მშვიდობისამ, 16 მაისი საქმიან დილას ეთერს ვიწყებთ BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. Ყველას მოგესალმებით, დილო მშვიდობისა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ანა ლაპიაშვილთან ერთად ვკოკავთ თქვენთვის საქმიან დილას. მაისური, რომელიც ლეგენდარულ არგენტინელ ფეხბურთელს Diego Armando Maradona, 1986 წელს მსოფლიო ჩემპიონატის მეოთხე ფინალში ინგლისის წინააღმდეგ მატჩის დროს ეცვა სოთბის აუქციონზე რეკორდულ 9.300.000 დოლარად გაიყიდა. აღსანიშნავია, რომ სწორედ ამ შეხვედრაში გაიტანა მარადონამ ის ცნობილი საკამათო გოლი, რომელსაც ღმერთის ხელი შეარქვეს. Sotmis snobit, mai suristuis, umagleși și tavazeba, da, hlobit, 8.900.000 dolari, o, romelica sa comisie obis gatuali sinebit, scadia gaizarda, da, și adgina 8.300.000 dolari, iar is hvelaze magali pasi, radski aukcionze, sportul, samahsoro, nimci, odesme gada uhtia, tako get cu trom maradones, atnomriani mai suris gahidoas, sa aukcionu sahli, minimum 5.200.000 dolari, imedovnebda. Aucțiunile maisuri, englezii s-au pregătit pentru a crea bisericile nașevarțoalma. Steve Hodgman gamoitan, manatas clas 8.000 de ucitilis ჩემპიონატის მეოთხე ფინალური შეხვედრის დასრულების შემდეგ ფეხბურთში არსებული ტრადიციების შესაბამისად. Საკუთარი მაისური არგენტინელ ლეგენდარულ ფეხბურთელს მარადონას გაუცვალა. Შეგახსენებთ, რომ მატჩი სამხრეთ ამერიკელების გამარჯვებით 2-1 დასრულდა. Შედეგად არგენტინა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში გავიდა, სადაც უკვე გერმანიის ნაკრები დაამარცხა. Სწორედ ჰოჯი იყო ის ფეხბურთელი, რომელმაც შემთხვევით ბურთი მარადონასკენ გაუშვა. Არგენტინელმა კი ის მუშტის დახმარებით, ოპა, წავიდა. ინგლისელთა კარში გააგზავნა. Ბუნებრივია ეს თამაშის წესის დარღვევა იყო, თუმცა მსაჯებს აღნიშნული მომენტი იმ პერიოდში გამოეპარათ და გოლი ჩაითვალა. Სულ რაღაცა 4 წუთის შემდეგ მარადონამ ინგლისს კიდევ ერთი გოლი გაუტანა. 2002 წელს ფეხბურთის კომაგებმა ის საუკუნის გოლად დაასახელეს. აღსანიშნავია, რომ არგენტინის ფეხბურთის ასოციაციის დელეგაცია მიმდინარე კვირაში ლონდონში გაემგზავრა, რათა მარადონას ოჯახის სახელით აუქციონი შეეჩერებინა და როგორც გამოცემაზე სანიწერს დელეგაციის წევრები ეცადნენ სტივ ჰოჯი დაერწმუნებინათ მათთვის მაისურის არგენტინაში დაბრუნებისა და ბუენოს აირესის მუზეუმში გამოფენის საშუალება მიეცა. გინესის მსოფლიო რეკორდების მიხედვით კი ამ დრომდე ყველაზე ძვირადღირებული საფეხბურთო მაისური, რომელიც აუქციონზე გაიყიდა, ერთ დროს პელეს ეკუთვნოდა, ის ბრაზილიელ ლეგენდას 1970 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში ეცვა, როდესაც ბრაზილიამ იტალია დაამარცხა. პელეს 10-ნომრიანი მაისური 2002 წელს გამართულ აუქციონზე 225.000 დოლარად გაიყიდა. Მოკლედ ესეთი ამბებია მაისურების თავს. ეგ რა არის, რომ იცოდეთ, რას წერს Google Trendy? Google Trendy-ის მონაცემებით ძიებებს შორის Stepan NFT Botas-ი ყველაზე პოპულარული, თუ იცით რომელ ქვეყანაშია მსოფლიოში და ამ პლანეტაზე. Diah, საქართველოში. Ეს იმას ნიშნავს, რომ მთლიანად ინტერნეტ ძიებებს შორის Stepan-ის NFT Botas ყველაზე მაღალი წილი უჭირავს საქართველოში, ვიდრე სხვა ქვეყნებში და სწორედ ამიტომ Google Trends-ის დანახმად საქართველოში Stepan-ის მიმართ ინტერესი 100 ქულით ფასდება. Შემდეგ ადგილზეა ჩინეთი, სადაც Stepan-ისადმი ინტერესი 38 ქულით ფასდება. Შემდეგ მოდის ჰონგ-კონგი და იაპონია 26-26 ქულით და ყაზახებიც კაი გაყოლა დადიან წინ და უკან 25 ქულით არიან მეხუთე ადგილზე. Blockchain Solana-ზე აგებული აპლიკაცია Stepan-ის მომხმარებლების რაოდენობა როგორც სოფლიოში ასევე საქართველოში ყოველდღიურად იზრდება. Stepan-ში თამაშის დასაწყებად მომხმარებელს თავდაპირველად NFT Botas-ის შეძენა უწევს, შემდეგ კი მომხმარებელი გარკვეული თანხის სანაცვლოდ NFT tokens, ანუ Botas იღებს, რის შემდეგაც სეირნობით, სირბილით სათამაშო კრიპტოვალუტას გამოიმუშავებს, რომელიც რეალურ თანხად შემდგომ უკვე გადაცვლით და ამიტომ არის, რომ დღის განმავლობაში შენ ხარ ჩემი ბატონი, ღამის განმავლობაში გარკვეული საათების დაცვით, სადღაც საღამოს 11 საათზე დილის 5 საათისკენ, მე საღამოს 5 საათზე ისევ, როცა შეივსებიან ენერგიით, ხშირად ნახავთ საკმაოდ მომრავლებულ მოსიარულე
საქართველოს მოქალაქეებს, მოდი ესე ვიტყვი, რომლებიც დადიან საიმუშოდ, რომ დღეში რამდენიმე მეთვრამეტი მოგცეთ ათეული დოლარი გამოიმუშაონ. Რა გინდა თქო, დაუდგით თვალი ევროპას და მთელ მსოფლიოს სტეპენში და სიარულში მაინც პირველები ვართ. Ჩვენ საქართველოდან ვართ, მე გიორგი ისაკაძე ვარ, გილოცავთ გიორგობას, ჯანმრთელობას და ღირსებას გისურვებთ ყველას და შევბერეთ 6 მაისის საქმიანი დილა. Საქართველოში ბილანის ქსელის მფლობელი იცვლება. Შესაბამის გადაწყვეტილებას კომუნიკაციების კომისიამ მხარი დაუჭირა. Კომისიის სხდომის მიხედვით კომპანიის 100%-იანი წელის მფლობელი ქართველი ბიზნესმენი ხუჩა მაკაცარია ხდება, რომელმაც წელის ნასყიდომის თაობაზე კომისია შერ კიდევ 4 აპრილს მიმართა. Республикур саун уқопос 1.800.000 долларის ღირებულების უახლესი სამედიცინო ტექნიკა გადაეცა და წინასწარი ინფორმაციით სამედიცინო დანიშნულების მოწყობილობები კლინიკას იაპონიის მთავრობამ იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს მეშვეობით გადასცა. Პროექტი მიზნად კლინიკის დიაგნოსტიკური და სამკურნალო შესაძლებლობების გაძლიერებას ისახავს სათანადო ტექნიკური აღჭურვილობით და პერსონალის შესაბამისი გადამზადებით. Რუსეთი 1 ივნისიდან 1 ტონამდე ზუმზირის ზეთზე ექსპორტის გადასახადს 372 დოლარი ლარიდან დაახლოებით 525 დოლარამდე გაზრდის. Ამას გარდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით ზესუმზირის შროტის ექსპორტისას ბაჟი 96 დოლარიდან 105 დოლარამდეა გაზრდილი. Რუსეთიდან ფულად გზავნილებზე საქართველოს დამოკიდებულება შესაძლოა შემცირდეს. Ამასთან დაკავშირებით საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო მუდის ინვესტორ სერვისის მონაცემებში აღნიშნული, რასაც სააგენტო ტრენდი ავრცელებს. Მუდისის მონაცემებით გასულ წელს საქართველოში ფულადი გზავნილების მთლიანი ოდენობიდან რუსეთის წილი იყო 17%, რაც იტალიიდან გზავნილების ანალოგიური მაჩვენებელია. ფედმა მონეტარული პოლიტიკა 0.5 პუნქტით გაამკაცრა. ბლუმბერგის ინფორმაციით ეს ამერიკის ფედერალური სარეზერვო სამსახურის მიერ საპროცენტო განაკვეთის ყველაზე მაღალი ზრდა 2000 წლის შემდეგ. მსოფლიოს მასშტაბით ენერგორესურსების სურსათის და საქონლის გაძვირების ფონზე თურქეთში ინფლაციის მაჩვენებელი მკვეთრად არის მომატებული. აპრილში წლიურმა მაჩვენებელმა 79.97% შეადგინა, რაც გასული 20 წლის უმაღლესი ნიშნულია. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, წინა თვესთან შედარებით ქვეყანაში ინფლაციის დონე კიდევ 7.25%-ით არის გაზრდილი, რაც ექსპერტების შეფასებით ძირითადად რუსეთ-უკრაინის ომთან არის დაკავშირებული. Უძრავ ქონებაზე ფასები იზრდება. კომპანია Domus Development-ში ამბობენ, რომ პროექტში ამ ეტაპზე ფასი ზრდა 10-15%-ის ფარგლებში მერყეობს. Თუმცა გაძვირების მიუხედავად მოთხოვნა საშუალო და მაღალ სეგმენტში კვლავ მაღალი რჩება. Გაძვირებული მშენებლობა და მოლოდინი, რომ ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. Რეალობა რა არის ახლა საუკეთესო არჩევანი ამ მიმართულებით უძრავი ქონების პოტენციური მყიდველებისათვის? Ამ თემაზე თამარ მაშავასთან არია ჯგუფის პარტნიორთან და დირექტორთან ერთად ვისაუბრებ საქმიანი დილას ეთერში. Პარტნიორობა მდგრადობისათვის პროექტით შემოგვიერთებიან დღეს ტრადიციულად ჩვენები. Პირდაპირ ეთერში სალომე ზურაბიშვილი, გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის აღმასრულებელი დირექტორი, ნიკა მამუკელაშვილი, საწარმოო საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელს და გიგი გაჩიჩილაძის კომპანიამ ისას აღმასრულებელ დირექტორს უმასპინძლებს. Ველდება საჯაროდ და მტკიცებულების მოთხოვნა სასამართლოში. უჩა მამასაშვილი ანტიკორუფციულ მოძრაობას უჩივის და მორალური ზიანის სასანაზღაურებლად 150.000 ლარს ითხოვს. Უშიტელი ეთერის გაგრძელებას გთავაზობთ ამირან გიგუაშვილი შემოგვიერთდება საქმიან დილას პირდაპირ ეთერში. Tipici capitalul regiunii obligații bizbazris pirueli indexi gamosta. Tonicem ce de șuri tipici capitalii suprosi brokeri și mocuierte pe date talepsi ca guziarepsi. Ეს ინფორმაციით გერმანიის მთავრობა ამუშავებს კანონ პროექტს, რომლის მიხედვითაც ყველა სანქცირებული იურიდიული და ფიზიკური პირი იქნება ვალდებული ქვეყანაში არსებული მისი აქტივები გაამჟღავნოს. Კადრები, რომელსაც აეხლა ნახავთ სრულად ეთერში, დავიწყოთ მეგობრებო გაშვება, დედამიწის ფინანსური ცენტრიდან არის. Იახ, თლათ Wall Street-დან, სადაც Wall Street-ის უშიშარი გოგონა რუსეთის ომს აპროტესტებს. მომიტინგეთა მცირე ჯგუფმა რუსეთის წინააღმდეგ პროტესტის ნიშნად უშიშარი გოგონას ქანდაკება უკრაინის დროშით შემოსა და ადგილობრივი პროტესტანტებმა აგერ რამდენიმე წუთით მსოფლიო ფინანსური ცენტრის მთავარი ექსპონატები უკრაინის სფერებში შემოსეს და ამგვარად შეახსენეს საზოგადოებას იმ ტრაგედიის შესახებ, რომელიც ტრიალებს შუაგულ ევროპაში, აღმოსავლეთ ევროპაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით, რომელიც რუსეთის ფედერაციის აგრესიის შედეგია უკრაინის წინააღმდეგ. ეს კი, რასაც ახლა ნახავთ, არის ხარკოვი. ხარკოვის ერთ-ერთი ცენტრალური პარკია,
romlis sametvalqureo kamerebma aghritsxes es Gorki sakhelobis tsentraluri parkia Kharkovshi romelis rus mshvidobis qopelebs da albat qvelaze humanur meomrebs msoplioshi romotatsvisats arvis jojoxetits ki albat miugebeli ikneba strategiul obiectivului, sau chiar obiectivul și aeriat, da, este aeriat în teli Ucraina. Romnii spăcti urat, sami, huti calaki, să cum ați dîdit de măzde li calakebe, spăcti urat nu am de gânat gurăs, dar tau idan arisă să șine beli. Israsă stuene xatua pusate unept, arisoret, Kharkovis, Gorki Sakhelobis, centraluri parkis, da bombuis, cadrebi. Tau izdroze, rusi miliarderi. Oleg Tinkovi, Talsahat, Vladimir Putinism, Okretari Gepshiris Hebuda, Oreta Chudmetels, Rus Vlogertan, Yuri Dutan, interviu și Manganes Hadarom, Putini, Imperatorii Undagahteso, Amdenime Drisinki, Oleg Tinkovma, Instagram Zedacerarom, Ucraina și Omi, Aris Sigije, Irupe Bian, Udana Shaulu Adamianebi, Tajaris Katsebi, Holo Kremlis și Nunikebi, Shokshi Arian, Romza Pusi, Dasa Sonevulat, Verzaulen, am fost în șemdec din Kovi, ați haideți să-mi rusați scheli suple bizețul izgamu, izulebuli gahta gai, idat, au visit cele bank din Kovi. Igicer sunt sacutari azris con izgamu, mukaram, masse, rogor sada mianze, romelice leike mi-a se brzuis, a ce ne psa regimis sabolo, dehumanizație. Mșvidobit din Kov bankom, mșvidobit rusetul, cer susi businessmeni, miliarderi Oleg din Kovi, Instagram ze, igi ați haideți să-mi scoeți business ruseci. Am umși gamarjubas, Ucraina susurubs, ruseci, araperi damcea, este sudia rusetistuis. Mă vii ca vei erterti, im țirerit hotagan, vinț muahirha, regimism iuhedava, dar adam sa hurebita șezlo. Otri, schoada sua, businessism nu-l da nașeneba. Suhvarom ce mi-a cocana sa bolot, gada i ceha arcaism și aternism sa, da da ghidebaș. Rus businessmen s-am duat lechemiaus. Igiram din imețelița de ea, sua cea mușorebulia business. Tinkov Banks, da gadartul i-am curnalobis, sakama odortul, tam zime curseps. Arvicic ideu, ramden svicot chleb, magram namdulat, arminda mukde miliarde bit, magram viho, aram zadam șișara da cmori, ugacovat, este Tinkovis situabia, rogor susetis oligarchebis, odhmuzdati procentia. Șișrebo, erti sicot chlegak, da adamianivit unde aici horod, da imodrulat, Tinkovi madloba suhtis, businessmen Vladimir Potanin rom moaherha mistuis karigebis dasuleba miuhedavat imisa rom pasit kmaqopili tsalsakhad ar aris. Kveqnidan mimaqs brendebi Tinkov da Ladacha. Isini chems ojaqs ekutnis da ar minda isini gavsvaro rusi jariskatsebis da ukrainelebis sisxit. Ukraina gaimarjobs imitom rom sikete qolotvis amartsqebs porotebas ase gvasstavlidnen. Pasarul din școală și cuvântul sicetes de ce-am telo bazgi surat. Cers Oleg Tinkovi s-a cutat în Instagram guerță. Ide vertam bau, s-a să-ți miu ageni, aris cartuli borgiomist, hana me patronis, Michael Friedman îți stau, s-ar suldeba probleme. Bi am girat saprange, ci s-a întropeși, da, adares Friedman îți cutnili vila, rațaris Eurocap și sancție bisnațele, da, is misi calișuile bis Larisas, da, Ekaterines Sahelza Ilischevuda, ho, talca 1% am vili se cutnis Olga Eismans. Eismani, Michael Friedman îți copili meuglea, romozedat să asemim din dinare o smucleva, conebebis temaze, da, es informația, ce-ți rogot să arate și business agent, o să se uga gocinie. Ise es vila iqo prangul compania CNC Copabze, aser kuia companias, gaformebuli da soret aiam sami kalbatonis tanamesakutreobashia, radgan Friedman sakmaot sarpianat konda vilas tema aqobili, man es vila sheidzina, shemdgom gadaaforma kalishvilebze da qopil meoleze da shemdeg qovoltvirat ijaraze es vila daakhloebit 180-dan 400.000 euromde shemosavlas uzerda, romelits am kalbatonebis kharjebze იქნებოდა გადამისამართებული. Nu a qualaperia, jacuzzi-ს საუნიდან დაწყებული ვერტფრენის ასაფრენი ადგილებით დასრულებული და შესაბამისად ესეც სხვა აქტივებს შორის ფრიდმანისა მოექცა დაყადაღების ქვეშ. Rusulma internet platforma, mi-a sahelit ari proiecte, șeit orom, sam sahuri datova, rusetis prezidentis, Putin inspirat ma operatorma, mi-a sahelit Ilia Filatovi. Da, sam bavim mohtas, oret, ozdaut hteberos.
Putinis mier, Ucrainis tuis omis gamoçxadebis shemdeg, romelsats tavad Vladimir Putini da misi garemoçva samkhedro operatsias utsodeben. Putinis operatoris tuis bolo gadageba, soret 24 februarie aghmoçta, da Rusetis prezidentis monologi Ucrainis temas. Da informatsia samsakhuridan tsasulis shesakheb, man medias tavad daudastura, anu Filatov operatorma Kremlis, anu Putinisa. Miuachtie profesia și garnitare bispix. Da, agar minda, ca o acțiune ce mi se acumie nu va da chideu. Zalian Davigale, Zalian Davigale, ramdeni metuiani, domit, mudumiu carantici. Ați hadeps Ilia Filatovi, Putinis copilii, piradi operatori. Versia imișe să heprom, is samsahuri de anza movida, ucrainistui, omis gamuț hadeps mizezi, Filatovi uarnops. Am droistui, s-a zahărit spulia, rusul media și Ucraina și șecelis șemdec, telecompanie bi, datoves piroli arhidan Jana Agalakova, nu ținobili pactia Marina Ovsianikova, si da misi șevarna eterși ORTS, plakatit, șiaceret omi, da arda ugerot propagandas, ak gatuoben, Marina Ovsianikova, ehla germanul Liveltis, uștat-o, tanam șomeli gahlau. Asta e NTV Datova, Vadim Guskerma, da, ho, 21 aprilie, სახელმწიფო telecompania Datova, ghidă vertma, zamponma, mi se sahele, iar Alexandre Gurevici, da, is YouTube și internet se vise și acțelep, sa mogați o pas. Sakartvelo, Turketan, Satuito Gadazidovis, Tamatebiti, Nebartuis Gamo Opaze, Shetanhta, Saubaria, Saautomobilo Gadazidovis, Kotis Optimizacii, Shesahab Mihteu, Shetanhmebaz. Risa Puzolzec, Kartveli Gadamzidovis, Turkuli, Nebartuvi, Tamatebiti Gamo Opa, Economici Saministrus, Sahmeleto, Transporti Saagentoși, Atschadeben, Rom Shetanhmeba Gulismops, Tsarieli, Shesulis, Turtis Dabrunebis, Specialuri Nebartuvi, Saudenu Bizrdas. Ertme sa medze metit, 23%, holo mesame kveqanashi, kveqanidan 20%. Anu, saertashorisu saavtomobilo mimoslastan dakavshirebit, sakartvelo da Turketi, shesamamisi kvotis parglebshi tsvlian shemdegi sakhis nebartvebs. Mesame kveqanashi, tsarieli shesvlis tvirtis dabrunebis, ormkhrivi, anu tatvirtuli shesvla, tranzitul da tsarieli shesvlaze, portis datvirtvis uplebit, gadamzvidveli kompaniebis mkhridan Turketis mimartulebit, tvirtmzidvis nebartvebze motkhovna. Tamukidebuli atskhadia nebartvis saheobebze da motkhovna didia Turketshi tsarieli shesvlis da Turkis dabrunebis specialur erjerat nebartvaze, rats gamoçveulia sakartvelodan Turketshi saeksporto Turkis naklebobit da ris gamoc mat shezguduli raodenoba strafat itsureba. Aseve sakmaot didi motkhovna Turketis mesame kveqanashi kveqnidan nebartvaze risi sashualebitas gadamzidvelobs sheuzdia Turketidan tvirti tsaiqon sva mesame kveqanashi da vinaidan Turketis mkhare itsavs sakutar bazars da tsdilobs sakartveloshi an sva kveqanashi Turketidan sakonlis eksportze dzirdat tavisi gadamzidvelobi daasakmos igi sakartvelos mkhares mesame kveqanashi da tsarieli shesvlis anu dabrunebis erdjerat nebartvebs mainc shezguduli raodenobit atsodebda rats periodulat kmnida deficits da aghnishnuli sakhis nebartvebs regionaluri ganatsilebis miznit saagento mat rogorc tsesi gasems im gadamzidvelebze romlemats tslis ganmalobashi uke gamoiqenes adre tsagebuli amave sakhis nebartva rats shekheba or mkhrev datvirtul tranzitul nebartvebs isini kartul mkhares sakmanise meti gaachnia Turketi sakartvelosთვის საერთაშორისო ვაჭრობაში და შესაბამისად საავტომობილო გადაზიდვებში ერთ-ერთ მთავარ სავაჭრო ქვეყანას წარმოადგენს და პარტნიორს და როგორც ზემოთ ვახსენეთ საქართველოს მხრიდან ცარიელი შესვლის ტვირთის დაბრუნების და მესამე ქვეყანაში ნებართვაზე განსაკუთრებული მოთხოვნაა და შესაბამისად ამ სახის ნებართვების კოდის გაზდაზე ბევრად არის დამოკიდებული საქართველოს ეკონომიკის და მოსახლეობის უზრუნველყოფა შესაბამისი პროდუქციით. Ეს დადასტურებულად უთხრეს BMG-ს სახმელეთო ტრანსპორტის რეგულირების სააგენტოში. Კიდევ რა დაინტერესებს ახლა ქართულ ბიზნესმენებს და მეტწილად მომხმარებლებს? ხო, თურქეთში ინფლაცია 70%-მდე ავიდა, ამაზე ცალკე მოგიყვებით. Რუსეთი 1 ივნისიდან 1 ტონა მზესუმზირის ზეთზე ექსპორტის გადასახად ზრდის $372-დან $525-ამდე.
Garda amisa, sopsis meuneobis saministros tsnobit, es mzdiris shrotis eksportis pasi, baji ukatsravat, 96-dan 105 dolaramde gaizarda da amas am informatsias rusuli saagentoa Interfaxi avtseleps, eksportis mtsuravi baji rusetma, cer kidev sharshan, 1 septembridan amokmeda. Aghnisuni mekanizmi 2022 წლის 31 აგვისტომდე იმოქმედებს. Სავარაუდოდ ეს რეჟიმი გაგრძელდება, მინდა რომ იმპორტიორები ამ კუთხით გაფრთხილდნენ და ცნობისთვის 15 აპრილიდან რუსეთმა მზესუმზირის ზეთზე კვოტირების მექანიზმის შემოღებით, რომლის მოცულობა 1,5 მილიონი ტონა არის, ხოლო მზესუმზირის შროტის კვოტის მოცულობა მისი ვადაც მიმდინარე წლის 31 აგვისტომდეა განსაზღვრული. Იმპორტიორებმა თვალყური უნდა ადევნონ ამ სტრატეგიულ პროდუქტს, რომლის იმპორტირება საკმაოდ დიდი ნაწილით ჯერჯერობით ისევ რუსეთის ფედერაციიდან ხდება. Ის რომ ქართული საბანკო სისტემა დაუბრუნდა მოგებას, ეს ამბავი იცით. Ისიც იმედია იცით, რომ ეს ამბავი კარგია ქვეყნის ეკონომიკისთვის. Რაც შეეხება კიდევ ერთ საინტერესო ამბავს, უცხო ქვეყნის მოქალაქეთა შორის ქართულ ბანკებში ყველაზე მეტ თანხას რუსები ინახავენ. Ამის შესახებ საქართველოს ეროვნული ბანკის 2021 წლის ანგარიში არის საუბარი. Ანგარიში ნათქვამია, რომ 2021 წლის დეკემბრის მდგომარეობით უცხოელების დეპოზიტების შორის, რაც ამ დროს 5,300,000,000 ლარი გახდა, 14% რუსეთის ფედერაციის მოქალაქეთა დეპოზიტებზე მოდიოდა, რაც 748,000,000 ლარს შეადგენს. Მეორე პოზიციას 9% ისრაელის მოქალაქეთა დეპოზიტები იკავებდა, ეს 481,000,000 ლარი გახლდათ. მესამეზე აზერბაიჯანის მოქალაქეთა დეპოზიტები იყო 374,000,000 ლარით. 2022 წლის მარტის მდგომარეობით ქართულ ბანკებში უცხოელთა დეპოზიტები რეკორდულ ნიშნულამდე 5,600,000,000 ლარამდე გაიზარდა, ზრდა 1,830,000,000-ია, რაც წინა თვესთან შედარებით 330,000,000 ლარით, ეს არის თითქმის 100,000,000 დოლარი გაზრდილი. Აქედან 4,140,000,000 ლარი ფიზიკური პირების დეპოზიტია, ხოლო 1,460,000,000 ლარი კი უცხოეთის მოქალაქეთა დეპოზიტები. Ფიზიკური პირების დეპოზიტები ნაწილდება სხვადასხვა ბანკებს შორის, აქაც დომინაცია ორ წამყვან სისტემურ ბანკს აქვს, TBC-ს და საქართველოს ბანკს, 1,720,000,000 და 1,700,000,000 ლარი. Ეროვნული ბანკის ანგარიში არ არის დეტალურად მითითებული, თუ რომელი ქვეყნის მოქალაქეთა დეპოზიტები არის გაზრდილი და ამის შესახებ დეტალური ინფორმაცია უფრო ჩაშლულად, ვისაც გაინტერესებს, ცხადია შეგიძლიათ BMG-ზე იხილოთ. 19 აპრილს საერთაშორისო სავალუტო ფონდმა წევრი ქვეყნების განახლებული მაკროეკონომიკური მაჩვენებლები გამოაქვეყნა, რომლებიც ერთმოსახლეზე საშუალო შემოსავალსაც მოიცავს. ქვეყანაში ერთმოსახლეზე შემოსავალი სხვადასხვა მეთოდოლოგიით ითვლება და ყველას თავისი დანიშნულება აქვს. Როდესაც მიზანი სხვადასხვა ქვეყნების ერთმოსახლეზე შემოსავლის შედარება, ამ დროს ყველაზე მართებული წყიდველობითი უნარის პარიტეტის. Ბევრჯერ აღიხსენეთ და კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს არის ეგრეთ წოდებული PPP-ის მიხედვით დათვლილი მთლიანი შიდა პროდუქტის გამოყენება. PPP მეთოდოლოგია ქვეყნის შემოსავალს მისი მსყიდველობითი უნარის მიხედვით განიხილავს და ვინაიდან ზოგადად დაბალშემოსავლიან ქვეყნებში პროდუქციაზე ფასები უფრო დაბალია, ვიდრე მაღალშემოსავლიან ქვეყნებში, ღარიბი ქვეყნების შემოსავლის მსყიდველობითი უნარი ყოველთვის მეტია. Ასეთი ქვეყნების რიცხვია საქართველო. Მაგალითად, საქართველოში 1000 დოლარის ყოველთვიური შემოსავლით გაცილებით უკეთი ცხოვრებ, ვიდრე შეერთებულ შტატებში. Სავალუტო ფონდის ბოლო კვლევით საქართველოში დახარჯულ თითოეულ დოლარზე 3.5-ჯერ მეტი მსყიდველობითი უნარი აქვს, ვიდრე შეერთებულ შტატებში დახარჯულს და მიმოხილვის მიხედვით ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავლით საქართველო 92 ადგილზეა 192 ქვეყანას შორის. Რეიტინგი 2021 წლის მონაცემებით არის შედგენილი, რომლის მიხედვით საქართველოში ერთ მოსახლეზე შემოსავალმა 16906 დოლარი შეადგინა. პანდემიამდე 2019 წელს აღნიშნული მაჩვენებელი 15608 PPP დოლარი იყო, ცხადია, რადგან 2020-ში საქართველოს ეკონომიკა 6,2% შემცირდა, ერთ მოსახლეზე შემოსავალი შემცირდა 14,754-მდე. 2019-ში საქართველოს რეიტინგში 96 ადგილზე იყო, 2020-ში 96-ზე დარჩა, რადგან სხვა ქვეყნებში შემცირდა ასევე შემოსავალი. 2021 წელს კი შემოსავალი დოლარებში 14,6% გაიზარდა, რაც მაღალი ზრდაა და საქართველო 92 ადგილზე გარდაინაცვლა. Საავადმყოფო ფონდის
ეს პროგნოზი 2022-ში საქართველოს ეკონომიკა 3.2%-ით გაიზრდება და ერთულ მოსახლეზე შემოსავალი $18,594 გახდება რეიტინგში. Კი, ისე 82 ადგილს დაიკავებს. Am გამოსახულში ერთულ მოსახლეზე შემოსავლის და არ არის დამოკიდებული მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე, ეს დამოკიდებულია ქვეყნის მოსახლეობის რიცხვის ცვლილებაზე, ინფლაციაზე შეერთებულ შტატებში, არის დოლარის მიმართ გაცვლით კურსზე. Საქართველოში მოსახლეობა მცირდება, რაც ერთ მოსახლეზე შემოსავლის ზრდას აჩქარებს. Და ისევე ასევე როცა ლარი დოლარის მიმართ უფასურდება, თუმასთან არ ახლავს ლარის გაუფასურების შესაბამის ინფლაცია, პიპიპი დოლარში ერთ მოსახლეზე შემოსავალი იზრდება. Სავალუტო ფონდის მონაცემებით 2021-ში ერთ მოსახლეზე შემოსავალი ყველაზე მაღალი ლუქსემბურგში იყო 131,000, მეორე ადგილზე სინგაპურია 116,000 და ირლანდია 112,000 მესამე ადგილზე. Luxemburgis economica 7%-ით გაიზარდა, Singapore-ის economica 7.6%-ით, რეიტინგში მესამე ადგილს, როგორც გითხარით, Irlandia იკავებს, სადაც ერთ ადამიანს წელიწადში საშუალოდ 112,463 პიპიპი დოლარი შემოსავალი აქვს. საქართველოსთან ყველაზე ახლოს ირანია 16,000-ით, ლიბია 16,848 და გრენადა 16,705. საქართველოს მეზობელი ქვეყნებიდან ყველაზე მდიდარი მაინც თურქეთია 34,755, შემდეგ უკვე მოდის რუსეთის ფედერაცია 30,000-ით, აზერბაიჯანი საქართველოში, აზერბაიჯანში საქართველოზე ნაკლები შემოსავალია 15,882 და სომხეთში კი 14,661 დოლარია. ყველაზე ღარიბი ქვეყანა ბურუნდია ამ სტატისტიკით, სადაც ერთი მოსახლის საშუალო წლიური შემოსავალი $80-ს უტოლდება, შემდეგ სამხრეთ სუდანი მოდის და ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკა 1021 დოლარით. Თუ მოვასწარი, კი, ვასწრებ კიდევაც, პარემ გეტყვით საპენსიო სისტემაზეც. Საპენსიო სისტემის ხარისხი მსოფლიო მასშტაბით მნიშვნელოვნად განსხვავდება, რაც რიგ ეკონომიკურ, პოლიტიკურ და სოციალურ ფაქტორებზეა დამოკიდებული და ქვეყნების უმეტესობაში დაგროვებითი ან ნაწილობრივი ჰიბრიდული საპენსიო სისტემები გვხვდება. Ასევე ხშირია კერძო საპენსიო ფონდების და სხვა საფინანსო ინსტიტუტების ჩართულობის შემთხვევები. Აღნიშნული მოცემულობის გათვალისწინებით პრაქტიკულად შეუძლებელია პენსიის მოცულობის გამოთვლა და თანხის ნომინალური მაჩვენებლის მიხედვით ადეკვატური საერთაშორისო რეიტინგის შემთხვევა, თუმცა Mercer CFA-ის კვლევითი ინსტიტუტი უკვე წლებია აქვეყნებს გლობალური საპენსიო რეიტინგს, რომელიც თითქმის ყველა ძირითად ფაქტორს ითვალისწინებს და ქვეყნებს შესაბამის სარეიტინგო ქულებს ანიჭებს. Da, სწორედ ამ ინსტიტუტის, ავტორიტეტული ინსტიტუტის რეიტინგს არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, საინვესტიციო ფონდი და გამოცემა ეყრდნობა. Მე გთავაზობთ ახლა საუკეთესო საპენსიო სისტემის მქონე ქვეყნების რეიტინგს ფულების მიხედვით და ის ასე ნაწილდება: ისლანდია პირველ ადგილზე 84 ფულით და მას მოყვება ნიდერლანდები, დანია, ისრაელი, ნორვეგია, ავსტრალია, ფინეთი, შვედეთი და ათეულს კრავს დიდი ბრიტანეთი და სინგაპური 71 და 70 ფულით. ამას მოყვება შვეიცარია, კანადა, გერმანია და 20-ში ბოლოს არის უკვე საფრანგეთი, ესპანეთი და ჩილე. Ერთი ამბავიც, ვიდრე სიუჟეტზე გავალთ, დიდი ბრიტანეთის საგადასახადო სამსახურმა გამოიხმო, ანუ გააუქმა მოსკოვის საფონდო ბირჟის საერთაშორისო სტატუსი, რომელიც ენიჭებათ გარკვეული საგადასახადო შეღავათებისთვის. ცნობილია, რომ კომპანიებს, რომლებიც აქციებით ვაჭრობენ საერთაშორისო ბირჟის სტატუსის მქონე პლატფორმაზე, შეუძლიათ გარკვეული შეღავათებით სარგებლობა. ხო და 19 აპრილს დაქადანებული ბრიტანეთის მთავრობისგან, რომ მოსკოვი დაკარგავდა საერთაშორისო ბირჟის სტატუსს, 5 მაისს შესრულდა. საფრთხე არ ეხება არსებულ ინვესტიციებს ბირჟაზე გავლით, აი ყველა სხვა ნებისმიერი ახალი, რაც იქნება, ვერ ისარგებლებს ამ სიკეთეებით, რაც ბირჟის აქციების განთავსებას ახლავს, რადგან მოსკოვის ბირჟა აღარ ატარებს საერთაშორისო ბირჟის სტატუსს. Დაპირებული სიუჟეტი ეხება საქართველოს იმპორტიორთა ასოციაციას, რომლის მონაცემებით 2021 წელს ქვეყანამ უკრაინიდან რეექსპორტირებული ავტომობილების ჯამში $88 მილიონი შემოსავალი მიიღო. ასოციაციის დამფუძნებელი ბრძანებს, რომ წელს უკრაინის ბაზარი დაკარგულად ითვლება, ხოლო რუსეთ-უკრაინის ომის გამო ახლა ბაზრების ხელახლა გადალაგების პროცესი მიმდინარეობს. თუ ადრე ავტომობილების რეექსპორტში მეორე ადგილს უკრაინის ბაზარი იკავებდა, ახლა მას შუა აზიის ქვეყნები ანაცვლებს.
საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის ინფორმაციით 2021 წელს ქვეყანამ უკრაინიდან რეექსპორტირებული ავტომობილებით ჯამში 88 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. 2021 წლის პირველ კვარტალში მიღებულმა შემოსავალმა 20 მილიონი დოლარი შეადგინა. 2022 წლის პირველ კვარტალში ეს მაჩვენებელი 66%-ით შემცირდა და 7 მილიონი დოლარი შეადგინა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კლება 13 მილიონი დოლარია. ასოციაციის დამფუძნებლის თქმით, წელს უკრაინის ბაზარი დაკარგულად ითვლება, ხოლო რუსეთ-უკრაინის ომის გამო ახლა ბაზრების ხელახალი გადალაგების პროცესი მიმდინარეობს. Სანამ ომი დაიწყებოდა, ის განახევრებული იყო იანვარ-თებერვლის მონაცემები, იმიტომ რომ ომის მოლოდინში იყვნენ. Და აი მარტში უკვე როცა ომი დაიწყო, ფაქტიურად თამამად შეიძლება ითქვას, რომ განულებულია. Ucraina იყო ავტოიმპორტის ბაზარზე იყო მეორე ადგილზე, მაგრამ ეხლა გადავიდა ფაქტიურად, ეხლა ფაქტიურად 88 მილიონი დოლარის მოცულობის ბაზარი დავკარგეთ და მეორე ადგილზე გადმოვიდა ყაზახეთი. Რუსეთ-უკრაინას შორის ომის დაწყებიდან დღემდე რეგიონში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე გლობალ ავტოიმპორტში გაყიდვების 200%-იანი დანაკარგი აქვთ. თუმცა ბოლო პერიოდში უკრაინის ბაზარს გამოცოცხლებას ამჩნევენ, მაგრამ კომპანიის დამფუძნებელი ჯერ კონკრეტულ მოლოდინებზე ვერ საუბრობს. Ucrainis bazari, Azerbaijanis bazartan, საერთოდ კავშირში არ იყო, მაგრამ Azerbaijanis bazari ძალიან გაჩერებული იყო, იგივე ვთქვათ ყაზახები, რომელიც ძალიან აქტიურები არიან დღეს და იგივე ყირგიზები. Ucrainis bazari ბოლომდე არ დაკარგულა და თუნდაც ვთქვათ აი აპრილის 20-მდე ხო საერთოდ Ucrainis დროშა არ ვაჭრობდა ამერიკულ აუქციონებზე. Თუმცა უკვე გამოჩნდა 20 აპრილიდან და ეს იმის მანიშნებელი და იმისაც არის, რომ რაღაცა პოზიტივისკენ მივდივართ. Გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, კავკასიის ავტოიმპორტში უკრაინის ბაზრის გამოკლებით ჯამში გაყიდვების 20%-იანი კლება მიიღეს. კომპანიის გენერალური დირექტორი ბაზრების ბუნებრივ გადათამაშებაზე საუბრობს. მათი დაკვირვებით, შუა აზიის ბაზარმა სრულად ჩაანაცვლა და გადააჭარბა იმ დანაკლის, რომელიც უკრაინის ბაზრის ჩაკეტვითაა გამოწვეული. Შუა აზიის ბაზრებზე საკმაოდ, ასე ვთქვათ, დეფიციტი წარმოიქმნა საავტომობილო ეს რუსეთის ბლოკადის გამო. Ასე ვთქვათ, იმ ბაზრებზეც იგივენაირი დეფიციტი წარმოიშვა, იმიტომ რომ რუსეთში ყველა წარმოებელი გაჩერდა, იქ მანქანების მიწოდება ვეღარ ხდება და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ერთადერთი ჰაბი, რომელიც შეიძლება მომარაგდეს ეს ბაზრები, საქართველო დარჩა. Კავკასიის ავტოიმპორტის გენერალური დირექტორი საუბრობს იმაზეც, რომ უკრაინიდან განულებულმა გაყიდვებმა ბოლო 2-3 კვირაა დაბალი ტემპებით აღდგენა დაიწყო. Ძირითადად გამპირობებულია იქ უკრაინაში განბაჟების ტარიფები მთლიანად გაანულეს, ასე ვთქვათ, ამ საგანგებო მდგომარეობის, საომარი მდგომარეობის პერიოდში განბაჟება იქნება ნულოვანი ტარიფით დაიბეგრება, რამაც დაასტიმულირა და როგორც ამერიკიდან, ისე საქართველოს ბაზრიდანაც დაიწყეს უკვე ნენელა ავტომობილების გაყვანა. Ну, ეს ასე ვთქვათ, საბორნე გადაზიდვით მიდის ევროპის პორტებამდე, ბულგარეთში და იქიდან ავტომზიდებით, ასე ვთქვათ, შედიან დასავლეთ უკრაინიდან. 2021 წლის 11 თვეში საქართველოდან დაახლოებით 58000 ერთეული მსუბუქი ავტომობილის რეექსპორტი განხორციელდა, რაც პანდემიური 2020 წლის მაჩვენებელს 56.6%-ით აჭარბებს. თუმცა მკვეთრად ჩამოუვარდება პანდემიამდელ რიცხვებს. 2019 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოდან დაახლოებით 91000 მანქანის რეექსპორტი განხორციელდა, 2020 წელს კი 37000 ერთეულის.
Companie Beeline is împlobeli ცნება ფრიდმანთან დაკავშირებული ფირმა კომპანიის 100%-იან წილს ხვიჩა მაკაცარიაზე ყიდის შესაბამის გადაწყვეტილებას დღეს საქართველოს კომუნიკაციების კომისიამ დაუჭირა მხარი. Კომისიის ხდომიდან ირკვევა, რომ კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი ქართველი ბიზნესმენი ხვიჩა მაკაცარია ხდება, რომელმაც წილის ნასყიდობის თაობაზე კომისიას 4 აპრილს მიმართა. ŠPS Vion Georgia Holding BV-sgan am companiis kutnuli kompaniebis ŠPS Watertrail Industries 100% წილის და ŠPS Investico Alliance-ის 100% წილის ფიზიკური პირი ხვიჩა მაკაცარიას მიერ შეძენა ელექტრონულ საკომუნიკაციო მომსახურებების ბაზაზე არსებულ კონკურენციაზე გავლენას არ მოახდენს და აღნიშნული ტრანზაქცია შეიძლება მიჩნეულ იქნას თავსებადად ელექტრონული კომუნიკაციების ბაზაზე არსებულ კონკურენტულ გარემოსთან. Შესაბამისად არ არსებობს აღნიშნულ ტრანზაქციაზე თანხმობის მიცემის დამოკიდებელი გარემოებები. IDS Borjom reorganizației შედეგად 49 ადამიანი გაათავისუფლა. Ამის შესახებ BMG-ს IDS Borjom-ის საქართველოში განუცხადეს. Ჯამში Borjom-ის ორივე ქარხანა 685 ადამიანს ასაქმებს. Როგორც კომპანიაში განმარტავენ თანამშრომელთა უმრავლესობა შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე დამსაქმებლის მიერ შეთავაზებულ ახალ სახელშეკრულებო პირობებს დათანხმდა და შეთანხმებას ხელი მოაწერა. შეგახსენებთ 4 მაისს Borjom-ის ქარხანასთან კომპანიის თანამშრომლების აქცია გამართა. Აქციის მონაწილეები კომპანიის მიერ ახალი ხელშეკრულების პირობების შეთავაზების გამო შექმნილი გაუგებარი ვითარების გარკვევისა და მათთვის სამუშაო ადგილების შენარჩუნების გარანტიის მიღების მიზნით გენერალურ დირექტორ ივანე მაჭავარიანთან და საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრას ითხოვდნენ. Საქართველოს პენსიონერებსა და 20 უცველებს სულ 341,7 მილიონი ლარის საპენსიო სესხები აქვთ აღებული. Ეს არის კრედიტები, რომლებიც სახელმწიფო სოციალური დახმარებით და პენსიებით არის უზრუნველყოფილი. Liberty Bank-ის მიერ ეროვნული ბანკისთვის გაგზავნილი ანგარიშიდან ირკვევა, რომ ამ კრედიტების ეფექტური საპროცენტო განაკვეთი 35,4%-ია. Პენსიით უზრუნველყოფილ სესხებს მხოლოდ Liberty Bank-ი გასცემს. Სტატისტიკის მიხედვით 2022 წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით სულ 378,168 ასეთი სესხები იყო მოქმედი, ანუ თითქმის ყოველ მეოთხე პენსიონერს და 20 უცველს მოქმედი საპენსიო კრედიტები აქვს. Საშუალოდ ერთი საპენსიო სესხის მოცულობა 923 ლარს შეადგენს. Ამჟამად საპენსიო სესხებზე Liberty Bank-ის მთლიანი საცალო საკრედიტო პორტფელის 30% მოდის. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტის აეროდრომს ახალი სამი მოსლო გოლფბილიკი და მოსაბრუნებელი მოედანი დაემატა. Ახალი რიგით მეექვსე სამი მოსლო ბილიკის საშუალებით საჰაერო ხომალდების მიერ ასაფრენ-დასაფრენი ზოლის დაკავებისა და მანევრირების დროს შემცირდა. Ამასთან გოლფბილიკი ყველა არსებული კომპანიისთვის ოპერირებას უფრო კომფორტულს გახდის. Პროექტში, რომელიც 26000 კვადრატულ მეტრზე მაღალი სიმტკიცის ხელოვნური საფარის მოწყობას მოიცავდა, კომპანია ტავ ჯორჯიამ 2.5 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. Ახალი სამი მოსლო ბილიკის შუქ სასიგნალო სისტემებით კომპანია საჰაერო ნავიგაცია მოზრუნველყო. Არსებული ხუთი სამი მოსლო ბილიკით, რა თქმა უნდა, აეროპორტი ოპერირებდა დღემდე, მაგრამ ახალი მეექვსე სამი მოსლო ბილიკი გაზრდის გამტარუნარიანობას, როგორც აეროპორტის, ასევე ასაფრენ-დასაფრენი ზოლის და უფრო კომფორტულს გახდის ოპერირებას ყველა იმ ავიაკომპანიისთვის, რომელიც ოპერირებს და მომავალში შემოვა ქართულ ბაზარზე. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კარგო ოპერატორებისთვის, დიდი ბორტებისთვის და შესაბამისად ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ მივცემთ შესაძლებლობას ახალ კარგო ავიაგადამზიდავებს, რომ საქართველოს ბაზრით დაინტერესდნენ. Ეს პროექტი საქართველოს ნავიგაციას დაუჭირდა 4 მილიონი ლარი. პროექტი გააკეთა საგულბა კომპანიამ IDPIM და შუქტექნიკით აღჭურვა იტალიურმა კომპანიამ მოჩემმა. Პროექტი ტვირთების გადაზიდვების მიმართულებითაც მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. Კერძოდ, ახალი სამი მოსლო ბილიკი დიდ გაბარიტიან თვითფრინავებს ასაფრენ ზოლთან დააკავშირებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა შესაძლებლობა ექნება საქართველოს ბაზრით კიდევ უფრო მეტი კარგო კომპანია დააინტერესოს და ტვირთების გადაზიდვის მიმართულება მნიშვნელოვნად განავითაროს. Ხედავთ მზარდ ნაკადს ტვირთების თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. Ეს სამი მოსლო ბილიკი ზუსტად დაკავშირებულია დიდ გაბარიტულ თვითფრინავებთან, ძირითადად კარგო თვითფრინავებთან, რომელსაც ტვირთი გადააქვს და თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მზარდია ინტერესი ინვესტორების მხრიდან, რომ კარგო მიმართულებები განვითარდეს. ზოგადად ქვეყანას აქვს პოტენციალი, რომ მათ შორის ავია გადაზიდვების კუთხით მოხდეს კარგო მიმართულების მეტად განვითარება თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა. Cargo hub-ის როლი შეასრულოს და ამ კუთხით ახალმა ინფრასტრუქტურამ, რა თქმა უნდა, თავისი წვლილი უნდა შეიტანოს.
თბილისის საერთაშორისო აეროპორტს ჯამში უკვე 6-3 მოსო სამანევრო ბილიკი აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის მთავარი აეროპორტი უფრო მეტ ისეთ ავიაკომპანიას მოემსახურება, რომლებიც დიდი ზომის საჰაერო ხომალდებით ოპერირებენ. Თქვა ამბოლ დროს და კიდევ უფრო მეტმა გამოსცადავ ამ გონი საკუთარ თავზე ბოტასი. Look Trendis მონაცემებით ძებნებს შორის Stepin NFT ბოტასი ყველაზე პოპულარული საქართველოშია. Უშუალოდ საქართველოში დღეს ხოთაშორის Stepinისადმი ინტერესი უფრო მაღალია ვიდრე Bitcoin-ის ან Ethereum-ის მიმართ, რომელზეც არის დაფუძნებული თავად ეს ბოტასი. ვიდრე სირბილ სიარულის დისციპლინებულ რბოლაში ჩავერთვებით, აუცილებელია ვიცოდეთ რამდენად სანდოა ეს ციფრული ბოტასი და რა უნდა ვიცოდეთ მასზე, სანამ ინვესტირებას დავიწყებთ. Რამდენიმე დღის წინ ამავე ეთერში მაყურებლების ისეთვის ჩეპტერ 25-ის მთავარი პროდუქტების მენეჯერმა განმარტა, რომ არ არის გამორიცხული Stepin-ი იყოს პირამიდა, მაგრამ ეს აზრი იმით ბათილდება, რომ მსგავსი აპლიკაციები ხელს უწყობს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და ასევე ძლიერი პარტნიორები ყავს, რაც მის წარმატებას და მდგრადობას განაპირობებს. მხარდამჭერებს შორის არის ხოთაშორის Binance-იც. Binance-მა მსოფლიოში ყველაზე პოპულარულმა კრიპტო ბირჟამ სულ ახლახანს კიდევ ერთი სიახლე შემოგთავაზა 5.800.000 დოლარის ღირებულების მოპარული კრიპტოვალუტების აღდგენა დაბრუნება შეწყვეტს. Binance-ის აღმასრულებელი დირექტორის Changpeng Zhao-ს განცხადებით, ეს თანხა იყო გადანაწილებული 86 სხვადასხვა ანგარიშზე. ჰაკერების ჯგუფმა, რომელსაც DPRK-ს უწოდებენ, დაიწყო მოპარული თანხის გადაადგილება. აქედან ნაწილი Binance-ზე ჩარიცხეს და Binance-მა შეძლო, რომ ეს 5.800.000 დაებრუნებინა და ჯამში ეს თანხა არის ძალიან მცირე მოპარული თან შედარებით 625 მილიონი დოლარია მოპარული. მსოფლიოს უმსხვილესი hedge fund-ის Brightwater Association-ის დამფუძნებლისა და ხელმძღვანელის რეი დალიოს შეფასებით კი საფონდო ბირჟაზე ტექნოლოგიური კომპანიების სპეკულაციური ბუშტი უკვე გასკდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კომპანიების აქციების ფასები რეალურ ღირებულებას უბრუნდება. მილიარდერი ინვესტორის განცხადებით ბირჟაზე აღმასვლის ძლიერი ტენდენცია 2020-ში დაიწყო, რაც COVID რეგულაციებით, საპროცენტო განაკვეთების შემცირებით და ინვესტირების მიმართ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილის დაინტერესებით იყო გამოწვეული. მოკლედ დროში ძალიან საინტერესო ინდექსები და კომპანიების აქციები მკვეთრად გაიზარდა. S&P 500-ის და Nasdaq-ის, მათ შორის Dow Jones-ის ღირებულებამ რეკორდული ნიშნულები დააფიქსირა. აღმასრულის ძლიერი ტემპი თავის მხრივ ბირჟაზე სპეკულაციური ბუშტის გაჩენის შესაძლებლობას ქმნიდა, რაც ფასების კორექციისათვის სულ უფრო ნაკლები შესაძლებლობა იყო. ბირჟის მუდმივი აღმასვლა კი შეუძლებელია, მას აუცილებლად მოყვება ვარდნა. ტრადიციულად სპეკულაციური შეფასების ყველაზე ძლიერი ტენდენცია ტექნოლოგიური კომპანიების მიმართ ფიქსირდება, რადგან ინვესტორებსა და ტრეიდერებს აქვთ მოლოდინი, რომ კომპანია ახალი და ინოვაციური პროდუქტისა და სერვისის შექმნას შეძლებს. ამ მოლოდინს ამყარებს მაგალითად ისიც, რომ მსოფლიოს 10 ყველაზე ძვირადღირებული კომპანიიდან 8 ტექნოლოგიურ სექტორშია წარმოდგენილი. მათ შორის არის Apple, Microsoft, Alphabet, Amazon, Tesla, Meta, იგივე Facebook, Nvidia და ასე შემდეგ. ერთი წლის განმავლობაში ტექნოლოგიური კომპანიების ღირებულება დაახლოებით მ13-ით არის შემცირებული, რაც იმის თქმის საშუალებას გვაძლევს, რომ მათი აქციები აღარ არის უკვე სპეკულაციური ბუშტის ზონაში, თუმცა ითვლება, რომ ზოგადი ბირჟა ისევ ზედმეტადაა შეფასებული, ამბობს რეი დალიო. გასულ 6 თვეში Tesla-ს საბაზრო ღირებულება დაახლოებით 22%-ით შემცირდა. 35%-ით დაეცა Meta-ს აქციების ღირებულება. Amazon-ის აქციების კლება 29%-იანია. 18%-ით შემცირდა Alphabet-ის საბაზრო კაპიტალიზაცია. Nvidia-ს აქციების ფასი კი 32%-ით არის შემცირებული. ამერიკელი ინვესტორის შეფასებით გადახურებული ფაზის დასრულება აუცილებლად არ გულისხმობს იმას, რომ ახლა უკვე საუკეთესო დრო არის ამ სექტორში წარმოდგენილი კომპანიების აქციების შესაძენად. თუმცა ბუშტის ჩაფუშვა მიუთითებს იმაზე, რომ რისკის დონე იკლებს, კორექციის დასრულების შემდეგ კი თავის მხრივ ზრდის პოტენციალი იმატებს. რეი დალიო ასე აღნიშნავს, რომ ისტორიულ მონაცემებზე დაყრდნობით უფრო დიდი შანსია იმისა, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში ტექნოლოგიური კომპანიების აქციები რეალურ ღირებულებაზე უფრო მეტადაც კი შემცირდეს, რაც თავის მხრივ საუკეთესო პერიოდია აქციების შესაძენად.
Soblez mașteptit energoresurse pe sursate se desaconis gazuire pe sponze, turkeci am să vezi inflații istorie, iar sunt nici nu la unet gazdele de april și trei urma maciunebelma, samut stăți hram, teli od hmste, ciutmeti mi-a sedi procente și etkina. Es gazului, oțițli sunt magalese nici nu lia. Statistica zero nu li s-am să holis informații, ține tu este în ședere, pentru că au nași inflații istorie și vedem teli od stahuti mi-a sedi procente de gaze, dar sunt experta pe șepa se pit zilite, ducă și deba oms, romeli, truset, ma ucrainist, ține au decât amoițco. Erzărița ci sa transporto harge pe turcheti sa tuis, as hutim telit schrami atât de procente de aris gazdele. Sursati sa de alcohol sa smele bizhile bule banki sa șolot od hmutstat schra procente de zrdaciuna. La ce heba ertuian period sa cobis de alcohol sa smele bizpasebi, sa metim telit od stătramet de mie de procente de gazdele. Sa schore bali sa hle bizhile bule bam sa șolot, și vedim telit ormutste sami mie se de procente de mate baciuna. Inflații zdoni zrda, mi-au tutep stavi sunt hrebi mazerom, ca ane și samam hmare bule pasebi imateps, eronului valutei sunt scodelobi tunariene pake, ikeleps. Experta pe șepa sebe, turke, ce inflații zdoni sunt cotre de zrdi, se irtertim tavari ganma pe robe beli mizezi, monetarului politic și șem subukeba, de centraluri banki smir, refinansire bizgane cotis, schrameti den tot hmet procentia nici nu lambe șem sireba. Rad prezident Recep Tayyip Erdogan este da jine buli, mothomiti rogan pe robe buli da, am proces eronului banki schenzoanele bits șețirne. Refinansire bizgane cotis șem sire biz procesi gagrzel de pasfars, nura persmuelit, rogor muslimi, pe emis, eteba zganma, cu prasat islamuri sau leba moitho sa ambops Erdogani, antemas ne dacă și lepit. Erdogani se arată tradițiul economic urhed obtenți, ne am de goba și opnis gamo, tanam de obis dat oba turketi centralului bankis opil prezident, Naji Agbals Mouția, romelic inflații și se ca oblat monetarului politicis gam ca treba să moitho da, Erdogani tanam de obis dan gada, care ne coronis pinasta ministriț Lutpi Eluanit, romelic aseve arizia rebdomis macroeconomic urșe hătură pe psanu, imasrom monetarului politicis განაკვეთით იყოს დაბალი. De ისევ ამერიკის კონტინენტის განო გადავინასოთ დაგპირდით, რომ მიმდინარე კვირაში განახლებულ მონაცემებს გაგიზიარებდით, მათ შორის სამედიცინო სფეროში მოღვაწე კომპანიებთან დაკავშირებით, რომლებსაც მონაცემები უნდა განიახლებინათ გასული კვარტლისა. ამერიკულმა ბიოტექნოლოგიურმა კომპანია მოდერნამ ფინანსური მონაცემების გამოქვეყნების შემდეგ აღნიშნა, რომ კომპანიის კვარტალური შემოსავლების ზრდა COVID-19 ვაქცინის გაყიდვებს უკავშირდება იანვარ-მარტში, კი მისი სუფთა მოგება იყოს 3 მილიარდ 600 მილიონი დოლარი, რაც სამჯერ მეტია, ვიდრე ჩაშან იგივე პერიოდში კომპანია სუფიქსირდებოდა. Რაც შეეხება კვარტალურ შემოსავლებს, ის შარშანდელ 1 მილიარდ 900 მილიონ დოლართან 6 მილიარდ დოლარამდეა გაზრდილი. Არადა ანალიტიკოსები ფიქრობდნენ, რომ 4 მილიარდ 200 მილიონი დოლარი იქნებოდა შემოსავლები. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინიდან მიღებულმა შემოსავლებმა მოდერნას შემთხვევაში 5 მილიარდ 900 მილიონი დოლარი შეადგინა და გასულ წელს იგივე მაჩვენებელი იყო 1 მილიარდ 700 მილიონის ფარგლებში. Კომპანია 2022 წლის პროგნოზით დაამტკიცა და პროგნოზის მიხედვით წელს კომპანიამ შემოსავალი უნდა მიიღოს 21 მილიარდი დოლარის ოდენობით. Მე მგონი არ უჩივიან შემოსავლების პროგნოზებს მიუხედავად იმისა, რომ COVID-19-თან დაკავშირებით ღელვა მსოფლიოს მასშტაბით არის ნაკლები. Არადა ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ COVID-19-ით გამოწვეული პანდემია დასრულებულია. Ჯერ იქამდე შორიაო, ამბობენ ჯანდაცვის ექსპერტები. Ნიღბების მოთხოვნის დაბულება და კი მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში შემსუბუქდა, მათ შორის საქართველოშიც. Თუმცა სამხრეთ კორეელების პოზიცია მკვეთრად ეწინააღმდეგება მათ შორის მთავრობის გადაწყვეტილებასაც. Ისინი თვლიან, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც სამხრეთ კორეელები პირბადის მოხსნაზე უარს ამბობენ, არის გარეგნობის ნაწილობრივი დაფარვა. სიუჟეტი უნდა ვნახოთ ამ თემასთან დაკავშირებით და გავგებთ კორეელებს პირბადის არ მოხსნასთან დაკავშირებით, რა დამოკიდებულება აქვთ და რა არგუმენტები ამ დროისთვის. Სამხრეთ კორეაში გარე სივრცეში ნიღბის ტარების ვალდებულება გაუქმდა, თუმცა მოქალაქეები მაინც პირბადით გადაადგილდებიან და მოხსნაზე უარს ამბობენ. სეულის ცენტრალურ უბანში თითქმის ყველა, ვინც გარეთ გადაადგილდება, პირბადით არის. Ბოლო ორი წლის განმავლობაში ვირუს გადავურჩი. Შესაძლოა ვალდებულება მოიხსნა, მაგრამ მე მაინც მირჩევნია თავი დავიცვა და ნიღბით გადავადგილდე. მითუმეტეს ისეთ ადგილებში, სადაც ბევრი ხალხი ირევა. ნიღბების მოთხოვნის ვალდებულება მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში შემსუბუქდა, მათ შორის საქართველოშიც. თუმცა სამხრეთ კორეელების პოზიცია მკვეთრად ეწინააღმდეგება მთავრობის გადაწყვეტილებას. ნიღბები გაუქმდა, არა მარტო გარე სივრცეში, არამედ ფრენის დროსაც. Ბევრმა ავიაკომპანიამ მიიღო ეს გადაწყვეტილება და მე ძალიან
nerviulo. Ar vici rogor movicce, roca momicev zavia prena. Pikrop aset dros pirbade auzilebelia. Expertemi tulian rom ertertii mizezi rizgamot samkhret koreelebi pirbadis mohtsnaze uarsamboben, ariz garegnobis nazilobrevi daparva. Samkhret koreashi romelsat khshirad uzodeben msoplios, plastikuri kirurgiis dedakhalaks, bevs jera rom lamazi da moceseregebuli garegnoba daekhmareba mat socialur da profesiul tsinslashi. Sahis nirbis tare barșeid zleba i cos fundamentori gamosavali silamazestan dakavshire buli stresis gan, magram adamieneps sheudzliat chveba ipon da amas chven nirbebis shenarchunebas ukavshirebt. Tumtsa ar sheguizdiam kholod es mizezi ganvikhilot. Upro zusti mizezi sheidzleba moizebnos Koreis socialuri tskhovrebis ertert uagresat ghirebul aspektshi, romelsats etsodeba pativissema. Pandemiis dros nirbebis tareba gachda rogoc sva adamienebis jamtelobis pativissemis nishani da es midgoma adamieneps cher kidev akt. Samkhret Koreashi adamianebs agar moetkhovebat sakhis nikhbebis tareba garet. Garda im shemtkhovebisa, rodesats estrebian ghonizdziebebs 50-ze met adamiantan ertad. Aseve kveqanam sheamsubuka COVID-is shezghutvebi, radgan qoveldghiuri shemtkhovebi 50-ze dabla daetsa, rats daghmavali tendentsia martshi 621-ze meti qoveldghiuri infektsiis dafiksirebastan shedarebit. Pensiile sociale care se numesc istorice, bici, săbanca mămșahură, bici, strigătoare, sunt acasă, bici, sate în deruți, în adevăr, bici, mireba, tertmet mai sitrebă. Informația este cândat cu sâmbătă, ministrul autorlepstă, năgrișnă sunt pensiile sociale care se numesc istorice, bici, săbanca mămșahură, bici, strigătoare, ocupirea bul teritoriului din Dunul Tășromiș, cândul bici sociale care se numesc istorice, comerțiului banca bici, aromat gânebici, ministrul smoatgilem, Tamar Bargalaia, masminslupdam, harema, tauzut fruct, enderși, monetele obosite, acasă, tehnicuri detalii care ne credește, cândat cu sâmbătă ministrul sădă socialuri vom să cure bisergen de aromat gânepma. La interesul om care este, sâmbătă trăiți banca, pus mi-a tot așa să vom își informația am sătând de ropi repetând dacă au șirăpit. Pulați gazet semnul bis gazet mi dar că bis sâmbătă cum vom să cure bisergen scutu sătuis sătând de roți nedată de bis mi repet aici repet tertmet mai. Enderși monetele obi sătuis nedată de bis aromat gâne companie pus texmeti mai sis chaturi cei de lepat. Când așa boli sătând de ropi repet bis mizani să pensiile se scutu 100% când cu tishem sirepa da banca. Romelic mamavalshi pensiebs da socialul gasatsemlebs daarigebs beneficiarebisatvis gatsemul seshebshi ganakvets sheamtsirebs aghnishnabs uzqeba gartselebul informatsiashi romelic shesabamis shekhodrastan dakavshirebit iqo mediistvis mitsodebuli sakartvelos pensionerebsa da socialura dautsvelebs sul 351.700.000 lari sapensio seshebi aqt amdroisatvis es aris kreditebi romlebit sakhamtsipo socialuri dakhmarebit da pensiebit aris uzrunqopili liberty bankis mier eronuli bankistvis gagzavnel angareshi aghnishnulia am creditebis efekturi saprocento ganakoti 35.4%. Pensiit uzrunqopil seshebs shoris Liberty Banki gasceps shesabamis seshs da statistikis tanakhmat tsels pirveli kvartlis mdgomareobit sul 370.168 aseti seshi iqo mokmedi, anu titkmis qovel meotkhe pensioners da socialur dautsols mokmedi sapensio krediti khonda. Sashualo da erti sapensio seshis motsuloba aris 923 lari sodenobit. Am droisatvis sapensio seshebze Liberty Bankis mtliani საცალო საკრედიტო პორტფელის 30% მოდის. Პენსიის გამცემი ბანკი შესაძლოა შეიცვალოს. 105 მილიონიანი ტენდერი გამოცხადებულია. აპრილში ჯანდაცვის ამინისტრომ სამინისტრომ პენსიის და სოციალური გასაცემლების სერვისის პროვაიდერი ბანკის შესარჩევად 105 მილიონიანი ტენდერი გამოცხადა და ამ გზით ჩერჩეული ბანკი პენსიებს 2029 წლის 1 იანვრამდე დაარიგებს. ტენდერში ბანკებისგან წინადადებების მიღება 11 მაისს დაიწყება და 16 მაისს დასრულდება, როგორც გითხარით. თუმცა კი ამჟამად არსებული პირობებით სახელმწიფო პენსიების დარიგებაში ფულს არ იხდიდა, ახლა ამ სერვისში ბანკებს დამატებით ანაზღაურებას მიაწვის. ანუ მიუაზრით ჩვენ გადასახადის გადამხდელები. Tenderii bancii pe șerchevien ori criteriul mișcă de tip. Primul criteriu mișcă e că pensii istorice pe zgâre bule pas anu. Romelii bancii upro ia pad istorice pe sahamci pos servicii și se bamsă pensias. Da am criteriu mișcă una și pas e vitros când s-a zgroliaris 80% Mă urmăresc ide upro munișnul lovani criteriu mi romlitat pensii sahamci bancii șercheva aris 100% gane cotii romlitat is xandaz mulepsta socialur dautsolebze seshs gasems. Gane cotebi satsqasi tsertelisatula bankta shorisi 100% ganakotis indeksidan daiqveba, romelits am droisatvis aris 10.6%. Maksimaluri ganakoti, romlidanats tenderši vajroba iqveba aris 15%. Anu saobaria 10.6%, kidev daumatot 15%. Anu qvelaze iapi seshi shesadzloa am pirobebis mikhadvit pensionerebisatvis iqos 25.6%, rats savaraudot kidev moimadebs. Anu bankebma unda dafiksiron 15%-ze naklebi ganakoti da sakhamtsipo shearchevs banks romelis tenderši ყველაზე
დაბალ საპროცენტო განაკვეთს და აფიქსირებს. Ის თუ რამდენად დაბალ განაკვეთზე შეჭირდება ვაჭრობა, ეს თავად ტენდერის მეშვეობით გამოჩნდება. Საპროცენტო განაკვეთის მოცულობაზე ტენდერის შეფასების კრიტერიუმი 70% სწორედ ამაზე იქნება დამოკიდებული. Ნახოთ, 16 მაისს ტენდერების მიღება დასრულდება და უკვე ვის არჩევს შესაბამისი უწყობა, ამას ცხადიან საქმიან მაყურებელს გაუზიარებთ. Ახლა უკვე სტუმრების მასპინძლობის დრო დგება საქმიანდილას ეთერში და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა მოგიყვეთ. TPC Capital-მა რეგიონში ობლიგაციების ბაზრის პირველი ინდექსი გამოსცა. თორნიკემ ჭედლიშვილი TPC Capital-ის უფროსი ბროკერი შემოგვიერთება ამ თემაზე სასაუბროდ რამდენიმე წუთში საქმიანდილას ეთერში. დაგვეულდეთ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. TPC Capital-მა რეგიონში ობლიგაციების ბაზრის პირველი ინდექსი გამოსცა, რომელიც ბაზრის შედეგიანობას ასახავს. Სუვერენული ობლიგაციების ინდექსი რეგიონის 10 ქვეყნის მიერ გამომუშავებულ 26 სუვერენულ ობლიგაციას ფარავს 2022 წელს TPC Capital-ის ინდექსის მომგებიანობა. Შემცირებულია როგორც რეგიონში არსებული გეოპოლიტიკური მდგომარეობის, ასევე დოლარში საპროცენტო განაკვეთის ზრდის მოლოდინის გამო. Ამავე მიზეზებიდან გამომდინარე, ინდექსის მომგებიანობა ჩამოვარდება მსოფლიოში ობლიგაციების ბაზრის სხვა ინდექსების მომგებიანობასაც. Ინდექსების მომგებიანობას TPC Capital-ი ყოველკვირეულად დაიანგარიშებს და ორ კვირაში ერთხელ რეგიონული ობლიგაციების ბაზრის განახლებული რეპორტის საშუალებით გამოქვეყნებს. Ჩვენ ვეცდებით, რომ ყოველ ორ კვირაში ერთხელ, რა თქმა უნდა, საქმიანდილას მაყურებელს ის გაუზიაროთ ჩვენი ეთერების საშუალებით. დღეს კი მოგვიყვებით პირველთან დაკავშირებით TPC Capital-ის რეგიონული ობლიგაციების ბაზრის უახლეს რეპორტს გაგაცნობთ და ამისთვის სტუდიაში თორნიკემ ჭედლიშვილი, საბროკერო მიმართულების ვიცე-პრეზიდენტი შემოგვიერთა. თორნიკემ, მოგესალმებით. Მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. Მოდი პირველ რიგში ავხსნათ, რატომ გადაწყდა, რომ ასეთ ინტენსივობით გამოგექვეყნებინათ, ვისთვის არის ეს ინფორმაცია, რას ასახავს, რა მონაცემებს ამუშავებთ და რაზე გააკეთეთ არჩევნებს, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერი ობლიგაციები და ნებისმიერი ინტენსივობა, მაგრამ თქვენ არჩეთ რეგიონი და ამას თავისი მიზეზები აქვს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. Prehistorii დავიწყებ, ბოლო ორი წლის განმავლობაში საკმაოდ გავაქტიურდით, როგორც ობლიგაციების გამოშვების კუთხით, ასევე მეორე ბაზარზე აქტიური ვაჭრობით და დაინტერესება ჩვენი ინვესტორების მიერ საკმაოდ დიდი არის ობლიგაციების ბაზრის მიმართ. დაახლოებით ორი წლის წინ გამოუშვით fixed income report-ი და ნუ გადავწყვიტეთ, რომ გამგეახლებინა, იმიტომ რომ უფრო გაგვემარტივებინა და უფრო ინვესტორზე მორგებული ყოფილიყო და ნუ როდესაც მუშაობდით ამ report-ზე, გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა ინდექსი იმისთვის, რომ ჩვენ ინვესტორებისთვის მიგვეცა საშუალება, რომ შეგვექნა benchmark-ი, რომელსაც შეადარებდნენ მათ მიერ ინვესტირებული ობლიგაციის მომგებიანობას. რატომ გადავწყვიტეთ რეგიონი? Ნუ ძირითადად ჩვენ ინვესტორები დაინტერესებული არიან რეგიონში ობლიგაციების ინვესტირებით, რეგიონის ობლიგაციებში ინვესტირებით, როგორც ქართული, ასევე
თქვათ ჩვენი სამ მეზობელი ქვეყნების ობლიგაციები და ანუ ამიტომ გადავწყვეტეთ რომ გავუკეთებინა აგვერჩია ესეთი ქვეყანა რომელიც მოიცავს ჩვენს რეგიონს ანუ რა თქმა უნდა ჯერჯერობით გამოკლებული გვაქვს უკრაინა და რუსეთი ამ გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამო თუმცა როდესაც სიტუაცია დაწინადდება სავარაუდოდ მიმომეტებთ უკრაინის და რუსეთს და შეგვექმნა ესეთი ბენჩმარკი რომელიც დაითვლებოდა ყოველ კვირეულად და გამოქვეყნებოდა ახალ რეპორტთან ერთად და ნუ ინვესტორებს მიეცემოდათ იმის საშუალება რომ შეედარებინათ თუ რა ხდება მსოფლიო ბაზარზე და როგორი პერფორმანსი აქვს ჩვენ ინდექსსა რანაირად მოძრაობს ქართული ფასიანი ქართული ობლიგაციები რეგიონის ობლიგაციებთან მიმართებაში. თორნიკე თუ ორჯერ ორი ინდექსია ხო? კი ბატონო, აქ ორი ინდექსია. რა და რა ინდექსებია? პირველი არის სუვერენული ობლიგაციების ინდექსი და მეორე არის კორპორაციული ობლიგაციების ინდექსი. ინდექს თავისი ასე ვთქვათ წესები აქვს. წესი იმაში მდგომარეობს რომ issue size ანუ გამოცემის მოცულობა უნდა იყოს სუმცირი 100 მილიონი დოლარი, იმიტომ რომ ლიკვიდური უნდა იყოს, რომ ჩვენ შევძლოთ რომ ეს ობლიგაცია თუ რომელიმე დაინტერესებს ჩვენს ინვესტორებს. მინიმალური ზღვარი ესე იგი. კი ბატონო, ვადიანობა უნდა იყოს 1 წელზე მეტი. კი ბატონო. და ნუ ასე ვთქვათ ევრო ობლიგაცია უნდა იყოს, ანუ დალისტული უნდა იყოს ან ლონდონში ან ირლანდიის საფონდო ბირჟაზე. იმისთვის რომ ვაჭრობადი იყოს და შემდეგ მეორე ბაზარზე ძალიან მარტივად მოახერხოთ შეძენა ეს ჩვენი კლიენტისთვის. ორთავე ორი კვირის ინდექსი აი ამის რეგლამენტაცია როგორ ხდება დროში თანმიმდევრულად ერთად გამოდის ცალცალკე აი როგორ ერთად გამოდის განახლებულ რეპორტში დაითვლება ყოველ კვირეულად გვიან გარიშებთ და ორ კვირაში ერთხელ ვაქვეყნებთ ანუ რეპორტს თავისი ასე ვთქვათ სტრუქტურა აქვს პირველი ნაწილი არის ზოგადად სოფლიოში რა ხდება და ბენჩმარკინგი გვაქვს ამერიკის საწლიანი treasury yield და ასევე მას ვადარებთ ჩვენ ინდექსებს და ასევე ჩვენ ინდექსებს ვადარებთ JP Morgan-ის emerging market ინდექსებს და ნუ ორ კვირაში ერთხელ ამას ვაქვეყნებთ ამის ანალიზს ვაქვეყნებთ ჩვენ. თორნიკე, ამ ნაწილში ბოლო კითხვა, მიგყვავს თუ არა ჩვენ ეს ყველაფერი იქით, როგორც მსგავსად მაგალითად არის TBC-ის მთავარი ეკონომისტის გზავნილი, რომელსაც თქვა ორშაბათობით უკვე ყველა ელის, ჩვენ ვცდილობთ თოთარნადარაია მაგ დროს მოვახვედროთ ხოლმე ეთერში და აპირებს თუ არა TBC კაპიტალის საბროკერო მიმართულება, რომ რაღაცა კონკრეტულ დროს მოლოდინის რეჟიმის გააჩინოს, იმიტომ რომ მე როგორც ხვდები სათაური, რაც ჩვენ ახლა გვაქვს პრინციპში ეკრანზეც წარმოდგენილი, იქნება პირდაპირ TBC-ის ინდექსი. დიახ, ეს არის TBC-ის ინდექსი, რა თქმა უნდა, ორ კვირაში ერთხელ ეს გამოქმედება ჩვენი ინვესტორები და ჩვენ პოტენციური ინვესტორები უნდა დაეალოდონ ამ performance, რა თქმა უნდა, ეს შედარდება სოფლიოში არსებულ სხვა ინდექსებთან, როგორც emerging market-ის ასევე განვითარებული market-ის ასევე high yield ბონდების ინდექსთან ამერიკასთან და ნუ შესაბამისად რა თქმა უნდა ჩვენი ინვესტორები უნდა ელოდნენ რომ ნახონ რა performance-ი აქვს რეგიონში არსებულ ობლიგაციებს, მათ შორის ქართულ ობლიგაციებსაც, იმიტომ რომ რეპორტში ერთი თავი ეთმობა ქართული ობლიგაციების performance, მათ სავაჭრო დონეებს და ნუ თქვათ განხილული იქნება ბოლო ორი კვირის განმავლობაში რა იყო, რა level-ზე ივაჭრებოდა ჩვენი ობლიგაციები. და მოდი პირველი ანგარიში შედეგები გავუზიარეთ ახლა მაყურებელს, სად არის საქართველო და რა პირველ ორი კვირა ალბათ ახლა არ გამოგვადგება, შეგვიძლია ტენდენცია ვთქვათ ომიდან გამომდინარე, იმიტომ რომ კოვიდი ცოტა უფრო გვერდზე დარჩა და ამ კოვიდის დროს საქართველოს ობლიგაციები არ გამოიყურებოდა ცუდად, მაგრამ აი ომის ფაქტორი რას პირველში უნდა აღნიშნოთ ის რომ ძალიან პოპულარული ქართული ობლიგაციები რაც გამოიხატება თუნდაც ევრო ობლიგაციებზე მოთხოვნით ბოლოს სილქანთის ობლიგაცია გამოუშვით იანვარში და საკმაოდ დიდი მოთხოვნა დაფიქსირდა. ნუ 2022 წელი რომ დაიწყო, ნუ ფასები საკმაოდ მაღლა იყო და მომგებიანობა დაბალი იყო, მაგალითად TBC ბანკის სინიორ ობლიგაცია რო ავიღოთ, კუპონი არის 5.75% და 2022 წელს დასაწყისში მომგებიანობა იყო დაახლოებით 4%. ნუ ომი რო დაიწყო, რა თქმა უნდა, ამას თავისი ეფექტი ჰქონდა. ნუ ამასთანავე დამატებულია ის, რომ საპროცენტო განაკვეთების ზრდა არის მოსალოდნელი დოლარში და ნუ უკვე რამდენიმე rate hike-ი ჰქონდა ფედის მიერ და კიდევ ველოდებით დაახლოებით 8 rate hike-ს. ეს რა თქმა უნდა აისახა ფასებში, ომის დაწყების შემდეგ ფასები საკმაოდ შემცირდა, რაც ნუ რა თქმა უნდა ჩვენს ინდექსის მომგებიანობაზეც აისახა. თუ დავაკვირდებით კარგად ჩარტს, მაგალითად მარტის, ანუ ომის დაწყებიდან მარტის დასაწყისში ინდექსი საკმაოდ დავარდა, მე მქონდა პატარა ამოსვლა, როდესაც პირველმა ტალღამ გადაიარა, თუმცა ამას დაემატა უკვე ფედერალ რეზერვის მიერ საპროცენტო განაკვეთების ზრდა და დაემატა ის, რომ ანუ ამერიკაში თვითონ ინფლაცია არ აპირებს ჯერჯერობით შეჩერებას და ამიტომ უფრო მეტი საპროცენტო განაკვეთის ზრდა არის მოსალოდნელი, მაგალითად წელს დასაწყისში თქონდა ჩვენ რომ უნდა ქონოდა 4
rate hike, eha musal ne liar guek neba sami guek guakta roaki de unda ema dosat tertmeti rate hike erat nici nasot a xlobit 3% am deia va Federal Reserve rate de nu amarat cum unda tauisical de naikonia chuns pasebze pasebi chemtire buli erat tauista va dasa xabsrum unge bianu ba risk azdili davisat cartuli riski a interese va sak maud beuri ari aset itres chuns invest orepsi sak maud gawakti urdit tunda cam martis periodi marti aprilis periodi da xlobit ecuchera risk azdili მეორად ბაზარზე ობლიგაციების ვაჭრობის ტენდენცია და ხალხი ძირითადად ილობს ანუ TBC ბანკის საქართველოს კაპიტალის სილქნის ობლიგაციებს, იმიტომ რომ ძალიან ასე ვთქვათ მიმზიდველ შემოსავლიანობას გვთავაზობს, მაგალითად საქართველოს კაპიტალის ობლიგაციის მომგებიანობა არის 8%, TBC კაპიტალის მომგებიანობა, TBC ბანკის ობლიგაციის მომგებიანობა არის 7%, რაც რა თქმა უნდა საკმაოდ მიმზიდველი არის, როდესაც ორი წელი არის დარჩენილი ობლიგაციის დასრულებამდე და ვისაც ქართული რისკი აინტერესებს და ასეთი ძალიან ბევრი არის ისიც საკმაოდ ასე ვთქვათ ხშირად მოგმართავს ჯერ რომ შევიძინოთ მათთვის ობლიგაციები და რა თქმა უნდა ჩვენც ასე ვთქვათ ვეუბნებით რომ აი ეს არის პერფორმენსი და ნუ შეგიძლიათ შეადაროთ თუ თქვენ ქართული რისკი გაინტერესებს საკმაოდ საინტერესოა ამასაც მოყვა ინდექსის გამოშვება ანუ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ესეც იყო რომ შეგვედარებინა რა თქმა უნდა ძალიან დიდი ინტერესი არის და შეგვედარებინა რისკიანობა მსოფლიოსთან რომ ვთქვათ აი ვაჩვენოთ ჩვენს ინვესტორებს რომ ვთქვათ რეგიონი იმდენად მიუხედავად ამ გეოპოლიტიკური მდგომარეობისა იმდენად რისკიანი არ არის როგორც სხვა აი იერეთო საქართველოს, რომ მე მახსოვს მათ შორის პანდემიის განმავლობაში საქართველოს ობლიგაციების განაკვეთი იყო ბევრად უკეთესი, ვიდრე მაგათაც სამეზობლოში, მათ შორის იმ დროს, როდესაც COVID ინფიცირების შემთხვევებით ჩვენ ნამდვილად არ ვიყავით საუკეთესო პოზაში თუ პოზიციაზე. ანუ ბევრად რთულად ჰქონდა ამხრივ საქმე, მაგრამ მაინც ამ ნაწილში ჰქონდა კარგი, აი დღეს რა ვითარება? იგივე ვითარება არის, თუ შევადარებთ მაგალითად თურქულ ობლიგაციებს ან აზერბაიჯანულ ობლიგაციებს ან თუ ჩავწავალთ აზიაში და ყაზახურში და ყაზახურ ობლიგაციებს და ასევე უზბეკურ ობლიგაციებს შევადარებთ, რა თქმა უნდა საქართველოს უფრო მიმზიდველია ამ კუთხით გულისხმობ, რომ ფასი ნაკლებით დაეცა, ნუ და იელდი შესაბამისად ნაკლები რაც გულისხმობს იმას, რომ ინვესტორს უფრო მეტად უნდა, რომ buy and hold-ი ქონდეს ქართული ობლიგაციებისთვის, ნუ ეს ჩვენთვის მოულოდნელი არ ყოფილა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ COVID-ის პერიოდში როგორც თქვენ ახსენეთ, იგივენაირი ტენდენცია ქონდა და ნუ რა თქმა უნდა ესეც იმას გულისხმობს, რომ ჯერჯერობით ჩვენი რისკი მისაღები არის ქართული რისკი მისაღები არის როგორც უცხოელი ინვესტორისთვის, ასევე ქართველი ინვესტორისთვის, რომ ინვესტირება განახორციელოს ობლიგაციების ბაზრებში. თონიკე, მეორე მხრივ, აი ესეთი კითხვა მაქვს. თქვენ არჩიეთ 10 ქვეყანა. დიახ. და ამ 10 ქვეყნიდან გამომდინარე არის 26 სუვერენული ევროობლიგაცია. მე კრიტერიუმები გავიგე. გავიგე კრიტერიუმები ობლიგაციების. ეხა მაინტერესებს ქვეყნების კრიტერიუმები აკოლთვის სისტემ ვერ ვიტყვირო ხა დავამიდის ფინანსურ სამყაროში, მაგრამ გეოგრაფიაზე რეგიონის ყოველთვის მიდის მსჯელობა. მე ვიცი თქვენ რას ადარებთ. აქ ამ შემთხვევაში TBC კაპიტალის საბროკერო მიმართულება სრულად საერთაშორისო სტანდარტებით არის ამერიკული თუ სხვა ელდებთან შედარებით, მაგრამ რატო ეს 10 ქვეყანა, არა 12 ან 7? პირველ რიგში კონცენტრირდით CIS რეგიონზე და რა თქმა უნდა თურქეთზე და ასევე აღმოსავლეთ ევროპაზე. მე შევადარეთ რისკიანობა ქვეყნების კრედიტ რეიტინგის მიხედვით. რა თქმა უნდა ავტომატურად გამოვრიცხეთ რუსეთი და უკრაინა, იმიტომ რომ ნუ ეს აუთლაიერი არის, მდინარე არის და ეხლა რო შეხედოთ მათ კრედიტ რისკს ძალიან გაზრდილია და რა თქმა უნდა ჩვენ ინდექსს ძალიან ხვევი დასწევდა და შემდეგ შევადარეთ ნახეთ ობლიგაციები ვის ქონდა გამოშვებული ევროობლიგაციები, მაგათ იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა არის უკრაინა შუა აზიური ქვეყნა მაგალითად რომ CIS რეგიონში გულისხმობენ და ობლიგაციები არ აქვს გამოშვებული, არ არიან აქტიური კაპიტალის ბაზარზე და ან იმდენად ცუდი ობლიგაცია არის გამოშვებული, რომ ასე ვთქვათ აუთლაიერია ჩვენი იმდან. შესაბამისად შევჯერდით ამ ქვეყანაზე აქედან გამომდინარე. შეგეპოვა კითხვა იქნება და ისევ ზოგად ნაწილზე გადავა. უფრო მეტად ვინ არის დაინტერესებული ამ გადმოსახედიდან, ანუ ვისთვისაც ამ ინდექსს აკეთებთ? ადგილობრივი ინვესტორები თუ იგივე რეგიონის? ორივე თანაბრად. შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ დიდია უცხოელების დაინტერესება და ძალიან დიდია მოთხოვნა უცხოელების მიერ ქართულ ევროობლიგაციებზე, განსაკუთრებით იმიტომ, რომ საკმაოდ ლიკვიდურია და თუ რამე შეიძლება შეუძლიათ და მაღალი იელდია.
ძალიან დიდი იყო მოთხოვნა კონკრეტულ მაგალითურად ქართულ სუვერენურ ობლიგაციებს, რომლის ილდიც გაიზარდა 6% არის დაახლოებით ახლა. ევრობონდებზე არის საუბარი, თუმცა ფაქტიურად არის შოვება, ასე რომ თქვა. არა, ხო, ანუ არ იყიდება, იმიტომ რომ არავის არ სურს მისი გაყიდვა, ასე თქვა, ძალიან კარგი არის. ანუ როგორც უცხოელები არიან დაინტერესებული, ასევე ქართველები არიან ძალიან დაინტერესებული, იმიტომ რომ როგორც გითხარით, აპრილ მარტში 6-ჯერ გაიზარდა მეორად ბაზარზე ტრეიდინგის აქტივობა ობლიგაციებში. Rat să nu ce am văzut popula pandemia din România, pandemia, nu, oricât s-a din România, îmi doresc să s-a să stă acolo, bine, bine, tendința condă, dar nu este gardzel de oricât oricât s-a dat, ce să vei oricât s-a oricât bine, de vreo debitor promedat găbăcti ur debit, dar să vei vreo debitor promedic companie gama ușeps obligația s rugut, rugut se vreo obligația s-a sfiat globul obligația s-a întors apetitii să mă aud, că da, motxonaris, motxonaris, rat că am uitat, ba, tunda, ce rugut să ertașor să nu mi-e da interesabil, magar tot silkenți euro obligații zera trebuie boda, Georgia Railways obligații zera trebuie boda, suverenul obligații zera trebuie boda, mătronari să amitom, argei cineva tu gamuș. Imediat risrom, esomis maciori se pectit, dar risc ebis gatualist cine bat stand atan gadaul, zda amnat lasi da obrun de bit sumeniu imunisul strati ca pandemia de madloba tonike, pe o de bit orgureși gana chlub blangaris tonike, pe de dușul sabrokero, mimartul ebis prezident smaspis lopti tibis capital din sacmeni la seterși. Mulțumesc. Mulțumesc. Este sac mult să interesu. Ozi 6 milioane lari spirta pe investiția pe fșii gita zgadza uli sac mea, nu poate efecti anopășia pasez, dragoandel BMG Drive-ul rubrica și vrea proiecte pe zămușa obs investiție, pe ce tehnologie pe sac, pentru pe care v-ați gătăm gita sta un domare sau tândel castrazez umas mizla. BMG Drive-ul გრძელდება Jeep Georgia, ჩვენი პარტნიორი და მეგობარი, აი ამ შესანიშნავი Grand Cherokee დღეს ინოვაციებზე და ტექნოლოგიებზე ვისაუბრებთ. ჯიტას ხელმძღვანელი ავთანდილ კასრაძე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი. Cargat, cargat. Cargat, cargat. Cargat, grila, Ramdenime startup-ia, romelsats, pirvela di angel investmenti, ukve aceuli aqts, rats zalian saintereso procesisken miutitebs, rom kartveli investorebis ndoba gachnda, mat shori saqis etapze qopis startup-ebis mkhardasaqerat da, ragat kmaunda sakhmtsifostan ertad, shedegi kide upro mnishnolovani sheizleba iqos. Me rats nakhe electronic comerția, pirul ze, gana sa te pistraudena, visul statistic urat,
procentulat mere modioda tu ars. Nu dres e trendului, ase vtet. Yeah. Ra aris, ra mimartulebebia, soplioshi da chventan, an rogor ganshodeba, tu ar ganshodeba chvents ragatsa miuqobit soplio inovatsiebis dinareshi vart. Faktiurat ასე ვთქვათ, პროცენტებში რაღა თქმა უნდა განსხვავება არის, მაგრამ ნუ ელექტრონული კომერცია ერთ-ერთი ხე ყველაზე დიდი მიმართულება, ზოგადად ფინანსური ტექნოლოგიები ეს ძალიან მოთხოვნადი მიმართულება არის და ამ მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ინოვაციური იდეები იქნება და მნიშვნელოვანია რომ ფინტექის მიმართულებით არის ყოველთვის ძლიერი გუნდი. Რაც არის ხარისხობრივად ძიძახი? რა თქმა უნდა, ხარისხობრივად, რაოდენობრივად ეხა ზოგადად საინფორმაციო ტექნოლოგიები რა თქმა უნდა ჭარბობს, იმიტომ რომ ნუ ძალიან დიდი ბაზარი არის საინფორმაციო ტექნოლოგიების, კონკურენცია დიდია, თუმცა ანუ უფრო მარტივია, ასე ვთქვათ, კონკრეტული solution-ის შექმნა საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში, თუმცა ჩვენ გვაქვს ასევე საინტერესო ინოვაციური იდეები მექანიკული ინჟინერიის მიმართულებით, ბიოტექნოლოგიების მიმართულებით და ასე შემდეგ. ენერგეტიკაც იყო ის. ენერგეტიკაც, მწვანე ტექნოლოგიები. რა თანხავ ჯამში ჯიტას გრანტების სახით მათ შორის გაცემული სტარტაპებისთვის ჩამურად რა რიცხვია? მთლიანობაში ჩვენ 2018 წლიდან დავიწყეთ სტარტაპების დაფინანსება, იყო ჯერ 100.000 ლარიანი საგრანტო პროგრამა და 2019 წელსვე დავაწიეთ 650.000 ლარიანი საგრანტო პროგრამა. ორივე საგრანტო პროექტის ფარგლებში ჯამში 26 მილიონ ლარზე მეტი თანხის კონტრაქტი არის გაფორმებული. ეს ყველა ჯერ გადარიცხული არ არის, თუმცა ანუ ეტაპობრივად ხდება რა თქმა უნდა ტრანშების მიხედვით სტარტაპების მხარდაჭერა, თუმცა მთლიანობაში ეს არის 26 მილიონი ლარი ღირებულების თანხა, რომელიც სახელმწიფომ პირდაპირ შეიტანა სტარტაპებში. თუმცა რა თქმა უნდა, სახელმწიფოს კიდევ უფრო ბევრი აქვს დახარჯული ინოვაციების ეკოსისტემის განვითარებაში, მაგრამ ეს არის ის თანხა, რომელიც პირდაპირ სტარტაპებში, ასე ვთქვათ, ინვესტიციის სახით განახორციელებს. ბატონო, ეფექტიანობა როგორ უნდა გავზომოთ? რა საზომიერთეულია? ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი ეს არის, რა დამატებითი ინვესტიციები მოიზიდეს, იმიტომ რომ ჩვენი ყველა პროექტი, რომელიც ჩვენს მიერ იქნა დაფინანსებული, არც ერთისთვის საკმარისი არ არის ის თანხა, რომელიც ჩვენ შეგვაქვს. ეს არის, ანუ თუ ინოვაციური სტარტაპისთვის ის 100.000 ლარი საკმარისი არის, მაშინ ის არ არის ინოვაციური სტარტაპი, იმიტომ რომ შეუძლებელია მსოფლიო ბაზარზე, გლობალურ ბაზარზე გახვიდე ამ თანხებით. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ეს არის საწყისი თანხა იმისთვის, რომ შემდგომ კიდე განვითარდეს, პირველი ნაბიჯები გადადგას, მცირე ვალიდაცია გააკეთოს თავისი ბიზნეს პროცესის და შემდგომ უკვე დამატებითი ინვესტიციები მოიზიდოს. 2021 წელი იყო ფანტასტიკური, ანუ 2020 წელსაც 35 მილიონი მოიზიდეს შუა პანდემიის დროს, ყველაზე მწვავე პანდემიის დროს, თან ეს იყო პირველი შედეგი, რომელიც სტარტაპებმა დადეს და 2021 წელს, მარტო ერთ წელს 250 მილიონ ლარს გაცდა მოზიდული ინვესტიციები ქართული სტარტაპის. ასევე პირველი გლობალური ექსიტი მქონდა 2021 წელს. რამდენიმე ჩვენი სტარტაპი მოხვდა მსოფლიო ტოპ აქსელერატორში, Y კომბინატორში და ასე შემდეგ. შესაბამისად, მთლიანობაში მთელი ასე ვთქვათ, ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენ დაფინანსებული სტარტაპები დღევანდელი დღის მდგომარეობით 94 მილიონი დოლარის ინვესტიცია მოიტანა ქვეყანაში, ჩვენ 26 მილიონ ლარ ჩადებულზე. ანუ ძალიან დიდი განსხვავება. თავარი გამოწევა დღეს იდეებია თუ ფინანსებს ეხლა მისაც თავარაბრად? ეს პროცენტულად როგორ? ხო, ანუ ჩემი აზრით მთავარი პრობლემა რო მაინც განათლებაში გვაქვს ჩვენ, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ გლობალური დონის ინოვაციური იდეებზე, აქ ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ჩვენ კონკურენციაში შევდივართ მთელ მსოფლიოსთან. საქართველოს უნივერსიტეტის დამთავრებული სტუდენტები შედიან ჩვეულებრივად კონკურენციაში MIT-ის სტუდენტებთან, Harvard-ის სტუდენტებთან, Stanford-ის სტუდენტებთან და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში ვიყოთ ერთ-ერთი ძლიერები განათლების მიმართულებით, რაც რა თქმა უნდა უზრუნველყოფს ხარისხს მერე იმ იდეებისას. ფული, ჩემი აზრით, ყველაზე ნაკლები პრობლემა არის, რაც ქართულ ინოვაციურ სტარტაპ ეკოსისტემას აქვს. რაც შეეხება ხარისხს, აქ გვჭირდება
პირველ რიგში განათლება და მეორე მხრივ რაც ჩვენ საციტაცკულ გვჭირდება ეს არის ინდუსტრიასთან მჭიდრო კავშირი. სამწუხაროდ საქართველოში ბევრი ინდუსტრიის წარმომადგენელი არ არის. შესაბამისად ჩვენ უბრალოდ მოკლებული გვაქვს მოკლებული ვართ ინფორმაციას რა პრობლემები არსებობს ამ ინდუსტრიებში შიგნით. ანუ ეს ზოგადად საინტერესო სტარტაპ პროექტები Google-ში დასერჩვით არ იწყება, რო? ანუ აი რაღაც კოსმოსურ ინდუსტრიაში რა პრობლემაა? ანუ ჩვენ გვჭირდება ადამიანები, რომლებიც იმ ინდუსტრიაში მუშაობენ, რომლებიც შიგნიდან დაინახავენ იმ წმოე პრობლემას, რომელიც არ ჩანს თითქოს გარედან და შემდგომ უკვე თავიანთი ინოვაციური გადაწყვეტით შესთავაზებენ ძლიერ ინოვაციურ პროდუქტს. ესე იქნება საუკეთესო ფინტეკები, ან ფინტეკების მართულებს ხარისხი იმიტომ არის, რომ ეს გარეპირი როგორც წესი ფინტეკიდები თარშებოდეს მუშაობდა ან ბანკში ან საფინანსო ორგანიზაციაში დაინახა იქ შიგნით რომ ხელა პრობლემები აქვს მსხვილ ორგანიზაციებს და როგორ შეიძლება ინოვაციური გადაწყვეტით საინტერესო იდეების შექმნა. კარგი, BMG Drive Blitz-ზე გადავიდეთ სხვა სივრცეში. კი ბატონო. ავტო კვირის რომელი დღეა შენთვის ფავორიტი? ყველაზე კარგი. შაბათი. სამუშაო კვირის კაცო. სამუშაო კვირი სამშაბათი. სამშაბათი. მიმოწერა თუ დარეკვა? მიმოწერა. ბოლოს რა სიმღერას უსმენ? ნამდვილად არ მახსოვს, სულ ჩართული მაქვს მანქანა. რა საფეხბურთო თამაშს მაჩს უყურებ ბოლოს? ფეხბურთს? ხო. ბოლოს მანჩესტერის თამაშს უყურებ. ისე ფეხბურთ თუ კალათბურთი? ფეხბურთი უფრო. მაგრამ მაგაზე მეტად ფორმულა 1. ბეტმენი თუ სუპერმენი? სუპერმენი. ის მარულაც რო არეწინოს, რკინის კაცი თუ კაპიტანი ამერიკა? კაპიტანი ამერიკა. სერგეი ბრინი და ბილ გეიტსი რომ იხჩობოდნენ და ერთის გადარჩენის შანსი ჰქონდათ, ოღონდ არ აქვს შექმნილი არც Google-ი და არც Microsoft-ი, რომელს გადარჩენთ? Google-ს ამ შემთხვევაში. ხო, რატო? ბევრად დემოკრატიული და მნიშვნელოვანი სისტემა შექმნა და დღეს პროცესები ბევრად უფრო გამარტივებულია Google-ის მეშვეობით, პლუს მათ შორის Google-ს აქვს ყველა ეს პროდუქტი, რაც Microsoft-ს აქვს. ფორმულა 1 ახსენე, უფრო გიყვარს. ვიშნო მოიყო შარში? Max-ს. რატო? Max-ი ჩემი აზრით არა მარტო თანამედროვეების ესეთი მასშტაბის და შესაძლებლობების მქონე პილოტი მეარ მინახავს. ძალიან დიდი ხანია ფორმულა 1-ს. ანუ არ ჩუმახერი იყო? ახლოსაც ვერ მივა ჩემი აზრით ვერავინ Max-თან. იმ დონის ტალანტია, წლების განმავლობაში ისეთი მანქანით ბოლომდე ჩემპიონ ბრძოლობაში იყო, რომ ნამდვილად 100%-ით დაიმსახურა. ნამდვილად 100%-ით. ეხლა Ferrari უფრო კარგია. ხო. ხო, სიძლიერით რაღაც მომენტში. ნომერ პირველი მანქანა ჯერ არ ყოლია Max-და. მართლა იმედი მაქვს, რომ არ ეყოლება, იმიტომ რომ უბრალოდ ვეღარ უყურებთ მაშინ Formula 1-ს. საინტერესოა, რომ ესაც უფრო სუსტი მანქანა ყავს Max-ს. მადლობა ავტო, წარმატებები გიტას და ყველა პროექტს, რომელსაც ახორციელებ და იმედია, რომ იდეები და ჩანაფიქრები, რომელიც გაქვთ თქვენ და რომელიც აქვთ ადამიანებს, ვინც ინოვაციების მიმართულებით მუშაობს, იქნება განხორციელებული, შესრულებული, მთავარია როგორც თქვენი განათლება და შემდეგ ფინანსებიც იქნება და გიტას კვერჩით გომის იმედიც ალბათ უნდა გქონდეთ ადამიანებს, ვინც ამ მიმართულებით აპირებს ინოვაციური პროდუქტების შექმნას. ძალიან დიდი მადლობა ბექა და ასევე მინდა პერსონალურად შენ და მთელ BMG გუნდს გადაუხადო უღრმესი მადლობა, რასაც თქვენ აკეთებთ ასევე სტარტაპების უკეთ წარმოსაჩენად, ყველა იმ მნიშვნელოვანი პროცესის გასასრულებლად და ეს მნიშვნელოვანია, რომ კიდე უფრო მეტი ადამიანი აქტიურად ჩაერთოს, როგორც ან გააკეთოს სტარტაპები, ან ინვესტიციები განახორციელოს, ნებისმიერ შემთხვევაში კონტრიბუცია გააკეთონ ამ ეკოსისტემაში. მე მახსოვს პულს არის, რომელიც თავიდან იწყებდა ჩვენთან ხშირი სტუმარი და შესაბამისად ძალიან შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ბევრი საეთერო დრო დავუთმოთ სტარტაპებს და ინოვაციებს. დიდი მადლობა.
საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით, საქართველო 2022 წლის განმავლობაში უკრაინელების დასახმარებლად ჯამში 14 მილიონ დოლარს გამოყოფს. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა დონორთა მაღალი დონის საერთაშორისო კონფერენციის უკრაინისათვის პარკლებში გამართულ საქველმოქმედო სესიაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მთავრობის მეთაურმა საქართველოს მიერ უკრაინისათვის გაწეული დახმარების შესახებ ისაუბრა და განაცხადა, რომ საქართველო უკრაინისთვის დახმარების გაწევას გააგრძელებს. საქართველოს უკვე გამოყო 7 მილიონი დოლარი და ჩვენ ვაგრძელებთ ომის შედეგად დაზარალებული და ამჟამად საქართველოში მცხოვრები 28000 უკრაინელის დახმარებას. საჰაერო და სახმელეთო გზებით უკრაინაში გაიგზავნა 500 ტონაზე მეტი ჰუმანიტარული ტვირთი. ჩემი მთავრობა დახმარებას უწევს დევნილებს უკრაინიდან, რა მიზნითაც უკრაინის მოქალაქეებისთვის უზრუნველყოფთ დაბინავებას, აუცილებელ პროდუქტებს, ტანსაცმელ საკვებს, სამედიცინო დახმარებას, ასევე სკოლების და ბაღების ხელმისაწვდომობას. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი მოძმეერის დახმარებას, რისთვისაც 2022 წლის ბოლომდე დამატებით გამოყოფთ კიდევ 7 მილიონ დოლარს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თბილისის საკრებულოს წევრების სამეწარმეო საქმიანობისა და პოლიტიკური შემოწირულობების ფაქტები შეისწავლა და დარღვევები მათ შორის სავარაუდო პოლიტიკური კორუფციის შემთხვევა დაადგინა. კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა სავარაუდო პოლიტიკური კორუფციის შემთხვევა კერძო თბილისის საკრებულოს ქართული ოცნების 29 დეპუტატიდან 16-მა ერთ დღეს 2021 წლის 12 ოქტომბერს შესწირა საეჭვო დიდენტური ოდენობის 5-იან 10000 ლარის თანხა პარტია ქართულ ოცნებას. 13-21 ოქტომბრის შუალედში კი კიდევ 5 დეპუტატმა ჯამში 65000 ლარი გადარიცხა ქართული ოცნების ანგარიშზე. გამჭირვალობაში მიაჩნიათ, რომ შესაძლოა ადგილი ჰქონდეს მესამე პირის მეშვეობით განხორციელებულ უკანონო პოლიტიკურ შემოწირულობას. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველო მიმართავს საჯარო სამსახურის ბიუროს შეისწავლოს წინამდებარე კვლევის ფარგლებში გამოვლენილი თანამდებობის პირების მიერ ქონებრივი მდგომარეობის დეკლარაციასთან დაკავშირებული დარღვევები და მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. Imunizacijos technikur mrševelta eronuli jgupis khamzvanelis Ivane Chkhaidis ganzkhadebit naadrevia koronavirusis pandemiis dasrulebaze saubari da sasurvelia darchenili shezgudorat sheizleba ditkhans pandemiis dasrulebamde shenarchundes man mouzoda mosakhleobas rom dakhurul sirtseebshi pirvadis tareba gaagrdzilon miukhedavad imisa rom ofitsialurad motkhona ar gvaqs zalyan kargi ikneba tu mosakhleoba dakhurul sirtseebshi nigbis tarebas gaagrdzeleps cher chotati naadrevia pandemiis dasrulebaze saubari ganmartavs Chkhaidze დაახლოებით 80-100% უფრო ძვირიჯდება პაციენტის ხუნალობა, ვიდრე დღეს არის თარიღი. კლინიკებისთვის ზარალიანი კარდიოქირურგიული და რეანიმაციული მომსახურება მას შემდეგ გახდა, რაც 2019 წლის ნოემბრიდან ჯანდაცვის სამინისტრომ 500-მეოცე დადგენილება გამოსცა და კლინიკებს აღნიშნულ მომსახურებაზე ტარიფები გაუთანაბრა. 500-მეოცე დადგენილების გარდა კლინიკებისთვის კრიტიკული გამოწვევაა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ჯერ კიდევ 2013 წელს დადგენილი ტარიფებით მუშაობა. სამინისტროს სექტორს ტარიფების გადათვლას დაპირდა, თუმცა ახლა აზერაშვილის უწყებას ახალი გაცხადებული მიზანი აქვს. Წლის ბოლოდან სამინისტროს სურს კლინიკების დაფინანსების ახალი მოდელი დანერგოს და DRG-ის სისტემაზე გადავიდეს. სანამ ჯანდაცვა ახალ სისტემაზე გადაეწყობა, კლინიკები 500-მეოცე დადგენილების ფარგლებში არსებული ტარიფების ინდექსაციას ითხოვენ, რასაც ჯანდაცვის ასოციაციას სამინისტროსთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებული აქვს. 500-ში ძალიან დიდი წილი არის რეანიმაციული და ინტენსიური საწოლები, რომლის აი ამ ტარიფში მოქცევა ნუ ძალიან დამანგრეველია ფინანსურად კლინიკებისთვის. პირობითად რეანიმაციის ტარიფი, რომელიც ადრე იყო 700, რაღაც 50 ლარი, მერე 600 რაღაც ლარი და ბოლოს 460 ლარზე ჩამოვიდა, ნუ წარმოუდგენლად დაბალია. იმ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, რომ სახარჯო მასალა გაძვირდა, მედიკამენტი გაძვირდა, კომუნალური გაძვირდა და ასე შემდეგ. Inflația, devaluația, ყველაფერი ერთად. Ჩვენი შეთავაზება არის ესეთი. Ანაზღაურების მეთოდოლოგია 520 დადგენილებაში თავად ჯანდაცვის სამინისტრომ გადაწყვიტა და თავად თქვეს, რომ აი ეს არის ჩვენი მეთოდოლოგია და ამით განსაზღვრეთ ეს ტარიფი. Არ უდაობთ და არ უკამათობთ იმ მეთოდოლოგიის სისწორეზე, ვამბობთ მხოლოდ იმას, რომ თუ ის მეთოდოლოგია სწორი იყო და ის მეთოდოლოგიით 2019 წელს დადგინდა ტარიფი, 2019 წლიდან 2022 წლამდე რა ცვლილებებიც მოხდა, ეს იქნება ლარის კურსი, თუ ეს იქნება დაკავშირებული კომუნალურ ინფლაციასთან და კომუნალური გადასახადების ზრდასთან, აი ამის გათვალისწინებით მოხდეს ინდექსაცია და ფასების ზრდა მოხდეს აი ინდექსაციის დადგენილი პროცენტის შესაბამისად. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში დადგენილ ტარიფებს რომ დავუბრუნდეთ, როგორც გაიგო
უკვე მოძველებული ტარიფების პრობლემა ყველა სამედიცინო დაწესებულების წინაშე არ დგას. Მნიშვნელოვანი გარემოება ისიც, რომ დადგენილებაში არსებობდა პუნქტი, რომლითაც კლინიკებს უფლება ჰქონდათ ყოველწლიურად ტარიფები 10%-ის ოდენობით გაეზარდათ. Თუმცა, როგორც ავერსის კლინიკის ხელმძღვანელმა განგვიმარტა, კლინიკებმა ტარიფები ზრდა მხოლოდ ერთხელ, 2013 წელს შეძლეს, მას შემდეგ კი ჯანდაცვის სამინისტრომ ამის უფლება კლინიკებს აღარ მისცა. Ნებისმიერ კლინიკას, რომელიც გაიხსნა 2003 წლის შემდეგ, მათ შეეძლოთ ახალი ტარიფის ატვირთვა. აქედან გამომდინარე, რაღაც არათანასწორ პირობებში ვართ. Კლინიკები, რომლებსაც დიდი გამოცდილება გვაქვს და დიდი ისტორია გვაქვს, და ის კლინიკები, რომლებიც რა თქმა უნდა, ამ კლინიკების მიმართ არ გვაქვს ჩვენ რაიმე პრეტენზია, მაგრამ ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ გვაქვს პრეტენზია, რომ ეს არასამართლიანი და არასწორი გადაწყვეტილება უნდა შეეცვალოთ. მაგრამ 2013 წლიდან არაერთხელ დავაყენეთ ეს საკითხი, მაგრამ გადაწყვეტილება არის დამეთაბული. Ну, ეხლა გადაწყდა, რომ ეს საკითხი არ განიხილება, იმიტომ რომ უკვე გადავდივართ DRG-ზე და უნდა დავეხოთ 6-თვე ამას. Ის რო რეანიმაცია კრიტიკულად დაბალ ფასშია უკვე სახელმწიფო სექტორიდან და ბევრი კარგი კლინიკა კერძოს, რასაც ეცახით, შეიძლება ავტომატურად ამოვარდეს, უბრალოდ სრული აღარ ქონდეს ამის კეთების, ესეც პოტენციური რისკი აქვს ქვეყანას და ყველაფერი გაძვირდა, ყველაფერი ძვირდება, ერთადერთი ჯანდაცვის სერვისები ქუჩება ისევ იმ ფასებად, რაც გქონდა 2011 წელს. რაც შეეხება DRG-ს, ის ანაზღაურების ახალ სისტემაზე, ანუ დიაგნოსთან შეჭიდული ჯგუფების მოდელზე გადასვლას გულისხმობს. მისი ამოქმედების შემდეგ კლინიკების ფინანსების მოცულობას, პაციენტის დიაგნოზი, ასაკი, ჰოსპიტალიზაციის ხანგრძლივობა და სხვა კრიტერიუმები განსაზღვრავს. სამედიცინო სექტორმა ამ ეტაპზე მხოლოდ ისიცის, რომ DRG 6 თვეში დაინერგება, თუმცა კონკრეტულად რომელ მოდელს აერჩევს მთავრობა, ეს ჯერ კლინიკებისთვის სამინისტროს არ უცნობებია. Ქონებაზე ფასები იზრდება. Მათკი ვინც საბურთალოზე ბინის შეძენით არის დაინტერესებული, კომპანია Arcon Development-ი უნივერსიტეტის ქუჩაზე მდებარე პროექტში განსაკუთრებულ პირობას თავაზობს. 18 მაისამდე დიდი ფართის ბინის შეძენის შემთხვევაში 18000 ლარამდე ფასდაკრება მოქმედებს. Მაისის ბოლომდე ყველა დარჩენილ ბინაზე იმოქმედებს წინასწარი გაყიდვების ფასიც. პროექტის და აქციის პირობებზე დეტალებს თათია ჩაფიჩაძე მოგუყვება. რამდენიმე წუთში კი ამ თემაზე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. Ბოლო ორ თვეში სამშენებლო მასალაზე ფასები 30%-ამდე გაიზარდა, რამაც ამ დროისთვის მშენებარე უძრავი ქონება 10-დან 15%-ამდე გააძვირა. დეველოპერული კომპანიების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ფასი ზრდა სავარაუდოდ გაგრძელდება, რაც უახლოეს თვეებში გასაყიდი უძრავი ქონების ფასს კიდევ გაზრდის. Am fost განსაკუთრებული შეთავაზება აქვს კომპანია Arcon Development, რომელიც უნივერსიტეტის ქუჩაზე პრემიუმ კლასის საცხოვრებელ კომპლექსს აშენებს. Პროექტის გაყიდვების ოფიციალური წარმომადგენელი არია ჯგუფია, სადაც აცხადებენ, რომ 18 მაისამდე ბინის შეძენის შემთხვევაში მომხმარებლები განსაკუთრებული შეთავაზებით ისარგებლებენ. Აქციის პირობების თანახმად დიდი ფართის 4 ბინაზე 18000 ლარიანი ფასდაკლება გავრცელდება. Arcon-ი უნივერსიტეტის ქუჩაზე პროექტი, რომელიც არის პრემიუმ კლასის ბუტიკური სტილის პროექტი, გვაქვს გაზაფხულო აქცია, დიდ ბინე, რომელიც ვრცელდება დიდ ბინებზე და აქციის ფარგლებში 18000 ლარს დაზოგავენ მომხმარებლები, თუ კი 18 მაისამდე შეიძენენ Arcon Development-ის პროექტში ბინას. გარდა ამისა, სხვა დანარჩენ, ასე ვთქვათ, მომხმარებლებსაც, რომელსაც ამ ხელ ბინა არ აინტერესებს, ჩვენ გვინდა შევახსენოთ, რომ მაისის თვე არის ბოლო თვე, როდესაც კომპანია თავაზობს წინასწარი გაყიდვების განსაკუთრებულ ფასს. Პროექტი Arcon-ი უნივერსიტეტის ქუჩაზე ბუტიკური სტილის პრემიუმ კლასის პროექტია, რომელიც მხოლოდ 28 მაცხოვრებელზეა გათვლილი. Საცხოვრებელ ფართებთან ერთად ის კომერციულ და საოფისე სივრცეებს აერთიანებს. Პროექტში გათვალისწინებულია საუკეთესო სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალები, რათა როგორც ენერგოეფექტურობა, ასევე მისი ვიზუალური მდგრადობა წლების განმავლობაში გარანტირებული იყოს. პროექტის ერთ-ერთი დიდი უპირატესობა არის ზუსტად თავისი ლოკაცია, რატო? იმიტომ რომ
Zustat hutsuci, a când așteptat zilea vihot, vaki sparkși, an centralul parkși, zogadat vaki s-a burtalos, a se tocat ce mai ertebel, za zevim copebit, za lien marti, va drăut cu a se ertebel upirate sobaris, misi arhitecturul imhare, romelic lotis, izain și gok, gadat hotili, amazit za lien didi drăut au harjat, radganat, tuli ditro, ertebel amuțana, ce nu-mi dau copil, coroț, lebi smereț, proiecti, proiecti conda, isetive, ieri saher, gurit se secneba, ahal da sulebul proiect. Camerceulie complexe arhitecturului tvalsez risite se aukete zo degegumare bit romelic otxivem xridan nateldam zian binebs moiazrebs. Momaval mobine drebs complexi de axtobet lobby de concierge momsekhure be 24 saatiani video metval qureoba, ordoniani parkingi, 3 lifti de gamzonebuli ezo. Complexis dasruleba 13 tveshi igegmeba. Construcțiile bade cuatzle da imi sa schiule bazau ara standard olat miut gomoti. Dacă mare baza camu goi daro parto o tachebi guacus dacă mare boli struliat duit rajuli rad cuatzle imi sa schiule bazau. Chiar bine gandeva mi-e gosa nu tite urma mat schiure bema am bine bici bine bici. Ase curat baza gama machule. Service observ mesat es proiectișe tauzeb se saris lobby concierge. Ozda ot xati ani video metal cure ba proiect moem sa schiure baza 3 lifti. Radkma unda ikneba gamtsvaneba da ikneba ordoniani mitsiskosha parkingi romelic absoluturat qvela binas binaziya gatvlili da anu amis naklebobam smosakhleoba ver igrznobs. Arcon Developmenti bazarze 2010 წლიდან მოღვაწე სამშენებლო კომპანია Arconis ახალი მიმართულება. Კომპანიას ბოლო 4 წლის განმავლობაში 10-მდე დეველოპერული პროექტი აქვს დასრულებული. Აღსანიშნავია, რომ კომპანია მხოლოდ მაღალი და პრემიუმ კლასის პროექტებს ახორციელებს. Კაცურებული მშენებლობა და მოლოდინი რომ ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება რეალობა. Რა არის ახლა საუკეთესო არჩეული უძრავი ქონების პოტენციური მდგომარეობისათვის? Რამდენად საინტერესო ამ მიმართულებით ინვესტირება და რა მოლოდინი შეიძლება ჰქონდეს ბაზართან დაკავშირებით? Თამარ მაშევა არის ჯგუფის პარტნიორი დირექტორი გვერდება ამ თემაზე სასაუბროდ. Მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ჩვენთან ერთად. Ვიდრე ფასებზე გადავალთ პროექტზე დამატებით კიდევ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ. Ანუ რა ვადებს უყურებს და პირველებისათვის რა ვადებში მოქმედებს ის აქციო პირობები, რომელზეც მაყურებელს ვესაუბრებ. თვითონ კიდევ ერთხელ მოგესალმებით, პირველ რიგში დავიწყებ ამ ყველაფერზე საუბარს, მინდა მოგილოცოთ ახალო სტუდიაში გადმოსვლა, საუკეთესო ამბები მოგესმინოს თქვენგან აქედან და ასევე გილოცოთ გიორგობას და თქვენს მაყურებელს. Რა შეეხება პროექტს, პროექტის მშენებლობა სრულად დასრულდება 13 თვეში სიუჟეტშიც გაამახვილა თეთრი ამაზე ყურადღება. Და ამიტომ დღეს გვაქვს შეგვიძლია დეველოპერულ კომპანიას მივცეთ მომხმარებელს იმის საშუალება, რომ წინასწარი გაყიდვების ფასით შევთავაზოთ გარკვეული ეს ვთქვათ ბინების რაოდენობა. Ეს ფუფუნება მშენებარე კომპანიებს აქვთ, ამიტომ გითხრათ ზოგადად ამის საშუალებას ვერ იძლევა დასრულებული პროექტი, ზოგადად ამიტომ მაისის თვე ჩვენთვისაც გაძვირებული ეს ვთქვათ ბაზარზე სამშენებლო მასალებიდან გამომდინარე, მაისის თვე არის ის ბოლო პერიოდი, სადაც შეგვიძლია კიდე ეს განსაკუთრებული ფასი შევთავაზოთ მომხმარებელს. Ამის შემდეგ ჩვენ შეძლებული ვართ ესე ვთქვათ გავყვეთ უკვე ტრენდს ხარჯებიდან გამომდინარე. Რა შეეხება ეს მაისის თვეს ზოგადად წინასწარი გაყიდვების ფასად შეეხება. Მაგრამ განსაკუთრებული პირობა გვაქვს, როგორც სიუჟეტშიც აღვნიშნეთ, 4 ბინაზე, რომელიც არიან დიდი ბინები, 152 კვადრატულიანი ბინები და ამ ბინებზე 18000 ლარიანი ფასდაკლება იქნება შეთავაზებული მომხმარებლებისთვის. ეს მოქმედებს კონკრეტული აქცია 18 მაისამდე. Ირეთანდა იმ დიდ ბინებზე, დიდი ფართის ბინებზე, რომელიც სულ 4 გვაქვს, ასე ვთქვათ, დარჩენილი და კონკურენცია საკმაოდ მაღალია სამართლში. ეს შეღავათი ეხა მნიშვნელოვანი იქნება მომხმარებლისათვის, მაგრამ მეორეს მხრივ ფასები, რომელიც მომავალში კიდე უფრო ღირებულების გაზრდიდან გამომდინარე, თქვენს დაგაკორექტირებინებთ ფართების ღირებულებას. დაახლოებით რა პროცენტით ვარაუდებთ და როგორ განაწილდება ეს ზრდის პროცესი? Zogadat bazarul სამშენებლო მასალები უკვე სადღაც 30% როგორც მინიმუმ გაიზარდა. Საკუთარ შემთხვევაში მეტითაც აუცილებლად და ყველაზე ცუდი არის ის, რომ ეს ზარდა ჯერჯერობით ესე ვთქვათ არ ჩერდება. Ტემპი ესე ვთქვათ მეტნაკლებად დავარდა, თუმცა ზარდა ისევ მოსალოდნელია მინიმუმ ინფლაციიდან გამომდინარე და ასე შემდეგ.
ამიტომ ფაში ეს ყველაფერი აუცილებლად აისახება, თუმცა არ მიყვება ზუსტად იმ პროცენტულობით, როგორც ვთქვათ, თვითონ სამშენებლო მასალების პროცენტულობა გაიზარდა. Მაგრამ მიუხედავად ამისა, უნდა გავითვალისწინოთ ისიც 2021-ში, ასე ვთქვათ, ისედაც ჰქონდა დაანონსებული სამშენებლო ბაზარზე, რომ ფასები ინფლაციის გათვალისწინებით 21 წლის, ასე ვთქვათ, გაძვირებული ფასებიდან გამომდინარე, ჯერ ასახული ბოლომდე არისო ისედაც გასაყიდ ფასებში. Ამიტომ ამას დამატებული უკვე ეს ომიდან გამომდინარე გაძვირებები საბოლოო ჯამში სადღაც 10-15% კიდე აუცილებლად 22 წლის განმავლობაში დააკორექტირდება ფასების ზრდის თვალსაზრისით. Ასევე ვიტყოდი იმასაც, რომ ჩვენ თუ გადავხედავთ 22 წლიდან 25 წლამდე უკვე გაცემულ სამშენებლო ნებართვებს, ძირითადად გადანაწილება სტრუქტურა, ასე ვთქვათ, მომავალი მიწოდების ბაზრის არის უფრო პერიფერიებზე და ნაკლებია, ასე ვთქვათ, კლება შეინიშნება ცენტრალურ რაიონებში, რაც ასევე ფასზე კიდე დამატებითი ფაქტორი იქნება ფასის ზრდის. Გარდა ამისა, ვიტყოდი იმასაც, რომ მაგალითად მარტის თვეში საშუალო და მაღალ სეგმენტში 2-2.5-ჯერ გაიზარდა მოთხოვნაც. შესაბამისად, ესეც ბუნებრივია ფასზე აისახება. ამიტომ ცენტრალურ უბნებში გავამახვილებთ ახლა ყურადღებას ჩვენი პროექტიდან გამომდინარეც, რომ ცენტრალურ უბნებში ფასი ზრდა უახლოეს პერიოდში ისევ მოსალოდნელია და ამიტომაც, ასე ვთქვათ, გამოვედით აქციით, რომ გუთხრათ მომხმარებლებს, თუ კი აპირებთ, არ ღირს ამის გადადება, იმიტომ რომ ყოველდღიურად ფასი იმატებს. Და მეორე მხრივ, საინვესტიციო მიზნებისთვის, ვისაც აქვს გადაწყვეტილი, რომ უძრავი ქონება შეიძინოს, მათთვის ეს შესაძლოა პოზიტიური სიახლეც იყოს, იმიტომ რომ მათი ქონების ფასი მომავალში კიდე უფრო აუცილებლად ამაზე გავამახვილებ ყურადღებას, რატომ მოხდა იმ თუ შევადარებთ პირობითად 2021 წელს და პანდემიის პერიოდში, მოდი ასე ვიტყვით, ძირითადად ეკონომ კლასში ძალიან მაღალი ზრდა იყო გაყიდების, ხო? ეს ბუნებრივია იქნა გამომდინარე, რომ მოთხოვნა ამ კლასში, ასე ვთქვათ, არსად არ გამქრალა, საჭიროების გამოყიდულობდა მომხმარებლებს, მომხმარებელ ქცევას თუ გავაანალიზებ და ყველაზე დიდი ვარდნა ჰქონდა საშუალო კლასს, რომლის ნაწილი გადავიდა ეკონომ კლასში და ნაწილი, ვისაც ამის საჭიროება არ ჰქონდა, უბრალოდ დაპაუზდა. ეხლა უკვე ზუსტად ეს ნაწილი მათ დაინახეს ის, რომ ფასები არსად უკანა კლებას არაპირებს, მიდის წინ და შესაბამისად ისინი ძალიან გააქტიურდნენ და ზუსტად საინვესტიციო თვალსაზრისით უყურებენ უძრავ ქონებას, შესაბამისად მათი, ესე ვთქვათ, მოთხოვნიდან გამომდინარეა, რომ ცენტრალურ უბნებში თუნდაც მარტის თვე რო ავიღოთ, 40%-იანი ზრდა არის მარტო საბურთალოზე მოთხოვნა. ამიტომ ფაქტობრივად საინვესტიციო მიმართულება, დიახ, მარტის სტატისტიკაზე გვაქვს საუბარი, ჯერ აპრილ ბოლომდე არ გამოქვეყნებული, ამიტომ ამას ბოლომდე ვთქვათ, ზუსტ ციფრს ვერ ვიტყვი. Да. Тамаш გამოდის თქვენი სუბტა საბაზო ელემენტებზე შიდა დაკვირვების გარდა, რასაც თქვენ ფაქტორებს ვზანებთ, ეს არის ნებართვების გაცემიანობა, ცენტრალურ უბნებში მოსაკლისებული ბუნებრივად მშენებლობები, მიწაც აღარ არის და ადგილების დარჩენილი და ნაკლებიც გაიცემა შესაბამისად ნებართვები. მეორეს მხრივ თქვენ საუბრობთ რამდენიმე შოკზე, ეკონომიკურ შოკზე ვსაუბრობ, რომელიც ბოლო 2 წელიწად ნახევარში ინდუსტრიამ მიიღო. ეს ინდუსტრია მარსზე არ არის, ისიც დედამიწაზეა. ეს არის პანდემიური შოკი, თამდევი ინფლაციური მისი, რომლიდანაც ბოლომდე ვერ გამოვედით, დაიწყო ომი. ეს არის მაპროვოცირებელი ფაქტორთა ერთობლიობა, რომელიც გარდულად ზრდის ფასებს და რომლის გაჩერების წინაპირობაც არ ჩანს. მე გეთანხმებით, რომ ტემპმა შეიძლება ცოტა იკლო, მაგრამ ის მაინც მზარდია, იმიტომ რომ მეორე მხრივ ადასტურებთ, რომ მოთხოვნა არ იკლებს. არ იკლებს პერიფერიულ ნაწილში, სადაც რეალურად მიდის მშენებლობა. დიახ, მოთხოვნა არ იკლებს. ერთადერთი რაზეც, რა ფაქტორმაც მოთხოვნაზე შეიძლება, ასე ვთქვათ, გარკვეული კორექტირებები შეიტანოს, ეს არის საბანკო რეგულაციები საშუალო სეგმენტში და მაღალ სეგმენტში. რატო? იმიტომ რომ დოლარში სესხის გაცემა გაძნელდა. განსაკუთრებით აი ყოველდღიურად რაღაც ახალი რეგულაციები, მათ შორის იმ გადაზღვევის გამო, რომელიც კი ბატონო, ეგ ერთი გართულდა და მეორე უკვე ისეთ
recenzia de la Lașiro, m-am chemat la bim romidian, upralo da gari, evenses, am isu precedente pe Squaus, ce am spus, m-am chemat pe Squaus, a fost Da, ma ce ori sunt, cu atât, banki se scrie, ipotecuri se scrie, mi-martuia nobidan, odhidan, sam sunt upralo da gari, rund gitsteba. Amito, e si kneba, e rterti, avela za eset nișnelovani, factori rizga, moc, cu atât, motrona, srola, ce ilba, vera, isa, host tranzacție. Схваг утхит модхона централул уубнебши газрдилия зустади кидан гамомдинаре ро саинвестицио мимарто ано эс адамიანები хедавен ро саинвестицио დღეს კიდევ ბევრად მომგებიანია იმიტომ რომ ხვალდაზე კაპიტალიზაცია მათი ქონების გაიზრდება ძალიან დიდი მადლობა მე ერთადერთი რაც შემიძლია არეა ჯგუფის სახელი დავამატო თამარ მაშავას ნასაუბრებს არის ის რომ Suramdeni mete uchi ikne baskat shuris. Mastan saubris video channel zare BMG ze. Magram arga ushat ishans khelidan razet tamari saubrupta mitmete sportsebi sul 4 aktivia darcheneli. Didibinebis. Magram rcheba gansakutrebit investorebis gasakonat pambob aseve da matschovreblebis. Es ori kategoria qualaze aktivori saimisot rom isargeblot 18 maisamde am shetavazebit da ჩვეულებრივი ფასდაკლები 18000-იანი რომელიც აქ ყოველთვის მოქმედებს. ფასი ზრდა არა მხოლოდ არკონის პროექტს ეხება რეალურად, ეს არის მთელი ბაზრისთვის გამოწვევა და მათ შორის ყველასთვის, ვინც ამ მიმართულებით აპირებს, რომ ან ცხოვრების პირობები გაუმჯობესოს, ან საინვესტიციო მიმართულებით გაზარდოს მისი ქონება. Ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ თამარ მაშავას, არეა ჯგუფის პარტნიორს და დირექტორს მას მიწვევთ საქმეთილას ეთერში. Რამდენიმე წუთში უკვე პარტნიორებმა მდგრადობისათვის პროექტის ბრუნდებით რეკლამის შემდეგ შემოგვერთებიან სალომე ზურაბიშვილი, გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის აღმასრულებელი დირექტორი, ნიკა მამუკელაშვილი, აწარმოე საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და გიგი გაჩეჩილაძე, კომპანია კისას აღმასრულებელი დირექტორი. Partnerobam gradobisatvis proektis parkebshi sakmeendilas eterši eksportis akhalisebis mkhardasaqerat sektorta shoris tanamshomlobaze saoprop da shemogvirtne salome zurabishvili globaluri shetakhmobis sakartvelos kselis aghmasrulobeli direktori nika mamukelashvili atsarmoe sakartvelos eksportis departamentis khemtsvolani da gigi gachichilodze kompaniam kisis aghmasrulobeli direktori mogisagmebit salome dilamshidobis megobrebo salome dilamshidobis ke salome dilamshidobis da pirl rikshi minda mogiulotsot akhali studia zalyan mishnovani nabiji aris დღეს კი როგორც ანამაღნიშნა წარუძღები რუბრიკას პარტნიორობამ გრადობისთვის Partnership for Sustainability რომელიც ხარდაჭერილი არის USAID-ის მიერ სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის პროგრამის ფარგლებში. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ექსპორტის მენეჯერთა კურსზე და ამ კურსში კორპორაციული მდგრადობის ინტეგრირების ინიციატივაზე რა მნიშვნელობის არის მცირე და საშუალო ზომის საწარმოებში მდგრადი მიდგომების დანერგვა და როგორ
როგორ უწყობს ეს ხელს საერთაშორისო ბაზარზე მათი პროდუქტების და სერვისების გატანას. ჩვენ გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელმა აწარმოა საქართველოსთან დავიწყეთ თანამშრომლობა 2021 წელს სწორედ მცირე და საშუალო ზომის საწარმოებში გარემოს დაცვითი მართველობითი და სოციალური მიდგომების დანერგვის ხელშეწყობის მიზნით და ეს ექსპორტის მენეჯერთა კურსი სწორედ ამ მიზანს ემსახურება. დღეს ვისაუბრებთ ამ საკითხზე ჩვენს სტუმრებთან ერთად. გიგი გაჩეჩელაძე, კომპანია მკისას აღმასრულებელი დირექტორი და ნიკა მამუკელაშვილი აწარმოა საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის უფროსი. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის დღეს. ნიკა, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით. Რა წარმოადგენს ეს ექსპორტის მენეჯერთა კურსი და რა მიზანი აქვს ამ კურსს საერთოდ? Salme, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს ამ სტუდიაში პირველად ვიმყოფები, გილოცავს და ძალიან ბევრი წარმატებული ეთერი. Რაც შეეხება თვითონ ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსს, ბიზნეს განათლება ჩვენი სააგენტოსთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული და ძალიან ისეთი საკვანძო მიმართულება, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა და ამის ძალიან ნათელი დასტური არის ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსი, რომელსაც აქვს როგორც ფიზიკური ფორმატი, ასევე ონლაინ ფორმატი. Რაც შეეხება მისიას თვითონ კურსის, ამას აქვს ორი ძირითადი მისია. პირველი ეს არის ის, რომ ექსპორტის მენეჯერების კვალიფიკაცია ამაღლოს და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი ეს არის, რომ ბიზნეს საზოგადოებას და ექსპორტზე ორიენტირებულ კომპანიას მოუმზადოს კვალიფიციური კადრი, რომელიც დაეხმარება შემდეგ საექსპორტო ოპერაციების წარმატებით განხორციელებაში. ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსი ძირითადად ეს ჩონჩხი და ბადე შედგება 15 ექსპორტზე ორიენტირებული მოდულისგან, რომელიც მოიცავს ისეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის ინკოტერმსის საქონლის წარმოშობა, ხარისხის ინფრასტრუქტურა, საერთაშორისო გაყიდვები, თავისუფალი შეთანხმებები და ასე შემდეგ სხვა ქვეყნებთან, რაც ჩვენ გვაქვს და ძალიან გვიხარია, რომ ამ ყველაფერს დაემატა კორპორატული მდგრადობის კომპონენტი, რაც ფიქრობთ, რომ დამატებით დაასტიმულირებს მწვანე პოლიტიკის ინტეგრირებას თითოეულ, ვთქვათ, კომპანიაში და ყველა იმ სტანდარტს, რომელსაც მოიაზრებს ზოგადად ეს კონცეფცია. და რა მნიშვნელობა ქონდა ამ კურსის დამატებას? ანუ რაში უწყობს ხელს ეს მოდული, კორპორაციული მდგრადობის მოდული, მცირე და საშუალო ზომის საწარმოებს, საერთაშორისო ბაზარზე რომ უფრო მეტად გავიდნენ? Но ის რომ თითოეული ჩვენგანის პასუხისგებლიანი ქმედება გარემოს დაცვითი ღონისძიებების მიმართ და პრევენციული ღონისძიებები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არ არის უბრალოდ რაღაცა კეთილშობილური ქმედება, ეს არის რაღაცა პრაგმატული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენი არამდგრადი გადაწყვეტილება გრძელვადიან პერსპექტივაში დაგვაზიანებს, რომ ვიცით, რომ ლიმიტირებულია როგორც ბუნებრივი რესურსები, ასევე ადამიანური რესურსები, ამის სააშკაროზე გამოტანა და ამის შესახებ ცნობადობის ზრდა და ინფორმაციის გავრცელება არის უმნიშვნელოვანესი, მათ შორის იმიტომ, რომ მაგალითად ევროკავშირის მომხმარებლები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ისეთ მნიშვნელოვან, ვთქვათ, გადაწყვეტებს, როგორც არის მწვანე პოლიტიკის ინტეგრირება და მდრადი, ვთქვათ, მიზნების ინტეგრირება საწარმოებში. გარემოს დაცვითი ღონისძიებების ეს არის რაღაცა, ვთქვათ, ერთ-ერთი მიმართულება, მაგრამ ასევე არის მაგალითად მდრადობასთან დაკავშირებით ის პოლიტიკის დოკუმენტები, რომელიც კომპანიაში და სახელმწიფო დონეზე უნდა არსებობდეს, იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს, რომ კომპანიაში არ არის არადისკრიმინაციული გარემო. ის რომ თქვათ HR პოლიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხალხის სელექცია ხორციელდება საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით, მაგალითად სექსუალური შევიწროების დოკუმენტი არსებობს და ყველა ის თქვათ კომპლექსულად დოკუმენტები, რომელიც უზრუნველყოფს თანამშრომლის კომფორტულ გარემოს საზოგადოებაში. ბატონო, ეს არის თქვათ აი ესეთი კომპლექსური ბადე, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ საერთაშორისო სტანდარტთან ვიყოს თანხვედრაში და ქართული საწარმოები საერთაშორისო სტანდარტს პასუხ ხოვან ერთი ხარისხობრივი მაჩვენებლით და მეორე იმ სტანდარტებით, რომელიც არის დანერგილი და აღიარებული საერთაშორისო ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები აღნიშნეთ. ჩვენთანაც საქართველოში ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება იყო ერთ-ერთი ის მიზეზი მათ შორის, რომ კორპორაციული მდგრადობის სტანდარტებზე დაიწყო როგორც სახელმწიფო მუშაობა აქტიურად, ასევე ბიზნეს სექტორმა და უკვე ხედავთ, რომ უფრო იზრდება იმ კომპანიების რაოდენობა, რომლებიც თავის ოპერაციებში, როგორც აღნიშნეთ, პოლიტიკის დოკუმენტებში მდგრად მიდგომებს ნერგავენ და გიგი ყავს დღეს სტუმრად. გიგი, მოგესალმებით. თქვენს კომპანიაში მდგრადი მიდგომების დანერგვაზე რომ გვესაუბროთ, რა მიდგომები არიან და რატომ გადაწყვიტეთ, რომ ეს მიდგომები დაგენერგათ ოპერაციებში?
მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ მოკლედ ორი მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც გარემოს დაცვითი მიმართულებით, ასევე სოციალური მიმართულებით. Da, პირველ ეტაპზე, რაც ჩვენ დავისახეთ მიზნად, არის უშუალოდ მთელი პროცესების ავტომატიზაცია. Ანუ ავტომატიზაცია და ციფრული მართვა პროცესების უზრუნველყოფს რესურსების დაზოგვას სალსახად, ხო? Როგორც ადამიანური რესურსის, ასევე უშუალოდ მოხმარება იმ რესურსების, რომელსაც ბუნება გვაძლევს, მაგალითად ეს წყალი არის, მიწა არის ამ შემთხვევაში, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია და მასზე ვართ დამოკიდებული, ხო? თქვენ პროდუქტებზეც გითხარით? Am kisa წარმოადგენს acest inovațiuri და ცოტა სხვანაირი კონცეფციის აგროკომპანიას, რომელიც digital agriculture-ის, ანუ ციფრულ მეურნეობას გულისხმობს და გვაქვს ორი მიმართულება ამ ეტაპისთვის არჩეული, თუმცა ამითი არ შემოვიფარგლებით. Ეს არის მოცვის კულტურის გაშენება და ასევე ნუშის კულტურის გაშენება. Გვაქვს მიწები როგორც დასავლეთ, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში, ჯამში 200 ჰექტარზე მეტი გვაქვს. Აქედან წინა წელს განვავითარეთ 10 ჰექტარი ნუშის ბაღი, წელს დავამატეთ 30 ჰექტარი და 20 ჰექტარი მოცვის ბაღი ამ ეტაპზე გაშენების პროცესში არის ხობის რაიონში. Შესაბამისად, აი ამ ძალიან დიდ გეგმებში, რომელიც არ არის, ეს არის პირველი ეტაპი ჩვენი განვითარების და დაახლოებით 8 წლიანი გეგმა გვაქვს განვითარების, რომლის საბოლოო მიზანი არის, რომ 500 ჰექტარი მოცვის ბაღი ქონდეს და 1500 ჰექტარი ნუშის ბაღი და ხო ხვდებით რამ ხელა მასშტაბებზია საუბარი და სადაც ამ მიმართულებით ჩვენ თუ აქედანვე არ დავნერგეთ თანამედროვე ტექნოლოგიები, ძალიან გაგვიჭირდება მეორე მთლიანი პროცესების მართვა. Და სტანდარტებიც, რა თქმა უნდა, და თუნდაც იგივე შხამქიმიკატების უტილიზაციის ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ეს არ უნდა ხდებოდეს რაღაცა როგორც ზოგადად საქართველოში ხდებოდა აქამდე და არ აქცევდა ამას არავინ ყურადღებას, დღეისათვის ეს კანონის დონეზეც ერთის მხრივ და უშუალოდ პასუხისგებლიანი ბიზნესის კუთხითაც აუცილებლად უნდა გათვალისწინებული იყოს და ამ კუთხით ძალიან ინტენსიურად ვმუშაობთ. Და ეს ბიზნეს სარგებელი რა არის? იმიტომ რომ ხშირად ვლაპარაკობთ გარემოს დაცვით სარგებელზე, სოციალურ სარგებელზე, მაგრამ აი რატომ დაანერგეთ ეს სტანდარტები, რა ბიზნეს სარგებელი აქვს ამ შემთხვევაში? ორივე ნაწილია, ეს არის დროისთი რესურსის დაზოგვა და ასევე ფინანსური, რომელიც ერთმანეთზე მიბმულია, ხო მართალია? Ანუ თუ საუბრობთ ავტომატიზაციაზე პროცესების, მაგალითად თუ ავტომატიზირებული გაქვს მორწყვის სისტემა, ნიშნავს რომ წყლის რესურსს ზოგავ, ანუ შეგიძლია ზუსტად გაზომო ის წყლის მიწოდების რაოდენობა, რომელიც შენ გჭირდება, რომ ბაღმა მიიღოს, ხო მართალია? ეს ერთის ხრივ. მეორეს ხრივ, სასუქების ან სხვადასხვა შხამქიმიკატების გამოყენების კუთხითაც გვაქვს ავტომატიზირებული ჩვენი ლოკალური მეტეო კლიმატური სადგური, რომელთაც ვაკონტროლებთ როგორც მიწის ტენიანობას, ასევე მიწის ტემპერატურას, ნალექი რამდენი იყო, ქარი რა დონეზე არის მაგალითად და ამის მიხედვით უკვე ჩვენ აგროღონისძიებებს გეგმავთ. ესეც პირდაპირ პროპორციულად მიბმული არის უკვე რესურსების დაზოგვასთან, იმიტომ რომ თუ ვიცით რომ ნალექი არის კონკრეტული რაოდენობით, იმის რესურსებზე და ნახარჯებზეც მიბმულია რა თქმა უნდა და იმის მიხედვით უკვე ჩვენი აგროოპერაციებს ვახორციელებთ. ძალიან საინტერესო, ნიკა, თქვენთან გადმოვალ ისევ კითხვით. ჩვენ თანამშრომლობთ ამ მიმართულებით და ზოგადად სექტორებს შორის თანამშრომლობა, სახელმწიფოს, არასამთავრობოს, ბიზნეს სექტორს შორის, სწორედ ასეთი მდგრადი მიდგომების დანერგვისთვის რა მნიშვნელობის არის? კოლაბორაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი სააგენტოს ესე თქვა ხედვა არასდროს არ იყო რაღაცა თქვა ესეთი top down მიმართულება, ყოველთვის რაღაცა bottom up approach ვირჩევდით. იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ სააგენტოში, მაინც არის კერძო სექტორთან კონსულტაციით, მაგალითად საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან, დონორ პარტნიორებთან, ჩვენ მხარდაჭერ ორგანიზაციებთან, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯი იყოს რაღაცა თანხმოდრაში საერთო ხედვებთან, საერთო გეგმებთან, მისიებთან და ასე შემდეგ. კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი თანამშრომლობა ფიქრობ, რომ ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სტრატეგიული თემები, რომელიც მე ჩამოვთვალე და რომელიც აღვნიშნე ამის შესახებ, ცნობა ის ზრდა და ინფორმაციის გავრცელება ჩვენს მცირე და საშუალო ბიზნესში და არამარტო არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ჩვენ მოვახდინოთ
politicii documentele bise inițiere, bătut cu atitudine osat armoși, etidat cu atât săhăm tipul donezit, simțea tu s-ro catalizat cine bolii cu icos, cuala izarse bici componente, romanizat cuen echla vista obret. Ei zgâzelva din perspectiva și cuen dagu echmare ba uprometat, uprot zliere, da uprot magata, tau da jere bula duhot armodgenili sarta și orizo bazrebze, dar atcma unda localu bazrebze, dimitor sarta și orizo bazrebze, armata bolii mohumat se uban, nici nu s-a adgilobriu bazrebze, standardis maglaț e osta, mucat complexul atest. Tânemșomulba picrop trometi rogot săhemți po stuizariz pildă pentru că pe nepituri așa vor atunci unde țin să zogadoie bistuista imtir de sășolo business stuiz romelit vitardeba cavaldriu rata țin credo trom pentru că să exportăm unde se nefșin am luat guacus țin suada esaris regata am colaperși să agentos agus tavise mogutale bolițului din contribuție dar atunci unde să agentu arăris marto da arăris magutat iset donor organizație tânde par Partnerul de organizat cu ei, organizația de care ești din Maglubă, mi-a gata gata. Italian, Miharia, Italian, Mamtos, Stanum, Shomoba, Italian, Sasar, Gabuarista, Gigastan, Gada, Obolok, Ikuit, Anoes, Exportis, Manageris, Cursi, Sasar, Certificat, Cursi, Quaid, Harter, Timona, Tileam, Cursi, Rad, Ongada, Cuit, Etam, Cursi, Chartwad, Rad, Quaid, Samuel, Gigamebi. Როგორც აღნიშნე, ანუ თვითონ მასშტაბი საკმაოდ დიდი არის ჩვენი, ყოველ შემთხვევაში საბოლოო ჯამში დიდ მასშტაბზე გავალთ, შესაბამისად ადგილობრივი ბაზარი ვერ დააკმაყოფილებს ჩვენს მიწოდებას და ამისათვის აუცილებელია, რომ ჩვენ ექსპორტზე ორიენტირებული კომპანია ვიყოთ. ერთის მხრივ, იმიტომ რომ დამატებითად დივერსიფიცირებაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კომპანიისთვის. Ამიტომ მთავარი მოტივატორი ამ კურსში ჩართვისთვის იყო ეს უბრალოდ რომ ესეთი ინტენსიური კურსი რომელიც აღნიშნული სასერტიფიკატო კურსია ძალიან დიდ საშუალებას მოგცემს რომ გავეცნოთ როგორც სტანდარტებს როგორ უნდა დავაკმაყოფილოთ ეს სტანდარტები იმისათვის რომ მოუხვდეთ საერთაშორისო ბაზრებზე ასევე უშუალოდ ის საზოგადოება, რომელიც ჩართულია ამ პროცესში, ეგრეთ წოდებული ნეტვორკი, ესეც გავიფართოვოთ და გქონდეს წვდომა უკვე იმ საერთაშორისო ბაზრის წარმომადგენლებთან, რომლებთანაც ერთად შემდგომ უკვე პარტნიორობას შევძლებთ. Ძალიან მნიშვნელოვანი კურსი არის ნამდვილად. თქვენ ერთი რაღაც ისეთი შემაჯამებელი კითხვაც მექნება დამატებით თქვენთან. Ანუ ამ კურსის გავლის მნიშვნელობა კონკრეტულად საერთაშორისო ბაზარზე რა მნიშვნელობის იქნება? Ანუ საერთაშორისო ბაზარზე რომ გავიტანოთ პროდუქტი და სერვისები და რამდენი მონაწილე ყავს დაახლოებით ამ კურსს და რა სექტორები არის ისე წარმოდგენილი? Pirule, vă pasăcă de mere, când nu ținem să tu iți un schimb de gânduri, să acum o diversificare bolii. Da, este chiar niște tipi mizani, dar agat să ne ia tot picroptrom maximul de diversificare bolii, după cât companie bine și varciot, îmi dă rog cât să o nerți mai nici informație, da, pola ei gos informație, da, zilele niște buzunar copil. Este chiar după cât să acum vida să smeli industrie are, să picro industrie are, smagel tăt, da, să smeli pe să smeli trăvida trăvis nazarmi, după cât avigi să te mașoare bie, băușiți da să smeli, da, după cât eclacan să au mate კომბინირებული საკვები ცხოვრების და ფრინველის დანამატები და ახალ სექტორებსაც ვამატებთ, ამ საკმაოდ დივერსიფიცირებული გარემოა. მონაწილეთა რაოდენობა არის 25, ეს არის რაღაცა ზედაზღვარი, არ გვინდა რომ ამაზე მეტი იყოს კურსზე იმისათვის რომ რაღაცა ხარისხი. მაგრამ დიდი მოთხოვნა იყო. მოთხოვნა იყო ძალიან მაღალი და ნუ ჩვენ და გასაკვირად ვერ ვიტყოდი, მაგრამ მაინც გასაკვირად თითოეულ კურსიდან კურსამდე მოთხოვნა იზრდება და ეხლა მოგვიწია ის რომ მეორე კურსაც ვამატებთ ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსზე. დანარჩენს მე მგონი უშუალოდ თქვენ შეეხეთ ანუ იმ ფაქტორს რამდენად ამ კურსის შედეგად უკვე საერთაშორისო ბაზრებზე წვდომა რამდენად უფრო აქტიური იქნება და დაგეთანხმებით რომ ნამდვილად ესე იქნება, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე მთავარი არის საერთაშორისო პარტნიორისთვის რამდენად მზაობა აქვს ადგილობრივ კომპანიას რომ შეძლოს გავიდეს საერთაშორისო ბაზარზე. ანუ უკვე მოლაპარაკების დროს რომ ეს მზაობა ანუ ცოდნა არსებობს, პირველადი საბაზისო ცოდნა რომ შენ იმავე ენაზე დაელაპარაკო რაც მას სურს, ანუ საერთო ენაზე შეძლოთ საუბარი, გონია რომ ეს კურსი ამ შესაძლებლობას ნამდვილად იძლევა. Didi mazloba. Ragatsa shemojamebeli kitkhobi, imitom rom protsa samive sti respondentia tsarmodgenili sakvendili studiashi tsarmodgenelia ro ragatsa damatebit siakhlebze ar kitkho igive global kompaktidan gamumdinare gegmebze 20-22-shi საკმაოდ რთული წელიწადია, მაგრამ შევეჩვიეთ იმუნიტეტი გვაქვს უკვე, რომ ჩვენ იოლი და კარგი წელიწადი არასდროს არ გვექნება.
am cunoscut alșent hoște, bragat formăși vart colani, să credem că am dinar. Tcuin mai în salome gîțeut adgilobrivi suratis parto dana cuidan că am dinare, săi te șoriso xelși am colapris gata, n-a dat meu scru colapris am mișa sahla. Răgeg me bîțhart slemandeli, da gaisandeli tristuș. Armut genili, imis gatualistine vitrom, zalean gartul da zogodat prognozireba, zalean gartul da ganjure taraga, zagar colimorul nebit, ras, sisa hausu a hoes momoși, gegmeps, 20. Didi madlaba am kitxvistvis, namdolat zalean bevri tsinsva gvaqs svadasva mimartvlobit. Erti mnishnovani tsiso aris rom chven Excel-i izrdeba 130 tsevri qvaqs ukve da kidev upro da upro meti kompaniya interesdeba, rats sakartvelostvis zalean isti mnishnovani ritskhvi aris, imetorom gradobis standartebi chven am temaze. Khshirot saubrobt etershits jer kidev akhali aris mains biznes sektoristvis, tumtsa saerto Și să zicem că finanțul institut ebi regulație, matșoris, ahlaševa, zalașim, armobis, capartobuli, valdebule, banarcene, bismartus, mirtovit, regulație, escoloperi, ukvesaval de bloc, deba companie, bistot, ce se va mese, ubizgeps, matram, tunat, atrans inițiativ și ca artiadnen, da, danirgone standard, ebi tauis politici, tunat, da, operație. Aseve, siahle isaris, rom, chuenic, ana, ai rocorț, ahnișne, sarta, șoriso, inițiativ, eurivarte, Hamuzat schiacă că nașii vor să armătgenile, da, să cartu au tăuți domare obs, acum să văd Europa este centralul reazis cu ele, obs, da, este sărteșorii să doneze, am regiunșit să capartu obis că cum e bicuacse, xelusus nitrogurt să Azerbaijanșe, ise Uzbek ece, Azahece, da, Italian este mnișnovanit, însă bicneba, ce ani regiuni este visat, rad când ce ani regiuni Italian, da, zaral da, Ucrainis, Ucraina și omi da, este maulene, bine am doar tuli, cât an ce an Ucraina și Xeli Klaus, romelic, romelsat smoutia, polonici, gada, svata, ikidan, agrzele, psakmian, opsa, stilops, rom, da, ehmaros, Ukraina, halsta, Ukraina. Și să vam misat, radkmaunda, tulip periodi, ari, sunt janet, čueni regionist, tu business sectorist, tu ești čuens region și tu m-au hedat rom. Biznesi mai am gradobis mimartvlobit ძალიან აქტიურობს. Კონკრეტულად ჩვენს Excel-ს რაც შეეხება, წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები გვაქვს დაგეგმილი, მათ შორის უკვე დავიწყეთ კორპორაციული მდგრადობის ჯილდოს კონკურსზე მუშაობა და მალე გამოვაცხადებთ, როგორც იცით, ოქტომბერში ტარდება ხოლმე. ჩატარდება აუცილებლად და უკვე მაისის ბოლოს გამოვაცხადებთ აპლიკაციების მიღებას ბიზნეს სექტორისთვის. Შარშან 120 განაცხადი გქონდა და ბიზნეს სექტორისგან წელს გვინდა რომ ეს განაცხადების რაოდენობა გაიზარდოს და სწორედ თანამშრომლობა აწარმოეს საქართველოსთან, მათ ბენეფიციარებთან ამ კურსის ფარგლებში, ფიქრობ რომ ხელ შეუწყობს სწორედ ამას როგორც ჩვენს აქტივობებს, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი აქტივობები არის მიმართული იმისკენ რომ მდგრადი მიდგომები დაინერგოს კომპანიებში და სოციალურ ეკონომიკურ ზრდას შეუწყოს ხელი ამ ყოლაფერმა ჩვენს ქვეყანაში. Am din siahle, uite, romelic, te auzi, văd BMG-ze a Isaheva. Gigi. Isas, Robert, Isas, Tauri, Armasul, Beli. Sorat, ca uite, tu arat, cu nimuna Holidan. Rom, Isas, Tauisi, concurente Vizgan, anu, misi concurentului Upirat Sova, un Tauresa Tesaris, tehnologii uri, impactirați. Partnerul Bagak, este Tim Tauitwe, anul Tkwen, este un ucvet zalian din maștab Zehart, arsebuli sau argule bidan gasuli, gegmași, albat, memgon, este tipul la zemskuli, regiun și da, kweganași, ștevit, razcoin da sahelet, holot nușse, da, lurzmoc, zef sau obrob, ragam o garcept ghide, am cultura și opis hua investore bizgan, onubiț, Didi entuziasmi tarian, chartule, nușis da lurgi moțuși mi martule. Aseve aghunishnavdi me chvens gunds aseve da zogat nebismieri biznesistvis gundi ari gadamtsqveti faktori imisatsvis ro tsarmateba miqtseul iknas chven gundi aris dakomplektebuli svadasva sferos tsaromadgenlebit პირადად მე უშუალოდ გამოსtildeba მაქვს სხვა სხვა მიმართულებებით მათ შორის ტექნოლოგიურ სტარტაპების მიმართულებით ასევე
training-ები და კონსულტაციების მიმართულებით და ბიზნეს მართვაშიც საკმაოდ დიდი გამოცდილება დამიგროვდა. შესაბამისად, ჩემი რესურსით გონია, რომ შევძლებთ, რომ გუნდი წინ წავწიოთ. Მათ შორის დამფუძნებლების გამოცდილება საკმაოდ მრავალფეროვანია და რაც მთავარია, ასევე ტექნიკური ნაწილი. Ანუ ნებისმიერ ბიზნესში და ნებისმიერ მიმართულებაში ტექნიკური ნაწილი, ანუ ჩვენ შემთხვევაში აგრონომიული ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია და მიმართულებას ყოველთვის აკლდა ტექნოლოგიები და ეს მთავარი გამოწვევაა. კი ბატონო, და აი ამ სინთეზში ვხედავთ ჩვენ დიდ წარმატებას, იმიტომ რომ თუ ვითვლით ციფრებით რა უნდა გაკეთდეს და რა ჩვენი წარმოდგენებით შესაძლებელია უკვე დაიდოს ისევ გაზომილი შედეგი. Ანუ შეგვიძლია თუ არა მკისასთან დაკავშირებით ეს თემა თქვათ, რომ ეს არის ადამიანური რესურსის და ტექნოლოგიების მთავარი ნაზავი, რითაც თქვენ გამოდიხართ, რაც ალბათ სოფლის მეურნეობას აგერ ნიკას დამეთანხმება, როგორც ექსპორტის მიმართულებაზე პასუხისმგებელი აწარმოებს საქართველოდან. სხვა შორის ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა იცის, რომ ბოლო კომუნიკაცია ნიკასთან, ნიკა ნამყოფია ჩვენ სტუდიაში, რომ ვირტუალურად დუბაიდან ჩაგვეთო, იმიტომ რომ იმ პერიოდში რამდენიმე, მე მგონი კვირას გამოვიდა და მეტიც გაატარა დუბაიში, დუბაი ექსპოზე, უკაცრავად დუბაი 2020-ის ექსპოზე, მე მგონი სწორად მახსოვს, და სწორედ იქიდან ჩაგვერთო, ძალიან საინტერესო და სასიამოვნო ამბები და ისიც გაგვიახლებს ახლა რაღაცა ამბებს, რა გეგმებით ხართ და როგორ წარმოდგენილი. Ხოლო თქვენი მიმართულება, იმიტომ რომ თქვენ იმდენად ბევრი სპიკერები გყავთ კარგი. ექსპორტის მიმართულებით წელს გვაქვს ესეთი ძალიან ამბიციური გეგმები და ვფიქრობთ, რომ ძალიან ესეთი ხელშესახები შედეგები დაიდება სხვა დანარჩენთან ერთად, როგორც არის საერთაშორისო გამოფენების სასერტიფიკატო კურსი, ექსპორტის სტიმულირების ახალი პროგრამა, მხარდაჭერა სერტიფიცირებაში, ბრენდინგში, საერთაშორისო ქსელში შესვლაში. გვაქვს კიდე რამდენიმე კომპონენტი, მაგალითად ჩამოვიყვანთ შესყიდვების მენეჯერებს გალფის ქვეყნებიდან და შევახვედრებთ ქართულ საწარმოებს. შემოვიყვანთ, ჩამოვიყვანთ მედია, ვთქვათ, ბლოგერებს, ინფლუენსერებს, პირებს, ვისაც აქვს რაღაცა გარკვეული ზეგავლენა საზოგადოებებზე და სხვადასხვა, ვთქვათ, სივრცეებში და სპეციალური, ვთქვათ, სტატიები და ვთქვათ, მედიატურები იქნება იმისათვის, რომ ცნობადობა გაიზარდოს ქართული პროდუქტების შესახებ საერთაშორისო მასშტაბით. ეს არის, ვთქვათ, ის, ვთქვათ, ერთ-ერთი რამდენიმე და არასრულად ჩამონათვალი იმ აქტივობებისა, რომელსაც ჩვენ გვეგმავთ და ვფიქრობთ, რომ ასეთი კომპლექსური მიდგომით ძალიან ცეთი ხელშესახები შედეგი დაიდება. Და წავიტრაბახებთ ნიკა თქვენ სტუმრებთან, რომ მოვიყვანთ აქ, რომ რეგიონში პირველი ბიზნეს ტელევიზია ქართველები გამოსცეს. კი, ნამდვილად. დიდი ძალ გაჩვენოთ ზმა ხართ. ნამდვილად. კი. ოფი გასაგებია. კარგი. დიდი მადლობა სალომე. სალომე ზურაბიშვილი, გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის აღმასრულებელი დირექტორი. ნიკა მამუკელაშვილი არის აწარმოებს საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და გიგი გაჩისილაძე კი კომპანია მკისას აღმასრულებელი დირექტორია. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. რამდენიმე წუთში კი საქმიანდილას ეთერში მია ნადირაშვილი, მაგნიტის აღმასრულებელი დირექტორი და გიორგი დიასამიძე, აგრარული მეურნეობის ვაჭრობის და მრეწველობის პროფკავშირის თავმჯდომარე შემოგვიერთებიან. Георги გააგრძელებს ეთერს. წლის პირველ კვარტალში ქვეყანაში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით უკრაინიდან ავტომობილების რეექსპორტით მიღებული შემოსავლების 66%-ით შემცირდა და 7 მილიონი დოლარი შეადგინა. ამის შესახებ BMG-ს საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის დამფუძნებელმა ალექსი ნონიაძემ განუცხადა. როგორც მან აღნიშნა, 2021 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით წელს კლება 13 მილიონი დოლარია. ასოციაციის დამფუძნებლის თქმით, რადგან წელს უკრაინის ბაზარი დაკარგულად ითვლება, რეგიონში შექმნილი ვითარების გამო ახლა ბაზრების ხელახალი გადალაგების პროცესი მიმდინარეობს. მათ შორის უკრაინის ბაზარი ავტომობილების იმპორტით ყაზახეთმა ჩაანაცვლა. არსის გენერალური დირექტორი მშენებარე უძრავ ქონებაზე ფასის 10%-ამდე ზრდას აანონსებს. როგორც ბესო ორთოიძე BMG-სთან აცხადებს, წლის დასაწყისიდან დღემდე ფასი მშენებარე უძრავ ქონებაზე 15%-ამდე გაიზარდა. უახლოეს მომავალში კი ის მინიმუმ კიდევ 10%-ით გაძვირდება. მისივე განმარტებით სამშენებლო მასალის წილი თვითღირებულების დაახლოებით 70%-ია, რის გამოც ბიზნესი იძულებულია ფასი გაზარდოს. აღსანიშნია, რომ ფასის ზრდის მიუხედავად უძრავ ქონებაზე მოთხოვნა იზრდება.
Bazarze compania Champis ახალი პროდუქტი ტყლაპის ჩიფსები გამოჩნდება. Როგორც Champis დამფუძნებელი აცხადებს, კომპანიამ უნარჩენო წარმოების განვითარება დაიწყო, რაც ვაშლის კვებით ღირებულების მქონე ნარჩენების გადამუშავებასა და ერთიანი მასის მიღებას გულისხმობს. Მისივე თქმით, Champis ახალ მიმართულებას ცმაც ერქმევა და ის ბაზარზე უახლოეს მომავალში გამოჩნდება. Ვაშლის ჩიფსების მწარმოებელი კომპანია Champi ბაზარზე 2018 წელს გამოჩნდა. Კომპანიის პროდუქტის 60% ექსპორტზე ამერიკაში გადის. Ჩირის მწარმოებელი კომპანია ხემსი ახალი სეზონიდან მომხმარებლებს ხილის ჩაის შესთავაზებს. Როგორც კომპანიის დამფუძნებელი აცხადებს, ჩაი დასაყენებელი სახისაა და მას გამაჯანსაღებელ სარელაქსაციო დანიშნულება აქვს. Პროდუქტი ამ ეტაპზე ხელმისაწვდომი მხოლოდ ხაშურსა და თბილისში რამდენიმე წერტილოვან ობიექტია. Ამასთან ხემსის პროდუქციის შეძენა ონლაინ გამოწერის საშუალებით არის შესაძლებელი. ჩაის 100 გრამიანი შეფუთვის ფასი შემადგენლობის გათვალისწინებით 7-9 ლარის ფარგლებში მერყეობს. Goris raioni Sopel Maranshi 5 hektarze vashlis baghebi gashenda. Proektis mkhardacheritsvis Sakartvelos bankma 300000 laris motsulobis investitsia gamoqo. Tanha evropuli tanamedrove jishis vashlis nergebis shedzenasa da tsvetovani sarts'avi sistemis motsqobas mokhmarda. Rogorts meurnobis khelmzghanalis Zurab Chuluxadze atskhadebs 5 hektarze goldenisa da Jeromainis jishis vashlebis gashenoba dasrulda da tselitatchi daakhlobit 100 tona mosavals elodebian. Misive tkmit produktis gaqidvas Evropis kveqnebshi gegmavi. Biomeurneoba samqura khorblisa da pkhvilis tsarmoebas daiqebs. Rogorts meurneobis damputznebeli Nika Begalishvili atskhadebs. Kartuli jishis khorbali satesto rejimshi ukve dateses mosavlianobisa da realizatsiis dakvirobis shemdeki tsarmoebas upro mashtabur sakhes missemen. Biomeurneobas ramdenime tsiskhvilisgan khorblis shedzenaze motkhovna ukve aks. 1.500 hektarze gashenebuli samquras biomeurneoba Sighnaghis munitsipalitetshi. Ekologiurat supta biobostneuls matchoris brokols, qabaqs, chav pomidorsa da iasamnisper Artopil s-a zărmăbs. Cine a vătăl dilam și dobisa me Gheorghi Isakadzevar, ce în Sakartvelo dăm mă uțrăblopt, e sakmiani dila, olas Gheorghi Vazgilu, ce-o tăm răuz da e Supermarketebis kseli magneti, romelis kveqnis mashtabit, qvela regionshia tsarmodgenili akhali proektis, magnitis tsarmoeba daiqo. Es aris 2000 kvadratul metrze gantavsebuli satsarmo, sadats jansaghi da ekologiurat supta produktsia mzaddeba da is erdroulad ramdenime khas aertianebs. Satsarmo sakartveloshi sididit ert-erti gamorcheuli da პირველთაგანია ის 500-მდე დასაქმებულს აერთიანებს. Ცხადია, ნებისმიერი წარმოება და მით უმეტეს კომპანიისა, რომელიც მზარდია, ჩვენი ინტერესის სფეროში ექცევა და ვინ თუ არა BMG-მ სთხოვა მაგნიტის აღმასრულებელ დირექტორს იან ადირაშვილს, რომ სწვეოდა სტუდიაში და მოეყოლა მეტი აღნიშნული წარმოების შესახებ. Da, sorent, Ian Adirashvilis, მივესალმები, საქმიანი დილის სტუდიაში. Გამარჯობა, გიორგი, მივესალმები მაყურებელს და მადლობა ამ თემით დაინტერესებისათვის. Მადლობა მობრძანებისთვის. Მე მაინტერესებს თვითონ წარმოებასთან დაკავშირებით შემდეგი თემა. Რა მიმართულებებს მოიცავს ეს წარმოება? Ფაქტიურად შესავალ სიტყვაში ამ მომიწია საუბარი ძირითადად საბოლოო პროდუქციაზე, ანუ მის მახასიათებლებზე. Თუმცა, რა ტიპის წარმოებაა? Რა მასშტაბზე გავდივართ ჩვენ რეალურად, იმიტომ რომ 500 დასაქმებული უკვე ფაქტიურად კარგი ანონსიც გამოდგა, საიმისოთ რომ მასშტაბირებაც საკმაოდ მოცულობითია. Კიდევ ერთხელ მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. Ნამდვილად ძალიან მასშტაბური პროექტი არის, რომელზეც ჩვენ გასულ წელს დავიწყეთ მუშაობა. Магнитის წარმოება, უკვე ვთქვათ, ახალი სერიოზული პროექტი, რომელიც магнитის წარმოებით ვთქვათ დაიწყო. Როგორც აღნიშნე, ძალიან მასშტაბური არის. 500-მდე დასაქმებულს მოიცავს და 2000 კვადრატულ მეტრზე არის განთავსებული. Ეს მასშტაბები ჩვენ საშუალებას გვაძლევს იმას, რომ магнитის ნაწარმოები, ქართული პროდუქცია, მთელი საქართველოს მასშტაბით, ყველა რეგიონში магнитის სრულად მთელი ქსელის მასშტაბით მივაწოდოთ და დავაკმაყოფილოთ მოთხოვნები და წარმოება ეს როცა ჩვენ საუბრობთ მაგნიტის წარმომადგენლობაზე, ია თითქმის ყველა რეგიონში. Ქსელი უკვე რამდენ სავაჭრო, ასე ვთქვათ,
ერთილს მოიწავს გასაგებია სხვადასხვა ზომის და მოცულობის. Უკვე მე 300 მაღაზია გავხსენით ჩვენ გასულ თვეს მაგნიტმა, ანუ ჩვენ ვიცით 2015 წლიდან დაიწყეთ ფუნქციონირება, 2018 წლიდან აქტიურად დაიწყო ქსელმა განვითარება, ჩვენ ვართ პირველი რომელიც რეგიონის მასშტაბით დაიწყეთ ანუ ჩვენი პოზიციონირება და უკვე გასულ თვეს მე 300 მაღაზია გავხსენით. Რა იყო მიზეზი? Წარმოებაზე გადასვლისა, რატომ მიიღო გუნდმა თქვენი ხელმძღვანელობით აღმასრულებელ გუნდს გულისხმობ და მართულ პარტნიორებს, დამფუძნებლებს, აქციონერებს დარწმუნებული ვარ, ეს გადაწყვეტილება თქვენგანაც შეთანხმებული იყო, რომ წარმოებაში ინვესტირება გაგეკეთებინათ. Პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ მაგნიტის როგორც ბრენდის დაპირება მომხმარებლისათვის არის ინოვაციები და სიახლეების შეთავაზება და მეორეს მხრივ ის, რომ ჩვენი მიმართულება ყოველთვის იყო ქართული ნაწარმის ხელშეწყობა, მისი სარეალიზაციო წარმოდგენა, რასაც მაგნიტი ყოველთვის აკეთებდა ქართული წარმოებისათვის განსაკუთრებული მარკეტინგული პირობების შეთავაზებით. დღეს კი ჩვენ უკვე ჩვენ თვითონ შევქმნით წარმოება, რომელიც ყველაზე მოთხოვნად მიმართულებებს უშვებს და მოფარების მოთხოვნებს აკმაყოფილებს. მაგიტის წარმოებაში ჩვენ მოცული გვაქვს შემდეგი მიმართულება, ეს არის ნახევარფაბრიკატები, საკონდიტრო პურფუნთუშეული ტორტები, ზაკერძები, სალათები, სენდვიჩების მიმართულება და ცხოვრების განსაკუთრებულად აქტიური ტემპიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის სწრაფად, ნოყიერი, გემრიელი, ხარისხიანი პროდუქტის საკუთრების მიღება, აი ზუსტად ის ტენდენციები, რომელიც თანამედროვე მოთხოვნილებებს ფეხს უწყობს. ჩვენთვის წარმოება არ იყო ახალი თემა, ჩვენ უკვე გასულ წლებში ჰქონდა რამოდენიმე ქალაქში მაგიტის საკონდიტრო და მზასალათების წარმოება, თუმცა უკვე წელს უკვე მასშტაბური წარმოება შექმნით, რითაც უკვე მთელ საქართველოს ყველა რეგიონს მოვამარაგებთ. ია, ესეთი კითხვა, როცა ნახევარ ფაბრიკატებზე ბზანებთ, აქ ალბათ საუბარია როგორც ხორცეულის, ასევე თევზეულის მიმართულებით? თევზეულის ნახევარ ფაბრიკატები ამ ეტაპზე არ გვაქვს, ვთქვათ ხორცეულის ნახევარ ფაბრიკატები, ეს გახლავთ ისეთი მაგნიტის ბრენდით იქნება. მაგნიტის წარმოების ხაზი, რომელიც არის მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია, ნატურალური ნედლეულისგან დამზადებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რაც უნდა იცოდეს მომხმარებელმა. ეს ნახევარ ფაბრიკატები მოიცავს ტოლმას, გუფთას, აფხაზურას, კატლეტს, პილმენს და ყველა სხვა პროდუქტებს, რომელიც პირველადი მოხმარებისაა და კიდევ ერთხელ ხავს აღვნიშნავ, რომ არის მარტივად მოსამზადებელი და თანამედროვეობასთან ძალიან ხელსაყრელი, რომ მივთვათ მარტივად, სწრაფად, გემრიელად და რა თქმა უნდა ჯანსაღად, ეს უკვე თანამედროვეობის განსაკუთრებული მოთხოვნები არის. აი იმას, რასაც მე და თქვენ ახლა ეკრანზე ვადევნებთ, თვალყურს და რაც გადის, ანუ არის ნაწილი წარმოებისა, რომელიც უკვე აპრობირებული იყო მაგნიტის მენეჯმენტის მიერ, მათ შორის რაც თქვენ ბრძანეთ, იგივე პურფუნთუშეულის თუ საკონდიტრო მიმართულებისა. მეორეს მხრივ უკვე აქცენტირება მასშტაბზე ია და ეს გამრავალფეროვნება, რომელიც ფაქტიურად სამი ასეული სავაჭრო წერტილის მომარაგებას ნიშნავს სხვადასხვა პროდუქტებით, მოიცავს იმავდროულად გუნდის საკმაოდ სერიოზულ მომზადებას. მე მაინტერესებს 500 ადამიანი, როგორც ჩვენ თქვენს მიერ გავრცელებულ რელიზში მოვიკითხეთ, ალბათ რაღაცა გარკვეულ განსაკუთრებულ სხვა მომზადების პროცესს გადიან, იმიტომ რომ ეს არის ალბათ თითქმის სრულ უწყვეტი სამუშაო რეჟიმი, იმიტომ რომ 300 მაღაზიის მომარაგება, ანუ წარმოუდგენელია, ეს მარტო ლოჯისტიკა რო წარმოიდგინო, საკმაოდ რთული პროცესია, მაგრამ რა მომზადების პროცესი გაიარა გუნდმა და შესაბამისად იმავდროულად ისევ თქვენი თემიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი როცა წარმოებიდან დახლამდე მიდის, რა სანიტარული ნორმები და ახალი მოთხოვნები არის დაცული დღევანდელი კანონმდებლობიდან გამომდინარე? მადლობა, ნამდვილად საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა არის, რომელიც ალბათ მაყურებელს და ჩვენს მოხმარებელსაც აინტერესებს. როგორც აღნიშნე, ამ პროექტის მუშაობა დაიწყო გასულ წელს, ეს არ ყოფილა ერთი დღის და ერთი თვის სამუშაო და საკმაოდ მასშტაბური პროექტი არის. ჩვენ შევარჩიეთ კონკრეტული მიმართულების მიხედვით ყველაზე მაღალ კვალიფიციური, ასე ვთქვათ, შეფები, რომელიც თვითონ მიმართულებას ხელმძღვანელობენ, ასევე საწარმო პროცესში ჩართულები არიან ძალიან კვალიფიციური თანამშრომლები. საწარმო 24/7-ზე მუშაობს, ფაქტობრივად უწყვეტ რეჟიმში და საკმაოდ ვრცელი და ასე ვთქვათ დატვირთული ლოგისტიკური ხაზი არის და უწყვეტი წარმოების ციკლი. საწარმო მთლიანად აღჭურვილი არის თანამედროვე ულტრა თანამედროვე დანადგარებით. საწარმოში პროდუქცია მანამ სანამ საწარმო პროცესები დაიწყება, თანამშრომლები გადიან სპეციალურ ოთახში, სადაც გადიან როგორც ხარისხის, ასევე
sursatis uneblobis tvat da dezinfekciis standard ertam kholod amis shemde qtebian tanamshonobis saqarmo sirtseshi qela nedeleuli aris naturaluri nedeleuli gadis laboratoriu shemozmebas amis mere gadadis nedeleuli uke gadarchevas da tvat damushaobis proces gansakutrebuli quradgeba ekceba khorts produktebis damushaobas romelis ramodeni mejer laboratoriu shemozmebas gadis da soret ai amis mere damzadebuli produktsia manam sanam dafasovdeba კიდევ ერთხელ შედის მზა პროდუქცია ეს ლაბორატორიის შემოწმებას, შემდეგ იფუთება და შემდეგ უკვე მზადდება ქსელში გასაშვებად და ყოველდღიურად მიეწოდება ქსელს ახალ-ახალი ჯანსაღი პროდუქცია, რომელიც არის ისე ვაქცინები, ესე რამოდემე მიმართულება, ესე ნახევარფაბრიკატები, გაყინული ნახევარფაბრიკატები, ეს არის სალათები, მზა სალათები, რომელიც კომპაქტურად შეფუთული არის, სენდვიჩების მიმართულება, პურფუნთუშეულის, ასე ვთქვათ, საკონდიტრო და ტორტების მიმართულება. აი, ჩამონათვალში რა ასე ვბრძანებთ, მაინც რომელი დომინირებს მოთხოვნიდან გამომდინარე? განსაკუთრებული მოთხოვნა არის იმ ჩვენთან ეს ვთქვათ, ყველაზე აღიარებული არის ანუ საკონდიტრო და ტორტების მიმართულება, რომლებიც გაცილებით უფრო ადრე იყო და ანუ არ არის სიახლე ჩვენი მომხმარებლებისთვის, მაგრამ ახალი ჩაშვებული პროექტებიდან ყველაზე მეტი პოპულარობით სარგებლობს პიცების მიმართულება, პიცა გაყინული ნახევარფაბრიკატი პიცა, რომელიც ანუ ხელსაყრელი ფასი არის, ძალიან ისე აღნიშნული მაღალი ხარისხის პროდუქტია არის, 15-20 წუთი მზადდება, მჭირდება მის ასე ვთქვათ გამოცხობას, დამზადებას. გვაქვს სამი სახის, ეს არის პროშუტო, მარგარიტა და პეპერონი და სულ 15 წუთში მზადდება მაღალი ხარისხის და ისეთი გემოსპიცა, რომელიც ყველამ ძალიან კარგად იცის. გასაგებია. და მოდი ჩვენი შემაჯამებელი კითხვების ესაუბრისას, ეს გათვლა, იცით როგორ არის, ეს 300 მაღაზია იმდენად მასშტაბურზეა საუბარი, რომ კითხვა ცოტა ალბათ ისეთია, რაღაც ძალიან ზოგადი და საერთო გამოც, მაგრამ ვიზე გაქვთ გათვლა გაკეთებული რა ტიპის მომხმარებელზე? ჩვენ არ აქვს სამწუხაროდ მაღალმსყიდველობით უნარიანი მომხმარებელი, ეს ჩემი, თქვენი და ქვეყნის პრობლემაა და ადამიანების შემოსავლების, რომელიც ძალიან გვინდა ყველას რომ გაიზარდოს, მაგრამ მეორე მხრივ ვიზე არის გათვლილი ახალი საწარმოო ხაზი და ლიანეთ მაგნიტის ქსელის მომსახურება. სწორედ აღნიშნეთ, რომ მაგნიტის მაღაზია მთელი საქართველოს მასშტაბით არის წარმოდგენილი, უკვე 300 მაღაზია თვართ წარმოდგენილი და მოხმარების ფართო, ასე ვთქვათ, სეგმენტაცია გვაქვს. მაგნიტის წარმოება გათვლილი არის ყველა იმ მომხმარებელზე, რომელსაც საინტერესოა რომ მაღალი ხარისხის ულტრათანამედროვე დანადგარებითა და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და ეს პროდუქტების მრავალფეროვნება და პროდუქტების ფორმა, რითაც ჩვენ ამას თავაზობთ, არის იმ ადამიანებზე გათვლილი ასევე, ვისაც ის სიმცირე აქვს და სურს რომ გემრიელად და ძალიან სწრაფად მიირთვას პროდუქტი. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ მომბრძანებისთვის, თქვენ კომპანიას წარმატება უსურვოთ, პირადად თქვენ, თავ თქვენს გუნდს და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ სულ რამდენიმე წუთში შეგიძლიათ ნახოთ უკვე ვიდეო ჩანაწერი ჩვენს ვებგვერდზე. იანა დირაშვილი, მაგნიტის აღმასრულებელი დირექტორი, სტუმრობდა ჩვენ სტუდიას. მადლობა. მაყურებელს შევახსენებ ასევე და ჩვენს მაყურებელს, რომ მაგნიტი კიდევ აპირებს საინტერესო მიმართულების წარმოების ხაზის ჩაშვებას, რომელსაც უახლოს პერიოდში აუცილებლად თქვენი ერთ-ერთიც გავაცნოთ მაყურებელს. დაელოდეთ სიახლეებს მაგნიტისგან. მადლობა ია. მადლობა. და გადავდივართ შემდეგ თემაზე. IDS Borjom-მა რეორგანიზაციის შედეგად ორივე ქარხნის 685 დასაქმებულიდან 59 ადამიანი გაათავისუფლა. საწარმოს გაჩერების შემდეგ დაწყებული რეორგანიზაციის გამო IDS Borjom-ი საქართველოში დასაქმებულებსა და დამსაქმებელ შორის მედიაციის პროცესის დაწყებასთან დაკავშირებით პროფკავშირის თავმჯდომარემ ჯანდაცვის სამინისტროში უკვე განცხადება შეიტანა. პროფკავშირების ინფორმაციით, კომპანიაში დასაქმებულ პირებს დამსაქმებლის მიერ შეთავაზებულ ხელშეკრულებაზე ხელმოწერის ვადა 3 მაისი ჰქონდათ მითითებული. ახალ პირობებზე ხელშეკრულების არ მოწერის შემთხვევაში კი კომპანია დაიწყებდა რეორგანიზაციას. რამდენი ადამიანი არის და რამდენი ადამიანი დათანხმდა კომპანიასთან ახალი პირობებით თანამშრომლობას და ხომ არ დაიწყო უკვე კომპანიაში რეორგანიზაციის პროცესი? გიორგი დიასამიძე, აგრალური მეურნეობის, ვაჭრობისა და მრეწველობის პროფკავშირის თავმჯდომარე, გვირთება ახლა პირდაპირ ეთერში. მე მას მივესალმები. სალამი ბატონო გიორგი. გილოცავთ გიორგობას და მრავალს დაესწარით. მადლობა დიდი თქვენი დროისთვის. ბატონო გიორგი, რა შეგვიძლია განვაახლოთ 6 მაისის 10 საათისთვის ვითარებასთან დაკავშირებით? იმ შესავლიდან გამომდინარე, რაც მე გავაკეთე, აღნიშნული მდგომარეობა ძალაშია, თუ რაიმე უკვე შეიცვალა, დაიხვეწა და რაიმე სიახლის მიწოდება შეგვილია საზოგადოებისთვის?
სწორედ აი ეხლა მე პორტლომში მივდივარ, უნდა შევხედე დასაქმებულებს. Თქვენ ახსენეთ, რომ 685 ადამიანიდან რეორგანიზაცია მოხდა და განხორციელდა გათავისუფლდა 59 დასაქმებული. Უნდა გითხრათ, რომ ამ 685 ადამიანიდან დაახლოებით 90 არის მენეჯმენტი და 59 ადამიანი გათავისუფლეს. ესენი არიან თვითავი მუშები და დასაქმებულები დაბალ პოზიციაზე. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევიტანეთ მედიაცია იმის გამო, რომ მოლაპარაკებით და შეთანხმებით მოხდეს გაკონტროლოს პრობლემების მოგვარება. თუმცა გუშინ კომპანიამ გამოაცხადა და ეს გადაწყვეტილება და ჩვენ დავიცავთ ნებისმიერ დასაქმებულს, ნებისმიერ სამუშაო ადგილს და ნებისმიერ სამუშაო სივრცეს. ორი კითხვა ამ თქვენი განახლებული ინფორმაციიდან, გიორგი. პირველი, 59 ადამიანი, რომელიც გათავისუფლდა, ანუ თქვენ ადასტურებთ, რომ ეს იყო, ასე ვთქვათ, დაბალი დონის მართველობიდან და დასაქმებულებიდან გაშვებული და არა მენეჯმენტიდან. მე სწორად გავიგე, ხო? ანუ საუბარია ადამიანებზე, ვინც სამუშაო პროცესში, უშუალოდ წარმოებაში არიან ჩართულები. ამ ადამიანებზე საუბარი და უფრო მეტიც. ესის ადამიანები არიან გახსოვთ ამდაც თქვენ 2021 წლის 26 მაისს ბორჯომში დასრულდა გაფიცვა და გარკვეულ შედეგი მიიღეს დასაქმებულებმა, ხო? ეს 59 ადამიანი უმრავლესობა გახლავთ ის ადამიანები, ვინც ხელმძღვანელობდა ამ გაფიცვას და ეს არის დასაქმებულთა აზრით კარგად განხორციელებული სადამსჯელო ოპერაცია, თუმცა აი კიდევ ბოდიში კარგად არა. გარკვეულწარის ხარვეზებით ასე მიგვაჩნია და დასაქმებულმა ეს გადაწყვეტილება მიიღო უბრალოდ იმის გამო, რომ ესე ვთქვათ, დაისაჯონ დასაქმებულს. ანუ ეს არის შურისძიება, გიორგი, სწორად გაგიგეთ იმ პერიოდზე, რომელსაც თქვენ ყვებით, ეს არის დაახლოებით 1 წლის წინანდელი პერიოდი. და ორი ფაქტორია. ერთი, დასაქმებულები აღიქვამდნენ, დიახ, ეს არის შურისძიება და რა ბენეფიტებიც და შედეგებიც მათ მიიღეს იმის წარმების, წარმების სურვილი. მეორე, კომპანია დასაქმებულებმა დასაქმებულებს დაანახა თანაცემ დასაქმებულებს, რომ იცით რა, თუ ისე არ მოიქცევით, როგორ ჩვენ გეტყვით, შესაძლოა ყველაზე თქვენც გათავისუფლდეთ და თუ თქვენ აიდიეს ბორჯომი საქართველოს განცხადებას ნახავდით აუცილებლად და თუ დაუპირდებით, იქ წერია ასეთი გამ, რომ ჩვენ იძულებული შევიქმენით და დასაქმებულთა ნაწილმა ხელი არ მოაწერა, შესაბამისად მოხდა განხორციელება. დასაქმებულებს უნდა შიგნით დასაქმებულებში გარკვეულ სახის გაყოფა და დაპირისპირება და ქვეცნობიერად ეუბნება დასაქმებულებს, რომ იცით რა, აი მათ დააბრალეთ რა, ვინც ხელი არ მოაწერა, ხო და იმათ მოთხოვეთ პასუხი. გიორგი, გამოდის ეგ ამბავი, ეგ გზრახვა, რაც თქვენი აზრით მენეჯმენტს აქვს და რამდენად იმოქმედა ამ განზრახულობამ დანარჩენ დასაქმებულებზე? ნახეთ, ჩვეულებრივი მოვლენაა უკვე IDS ბორჯომის საქართველოში განხორციელებული შანტაჟი და მუქარა ადმინისტრაციის ადგილი პირების მხრიდან. თუმცა, საბედნიეროდ, ამან არათუ იმოქმედა, არამედ უკურეაქცია მიიღო და დასაქმებულები ბევრად უფრო ერთიანები არიან, ვიდრე აქამდე და კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ჩვენ, როგორც კანონმდებლობის შესაბამისად, დაველოდებით მედიაციის პროცესს. არანაირი სხვა აქტიობა ამ მხრივ, ეხა შეხვედრები, რა თქმა უნდა, იქნება გარკვეულ სახის დაგეგმარება, არანაირი სხვა აქტიობა არ იქნება და 21 დღის შემდეგ მანამდე იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფო ჩართულობით, მედიატორის ჩართულობით გარკვეულ სახის შედეგს მივიღებთ. თუ ეს შედეგი არ დადგა, დაგვრჩება ერთადერთი გზა სამწუხაროდ, რომელიც არავის არ უნდა, მაგრამ სხვა გზა არ იქნება, ეს იქნება კანონიერი გაფიცვის უფლება. გასაგები. მე ესეთი კითხვა მაქვს კიდევ თქვენთან. თქვენ ახსენეთ ის ვადა, მათ შორის, უბრალოდ მეც ვახსენე ეს ვადა, ეს იყო 3 მაისი, ხო? ამ მიწერილობიდან გამომდინარე. ფაქტიურად რა დრო ჰქონდა დასაქმებულებს ამ ინფორმაციის მიღებიდან, აი საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად, რომელსაც ემთხვევა, როგორც თქვენ ბრძანეთ, თქვენს იმას ციტირებას მოვიყვან ამ შემთხვევაში 59 დასაქმებულის პარალელურ რეჟიმში გაშვება სამსახურიდან რეორგანიზაციის მოტივით. რა დრო ჰქონდათ ადამიანებს ჩამოსაყალიბებლად აი ამ პერიოდის განმავლობაში? რამოდენიმე დღეზე. გიორგი, მოძრაობდა და ჩვენ აი ეხლა შეგიძლიათ, ეხლა უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება და დასაქმებელმა
tu ismis chem. Ki, bzanet. Damsakvebelma ganuchada dasakvebulebs. Damsakvebelma ganuchada dasakvebulebs, dakhlot 1 kvilis vada tkonda sam adamianebs da 1 kvilis vadashi tu isini khels ar moatsezen gauaresebul pijobebs. Nu am făcut nici dați pentru reorganizarea, dar s-au bariera zici. Realurat, dacă vrei bule bi, când de bote. Absolut urat, bolă și mătava zăbă, simt rău. Ai de sus corporatul pasul pe care bolă, compania sa este atât când de bote. Apoi la și mătava zăbă, tu nu ți-ai ugne bote. Modit, ce în tana fost, ohot, udmi vat, chiar pos, ce în pirovi zga uare seba. Summit tweet, vreau lot summit tweet, dau dote, stai, bolă, bă, tu compania mua herheps. Carmo e biscafortul, e pas. Ce e gada, uite, ce e davu punde, ce e tarif, ce e gada, tu ar mua herhep, sau am și tu ai ce e zatvart, ideu. Au acțiut, im, tu e biscaude, nu bite, asta tu e gada, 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 გასაგებია. გიორგი, აი ეს კითხვა მაქვს, ორი კითხვა დამჭერთ თქვენთან. პირველი, პირადად თქვენ და გუნდს, ბორჯომის გუნდს, რომელიც როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს დაახლოებით 600 კაციანი გუნდი, ნახევარი შედგება მენეჯმენტისგან და ნახევარი არის უშუალოდ საწარმოო პროცესში, ადგილზე, ქარხანაში ჩართული ადამიანები, რასაც თქვენ ბრძანებთ. აქვთ თუ არა პროტესტანტებს და თქვენ გაცნობიერებული ის საკმაოდ რთული და დრამატული ვითარება, რომელიც კომპანია ბორჯომ შეექმნა სანქციებიდან გამომდინარე და რა შემხვედრინაბიჯებისთვის იყავით თქვენ მზად ამ ფორს მაჟორული სიტუაციიდან გამომდინარე, რომ წასულიყავით, რომ ყველა ერთად ამოვიდეთ აი ამ რთული ვითარებიდან. Ara tu gaznobierebuli gvaqs, aramed me avkhnishde kidevas, rom dasakvebulebi mzad iqven da ekhlats mzad arian mat mier shemotabazebuli mzadadebas datamsne. Tsa garkvol sakhis garantiebs, radgan es aripos mudmivi, aman ar miqos mudmivi sakhi. Chven gaznobierebt tgumaroba, chven mkonda komunikatsia da chven mkonda garkvol sakhis komunikatsia da ekhlats gvaqs, dam dasakvebulebtan amis problema ara es, no ets direktortan. Gvaqs komunikatsia. Tumca dasakvebulebi itkhovdnen shemde general direktortan shekhutras, romelmats tavi ari da shekhutras da nu garkvol sakhs es ro vtkat, garantiebs itkhovdnen es adamiani. Chven vatsnobiebs, zogiat dasakvebulebs rom itkhot, kho ეს შეხვედრები გიორგი სწორად გაგიგეთ არ შედგა, ხო? Რაც იყო მოთხოვნილი, იმიტომ რომ მე მახსოვს მოთხოვნა იყო კომპანიის გენერალურ დირექტორთან შეხვედრა ბატონ მაჭავარიანთან, მერე უკვე გაისმოდა მთავრობის წარმომადგენლებთანაც შეხვედრაც. Ანუ კომუნიკაცია არის ერთ-ერთი დირექტორის დონეზე ბორჯომში. დიახ, ხასია და ეს მოთხოვნები კლავზალაშია, დღესაც ვიტყოდ და დღესაც გვინდა შეხვედრა და იმედი გვაქვს რომ სამედიაციო ფორმატში გარკვეული სახის შედეგები და შეხვედრები იქნება, მაგრამ კომპანიის მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებამ 59 ადამიანის გათავისუფლების შესახებ ძალიან გართულა ეს სიტუაცია. აი მე პირდაპირ შემიძლია გითხრა და დარწმუნებით მინდა გითხრათ, რომ ბორჯომელებმა და ქართლის სამშობლოებმა იციან ერთმანეთის ფასი და აი მსგავს რაღაცას არ დაუშვებენ, აი მართლა არ დაუშვებენ და უბრალოდ არავის არ უნდა გარკვეულ სახის, ესე რომ ვთქვათ, დესტაბილიზაცია და გარკვეულ სახის პრობლემები ბორჯომის ქართლის ირგვლივ. თუმცა, აი თუმცა თქვენ ამბობთ, რომ ეს ყველაფერი გამოიწვევს უკუ რეაქციას და არა იმ მოსალოდნელ შედეგს, რასაც კომპანიის მენეჯმენტი ელოდა. არა თუ ამბობ, უკვე გამოიწვია უკუ რეაქცია. Da, ეხა მე მივდივარ ბორჯომში, დასაქმებულებს უნდა შევხვდეთ. Აი წარმოიდგინეთ, ეხა მე ერთ-ერთ დასაქმებულს დაურეკე გუშინ, როდესაც გავრცელდა ეს ინფორმაცია, რომელიც გათავისუფლებულთა სიაში აღმოჩნდა და ვეუბნები ხომ არ ნერვიული ვარ, რომ ვკითხე უბრალოდ რა და აი წარმოიდგინეთ იქიდან მე მამშვიდებდნენ, არა მე დაურეკე ვითომ დასამშვიდებლად. Გამიჯერეთ მართლა ძალიან ერთიანი და ძლიერი გუნდია და აქ უბრალოდ საუბარი რა იმაზე კი არ არის. Principebze ar არის აქ საუბარი. Აქ არის საუბარი 59 ადამიანზე, 59 ოჯახზე. Და აქ არის საუბარი უბრალოდ ქვეყნის ეროვნულ სიმდიდრეზე, ბორჯომის წარსულში. წარმოიდგინეთ ახლა, მე არ მინდა რომ ამ თემებზე ვისაუბრო, მაგრამ შეიძლებაული ვარ რომ ვისაუბრო. წარმოიდგინეთ რომ არა ერთი სანქციებული ოლიგარქი
ეს ქარხანა გააგრძელებდა ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობას და რა დააშავა აფრიკის მოქალაქემ, რა დააშავა მოჭობის ქარხნის თანამშრომელმა, ხო? ერთ-ერთი მეუბნება, რომ გიორგი იცითო, 12 მილიარდი დაუყადაღებიათ ფრიდმანისთვის, ის არის მეპატრონი, ხო? და მეო 12 მილიარდი სახში დამლაგების ფული არ აქვს, ხო? დამლაგების ფული გადაუხადოს და მეო ფასი არ გადავიხადო, ხშირა არ გადავიხადო, ხარ სახლიდან დაუმასახლებელ. ესეთი სოციალური ფონია ბორჯომის ქარხანაში, ბორჯომე თითქმის ყველა ოჯახიდან დასაქმებულია იქ და ძალიან იმოქმედებს ეს სოციალური ფონი და მე ვფიქრობ, რომ ყველას ჩართულობა ამ პროცესში მნიშვნელოვანია. არა იმიტომ, რომ აი ეს რა გააკეთეს და გარკვეულ სახლს, არამედ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ მსგავსი აპელირება და მსგავსი ქმედებები ამ ქარხნის ინდუსტრიაში მშვიდობიან გზარობას გიცურებთ, მადლობა ჩართვისთვის და ველიც სიახლეებს თქვენგანაც. მადლობა გიორგი დიასამიძეს, აგრალური მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფკავშირის თავმჯდომარეს, ჩართვისთვის საქმიან დილაში. ცხადია, ჩვენი მხრიდან ძალაშია არაერთგზის გაკეთებული შეთავაზება, რომ IDS ბორჯომის მენეჯმენტი დააფიქსიროს მისთვის მნიშვნელოვანი გზავნილები, მათ შორის BMG-ს საშუალებითაც, და ეს შეთავაზება კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ჩვენთვის ძალაშია ნებისმიერ ფორმატში და ვინ თუ არა ისინი კარგად უწყიან, რომ ჩვენ 24 საათის განმავლობაში მოუწყებულთ. კარგი, მომზადებით შემდეგი თემებისთვის. ბრალდება საჯაროდ და მკითხველების მოთხოვნა სასამართლოში. ბიზნესმენი უჩა მამაცაშვილი ანტიკორუფციულ მოძრაობას უჩივის და მორალური ზიანის ასანაზღაურებლად 150,000 ლარს ითხოვს. ადვოკატი ამირან გიგუაშვილი ეხმიანება საქმიან დილას გუშინდელ ეთერს ანტიკორუფციული მოძრაობის წარმომადგენლებთან და სულ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში იქნება საქმიან დილის სტუდიაში და მასთან ინტერვიუს შემოგთავაზებთ. ბიზნესმენი უჩა მამაცაშვილი ანტიკორუფციულ ორგანიზაციას უჩივის და მორალური ზიანის ანაზღაურებისთვის კომპენსაციის სახით 150,000 ლარს ითხოვს. ანტიკორუფციულმა ორგანიზაციამ ის ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების თაღლითური სქემის 4 მთავარ ფარველს შორის დაასახელა. ამბობენ, რომ აღნიშნული საქმიდან მამაცაშვილი მაღალი ოდენობით შემოსავალს იღებდა. ანტიკორუფციული ცენტრის დამფუძნებელი ამბობს, რომ სასამართლოსთვის მიმართვა არის გარკვეულწილად სტრატეგია, რომლითაც მომჩივანი მხარე მათთვის დისკომფორტის შექმნა ცდილობს. რას ფიქრობს თავად ბიზნესმენი და მისი წარმომადგენელი სასამართლოში? მე მინდა მოუსმინოთ ამირან გიგუაშვილს. ამირანი ადვოკატი გახლავთ, იცნობს საზოგადოება მას და მე მადლობელი ვარ მისი, რომ სულ რამდენიმე ალბათ საათში ეთერიდან გასვლის შემდეგ შედგა კომუნიკაცია და ის დღეს საქმიანი დილის სტუმარია. დიდმშვიდობა. გამარჯობთ, მოგესალმებით. მადლობა მოგზანებისთვის. ჩემი პირველი კითხვა ვიდრე თვითონ უშუალოდ თქვენს არჩევნებზე გადავალ არის, ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ბიზნესმენ უჩა მამაცაშვილის მიმართ ისმოდა სხვადასხვა ტიპის ბრალდებები. მე არ მახსენდება ვითარება, რომ მსგავსა თქვენისა და მე ვისარგებლებ შემთხვევით და საზოგადოებას ვამცნობ, რომ თქვენ ამ კონკრეტულ საქმეში ხართ ბატონი მამაცაშვილის წარმომადგენელი, რომ ყოფილიყო მისი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, გნებავთ იურიდიული თვალსაზრისით, გნებავთ საჯარო პირი. რატომ ეხლა ამირან თქვენი მოსაზრებით
ეს ჩემთვის საინტერესო კითხვაა და მაპატეთ რომ საქმიდან გადაუხვე, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანი თემაა. მართლაც საინტერესო კითხვაა, ალბათ საზოგადოებისთვის. პირველ რიგში თქვენს და მთლიან საქართველოს მიულოცავთ დღევანდელ დღეს. მიულოცავთ გიორგობას. გიორგობა. რატომ ეხლა? რა თქმა უნდა, ეს კითხვა მე როგორც ადვოკატმა ასევე თავისი ჩემს კლიენტს და კითხვა ლეგიტიმურია. ლეგიტიმური კითხვაა და პასუხი მარტივი. ერთია, როდესაც შენ შეიძლება გაბრალებდნენ გარკვეულ პოლიტიკურ აფილაციებს და აი ეს იყოს გამოწეული პოლიტიკური კონიუნქტურა. მაგრამ მეორეა, როდესაც შენ გაბრალებენ საერთაშორისო ტრანსნაციონალური დანაშაულის მფარველობას ერთი და მეორე ბრალდება და ცილის წამება და ტყუილი, რომელსაც აცხადებს მოპასუხე მხარე ამ შემთხვევაში ანტიკორუფციული მოძრაობა და მისი სპიკერები, ეს არის რომ თითქოს ელექტროენერგიის გაძვირება დაკავშირებულია უჩამამაცაშვილის კორუფციულ ინტერესებთან და ამით დიდრდება, ანუ ის რომ ჩვენი მოსახლეობა იხდის ელექტროენერგიის გადასახადს, აქედან სარგებელს შავი ფულის სახით ნახულობს ბატონი უჩამამაცაშვილი. რაც რა თქმა უნდა, უბრალოდ არ უტოვებს შესაძლებლობას ადამიანს, რომელსაც მიაჩნია, რომ ელემენტარულად საზოგადოების წინაშე აქვს ვალდებულება, რომ არ გასცეს პასუხი. და ეს პასუხი არის სწორედ იმ გვარის სახის, როგორი სახითაც შეიძლება დღეს საკანონმდებლო სივრცეში იმოქმედოს ადამიანმა და მიმართოს სამოქალაქო სამართალწარმოების წესით კონკრეტული განცხადების წინააღმდეგ, რათა სასამართლომ დაავალოს მას, რომ უარყოს ცილის წამება, ტყუილი, რომელიც მან საჯაროდ გააკეთა და ამით მორალური ზიანი, საქმიანი რეპუტაცია შეულახა მოსარჩელი მხარეს მოცემულში. რაზდაც რა თქმა უნდა შედგა სარჩელი. დავაკომპლექტეთ ეს სარჩელი. მე სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა როგორც იურისტი სარჩელის მომზადების პერიოდში მაქსიმალურად დეტალურად უსმენდი იმ განცხადებებს, აი კამპანიური ხასია. პასუხის მხარეს. გულის მოამშვეაში კი ანტიკორუფციული მოძრაობის სპიკერების განცხადებებს და ესეთი ეს იყო აბსოლუტურად წინაწარ განზრახული დაგეგმილი ტყუილის კამპანია, რომელიც მიმართული იყო საზოგადოების შეცდომაში შეყვანისაკენ, ეს ერთი და მეორე შელახულიყო ამით უჩამამაცაშვილის საქმიანი რეპუტაცია. გუშინდელმა ეთერმა შეხოთაშორის კიდევ ერთხელ დამარწმუნა იმაში, რომ მთელი მათი განცხადებები ემსახურებოდა მხოლოდ ცილის მწამებლურ კამპანიას, პირდაპირ განაცხადეს, რომ არანაირი მტკიცებულება ფაქტურად მათ არ აქვთ, მეტიც თქოს, რომ თითქოს და ეს განცხადებები იყო შეფასებითი კატეგორიის და ვინმე მათ ანუ ამ შემთხვევაში შეფასებით კატეგორიასთან დაკავშირებით უჩივის, მე ვარ იურისტი და ფაქტები ჩემზე ვილაპარაკო, არანაირი შეფასებითი განცხადებები ეს არ ყოფილა, ისინი პირდაპირ აი ჩვენ 7 განცხადება გვაქვს ამოღებული ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც ადასტურებს, რომ მათი განცხადებები ცდება შეფასებით კატეგორიას და იყო მტკიცებითი ხასიათის, რაზეც არსებობს რა თქმა უნდა სასამართლო პრაქტიკა, არსებობს მათ შორის კანონმდებლობა და მე ვფიქრობ, რომ სასამართლოში ჩვენს მიერ წარდგენილ სარჩელს პერსპექტივა აქვს და აუცილებლად წარმოები და თქვენი მოსაზრებით, სანამ თვითონ სარჩელის თემაზე გადავა, თქვენგან ასევე გარდა უარყოფისა მოთხოვნილია თანხა. კი ბატონო. აი ეს თანხა რისგან შედგებოდა ამ შემთხვევაში და როგორ ჩამოყალიბდა მისი ფორმირება? კარგი, ეს ძალიან საინტერესოა. სათავეშორის ყველა სტანდარტით, გუშინ არ ვიცი ამერიკული სტანდარტი ახსენეს და არ გვინდა ჩვენ ახლა ოკეანის გადაღმა გადასულა, გვაქვს შესაბამის კანონმდებლობა და პრაქტიკაც და სტანდარტებიც, რომელიც ასევე რა თქმა უნდა მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების და ყველა სხვა ცივილიზებული სამყაროს ნაწილის კანონმდებლობასთან არის სრულ თანხვედრაში და ჰარმონიაში, რომ საქმიანი რეპუტაციის შელახვას და ზოგადად რეპუტაციულ მორალურ ზიანს ფულად ეკვივალენტი არ გააჩნია. ის შეიძლება იყოს 1 ლარიც და ის შეიძლება იყოს 1 000 000 ლარიც. ანუ ეს ამ შემთხვევაში კან არის წინაცარ დადგენილი რაიმე კონკრეტული ფულადი გამოხატულებით. და არანაირ თანხას არ შეუძლია ის სულიერი დისკომფორტი და მორალური ზიანი აანაზღაუროს, რა ზოგადად ნებისმიერ ადამიანს ეს ხდება, თქვათ ისაკაძე გიგუაშვილი, მამაცაშვილი და სხვა, მიადგება საჯაროდ მის წინააღმდეგ ცილის მწამებლურ განცხადებებთან დაკავშირებით. ჩვენს მიერ მოთხოვნილი თანხა ფიქრობთ არის 1:9 პროპორციული, იმიტომ რომ თანხის დაკისრებას მათ შორის პრევენციული და ესე იგი რესტიტუციული მნიშვნელობა გააჩნია და მეორეს მხრივ ბატონი უჩამამაცაშვილი სხვათა შორის
მისი მიერ დაფუძნებული კომპანიების მეშვეობით თუ პირადად ეხმარება რა თქმა უნდა სხვადასხვა ადამიანებს უბრალოდ არაკეთებს ამის აფიშირებას და მხოლოდ ეხლა რა კიღა თვითონ ამ შემთხვევაში ჩვენ ნახეთ ჩვენ სარჩელი შევიტანეთ აბსოლუტურად ყოველგვარი პიარის გარეშე ჩვენ სარჩელი შევიტანეთ და ველოდებოდით სასამართლო პროცესების წარმართვას. ეს ბეტონის სახელი და გვარი გუშინ ბატონი ვასილ ურუშაძისგან და ბატონი ფარულავასგან გავა. კი, ეს მოპასუხე მხარე დაიწყო, თქვა, საჯარო სივრცეში ამ სასამართლო დავის გადმოტანა და ჩვენი მიერ მოთხოვნილი თანხა, ანუ 150000 ლარი მითითებული გვაქვს ჩვენ სარჩელში, რომ თუ კი სასამართლოს მოხდება დააკმაყოფილება და დაეკისრება, ჩვენ გავიმარჯვებ და დაეკისრება მოწინააღმდეგე მხარეს, ეს თანხა მიემართება მოხუცებულთა პანსიონატი ბასილიადას ბენეფიციარებს. მათი დახმარების მიზნით, რომელთაც ბატონი უჩამამცაშვილი ეხმარება და გარკვეულ პატრონაჟს ახორციელებს. ხო და ძალიან საინტერესო იყო, რომ მივიდნენ აი ამ ორგანიზაციაში მოხუცებულთა პანსიონატში და იქაც აღშფრიაში მოპასუხე მხარეს წარმომადგენლები ტელევიზიებთან ერთად და იქ დაიწყეს გამოძიების ჩატარება, ნამდვილად დაეხმარა თუ არა ბატონი უჩამამაცაშვილი ამ პანსიონატს და რატომ ვთქვათ ეს თანხა უნდა წარიმართოს სწორედ ამ პანსიონატის მხარდასაჭერად და აგერ სხვადასხვა ინტერნეტ სივრცე არის ძალიან კარგი რესურსი, ხო და არსებობს ჯერ კიდევ 2020-21 წლის ნიუსი, რომელიც შეგიძლია თქვენც ნახოთ, სადაც პირდაპირ წერია, რომ ბატონმა უჩამამაცაშვილმა დახმარება გაუწია ამ პანსიონატს, როგორც ერთ-ერთმა, ვთქვათ, ხარდამჭერმა და მე მიკრძალავდა პირდაპირ გითხრათ, რომ ეს საკითხი საჯარო სივრცეში გავომეტან, ანუ ეს ხარდაჭერის თუ დახმარების საკითხი, უბრალოდ ეხლა იძულებული გავხდით, აი ამ განცხადებიდან ამაზეც საუბრობთ, გულისხმობ სარჩელიდან გამომდინარე, წინა ისტორიიდან გამომდინარე, როგორც არის ჩვენ იმის გამო, რომ დღეს მე და თქვენა ვართ ხოლმე სტუდიაში და გუშინ სანამ გაგიცნობდით, გულისხმობ მობზანდებოდით. თქვენ არ ბზანდებოდით სტუდიაში ანტიკორუფციული მოძრაობის წარმომადგენლებთან ერთად. მე მიწევს იმავდროულად მათემატიკურათაც საუბარი, ჩვენ არაფერზე არ ვსაუბრობთ ფაქტების გარეშე. ეს იყო გზავნილი, რომელიც ვასილ ურუშაძემ და ლაშა ფარულავამ დაწერა. ის რითიც თქვენ სარჩელი შეკარით საბოლოო ჯამში 7 განცხადების საჯარო განცხადების საფუძველზე. თქვენ ითხოვთ ამ მტკიცებულების წარმოდგენას მათი მხრიდან ამირან, თუ აი რა ტიპის მოთხოვნები არის, ანუ მტკიცებულობით ფორმაში ერთისფრივ ნათქვამი ბრალდება ბატონი მამაცაშვილის მიმართ, ბატონი ურუშაძისგან, ფარულავასგან და ორგანიზაციისგან, როგორ კონვერტირდება, უკაცრავად, რაში ითარგმნება იურიდიულ ენაზე. ეს არის უკვე მტკიცებულება, თუ თქვენი მხარე ითხოვს, დაგვიდასტურეთ, რომ ეს ადამიანი იყო ბენეფიციარი ეგრეთ წოდებული კოლცენტრებისა. სხვათა შორის ძალიან გამიმართლა დღეს, რომ ამირან გიგუაშვილი არის ბატონი მამაცაშვილის ადვოკატი და ვისარგებლებ შემთხვევით ამირანის ადვოკატობა იცის საზოგადოებამ და აქტიური საქმიანობა. სხვადასხვა დამქირავებელი ყავს მას, ცხადია, ის არ არის მხოლოდ ბატონი მამაცაშვილის წარმომადგენელი და მოასწრო საუბრისას თქმა, რომ ერთ-ერთ საქმეში, ცხადია, მე ცნობადობა არ მაქვს არც საქმის, ის წარმოადგენს აბსოლუტურად სხვა მიმართულებას კოლცენტრების საქმეში. საზოგადოება მიწის ვიცავ ერთ-ერთ ბრალდებული პირის ქართველ ახალგაზრდაზე ამის თქმა მინდა, რომ კოლცენტრების სქემიდან გამომდინარე, მე მგონი თუ თქვი თბილისი რაიმეზე ამ პერიოდში საუბრობს, ეს არის, რომ უამრავი ადამიანის ჩართულობა არის აი ამ სქემაში და დაზარალებულები არიან უამრავი, ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და მგონია, რომ მეტი გეცოდინებათ. ხო, ეხლა ვიღაცა შეიძლება გონია, რომ ჩვენ წინააღმდეგები ვართ, რომ კოლცენტრების საქმიანობა იქნება გამოძიებული. პირიქით, უმკაცრესად უნდა დაისაჯნო ის ადამიანები, ვინც ნამდვილად უამრავ ძალიან ნიჭიერ ახალგაზრდას აი ამ თაღლითურ და კორუფციულ თუ დანაშაულებრივ სქემაში რთავდა. მე როგორც გითხარით, ვიდრე ბატონი უჩაძე მამაცაშვილის ადვოკატი გავხდებოდი, ვიცავ დღემდე ერთ-ერთ ბრალდებულს, ერთ-ერთ კოლ ცენტრთან დაკავშირებით. რომელსაც ბრალი წაუყენეს. რომელსაც ბრალი წაუყენეს ციხეში, იჯდა კიდევაც და აგერ ახლა გირაოთია გარეთ. სხვა პირებთან ერთად. ანუ მარტო მხოლოდ ეს არ მოხდა, ბევრი ადამიანი დააკავეს, რამოდენიმე ხანი იყვნენ ისინი დაპატიმრებულები, შემდეგ გირაოთია. აი, როდესაც ამ საქმეს გაეცნობით, უბრალოდ არ შეიძლება გულგრილი დარჩეთ. თქვენ ან ნებისმიერ
Ketil Sindisir, Mokala Kiza, Arga Ustes, Gansta, tu rogor Hdeboda, Martla, Kam, Ganatle Buli, Ahalgazda, Adam Ianebis, Mizidova, Ida Pergetul, Stuneba, Ta Chartva, Ai Am, Tanashaul Brivskemaș. Hvela es, Adam Iani, Sakartolos Mokala Ke, Romelic, Ai Am, Procesi, Chartuli, Hrmadvar, dar sunt nebuli, Aris, Matișori, sunt Sferplic. Da, ai magă de etet istorie să mă cobi, e ușor, ce mi dați cu copsare heba, dat cum de identificare bizgareșe, s-a zvar garet. Istaula, Adamian, ma, ce am ovit, am cu canași, au și s-a nișnavi, canatleba, mi revolida, misi enis, argi, inglisul enis, codnis, gamo, i ce oven, am. Magalana zgaureba, am zis, în momentul ăsta, se ubrau, cahem ți-i poveri, ce ai națulips, aset i vii da. Rogor ce izleva, am ținut avde gebi, vihot, an, me, an, cuen, an, vatoni ucem amața și lirom, n-am duila dat gindez, col centra e bisirguli, ra, dana și au lubrivi, schema e, magram, am sacmes narom, am și întrebi, cven, an, vatoni ucem amața și lirom, arane lișem hebulu bara, cu cven am azev daut. Deci cven am tkicebule bis armodgena suithot, am și întrebi, așa, cven nikitru is pasuhat min daut, carom, am tkicebule bis armodgena suithot, moți n-am de gem haris canarom, mesi araris, rom, camohui, de dat alahi isrol. Pacti unda țarmuat ginu. Deci ce mai gău să apă irispiro pactebi. Am și-am trăvași, rom, badoni ucem amața și-o lisa cum e noba. Oriata și-o idmetic lidan, dacă au și rebulia. Sakartvelo și magal tehnologii de inovații uri proiecte bizga hurțele vidan are zetic argi compania Midlsis Capitali Romeli s-a zis sau isi site s-a dat ai fotoțuermovizi am tem bizet zadic nevici s-a zis fotoțuermovizi eto batoni ucea mamața și ulis și sahe po gasa idum le buli pirone bauda gider trebuie meu rep ager pilda pirțeria am site ze vinari batoni ucea mamața și ulira proiecte bizga hurțele vizman am de irați arsului condata me argoni arom arg jurnalist an modzebnis arg msurvel să-i informație vermovizi Carc, am iran gigoașul Didi Albatovit, pe risc magram, am sac minang, am dinare, te toze mothonul respondente ikneba. O hlos mu moș, mi-a dat gisul pe pirata Twensta, madluba mas muzane, vi sac minang dilis, eximaisis, camușeba, dasrule bulia, ce un șoctă bitertmanet, Forbes cu irașii, manam de toalguri adevnet BMG, ta madluba te-a pirolis magurevosit.